ესეთი ამბავი მოხდა Samsung-ის კომპანია Samsung-ის თავს. ხალხო, აი გასულ კვირას სამხრეთ კორეული კომპანიის საბროკერო კომპანია Samsung Securities-მა შეცდომით საკუთარი აქციები საერთო ღირებულებით 105 მილიარდი დოლარი დაარიგა. მერტო შენ მიშველი. კომპანიას უნდა დაერიგებინა 1000 კორეული ვონი თითო აქციაზე და შეცდომით მათზე პირდაპირ 1000 აქცია გასცა. მეტად რატო არ ვიყავე მაშინ? Samsung-ის თანამშრომელი ამ დროს ბედი უნდა ყველაფერს ვზივარ ახლა მე პირადად ამ ზორეთის პირველში და ხალხს უპრაგონოდ მილიარდებს ურიგებენ. აი Bloomberg-ი კი ამბობს, რომ სქელი თითუჩების ამბავია ეს, ანუ თანამშრომელს შეეშალა და არასწორ ღილაკს დააჭირა ხელი ვენაცვალების თითებს და ჯამში გაიცა ბუნებაში არ არსებული 2 მილიარდზე მეტი აქცია საერთო ფასით 105 მილიარდი დოლარი, რაც 30 ჯერ აღემატება თავად საბროკერო კომპანიის ღირებულებას. ჯამში აქციები კომპანიის 2000-ზე მეტმა თანამშრომელმა მიიღეს, რომელთაგან 16-მა მოასწრო და ეგრევე მიაყიდეს აქციები. Samsung-მა ეს შეცდომა მხოლოდ 27 წუთზე ტრანზაქციიდან დაგვიანებით აღმოაჩინა და ცხადია ეგრევე დაბლოკეს აქციები. თუმცა Samsung Securities, ანუ აი ამ კომპანიის აქციები ეგრევე 12% დაეცა და სამხრეთ კორეის ფინანსთა სამინისტრომ საჯაროდ დაემუქრა Samsung Securities, რომ გააუქმებდა ბროკერის ლიცენზიას. მოკლედ, როგორც ჩვენში იტყვიან, მიმდინარეობს გამოძიებას და დაელოდეთ შედეგებს. მანამდე კი ბევრ ესეთ შეცდომით თუ ღირსეულად მისაღებს გისურვებთ. ამ დილა უთენია, ჯანმრთელობა და ბარაკა ჩვენს ქვეყანას, ოჯახებს ამოვქოქოთ და დავიწყოთ ახლა ერთად ჩვენი საქმიანი დილა. 17 აპრილს დილას საქმიანად იწყებენ ლევან წამალაიძე, გოგა მელიქიძე, საზა აბაშიძე, მიხეილ დუნდუა, ზვიად ხორგუაშვილი, მაია სიდამოინძის სტუმარი გიორგი სიგუა იქნება. დილა საქმიანია TV პირველზე. აი საფრანგეთში კი მაგარ ამბავს მიაგნეს იდეაში ყველას რო გვაღიზიანებს თბილისში და საქართველოს სხვა ქალაქებში, სადაც ელემენტარულმა ცივილიზაციამ ჩააღწია, ანუ სადაც არის შუქნიშნები და რაც მთავარი არიან შეგნებული მოქალაქეები, რომლებიც მიუხედავად იმისა, რომ ფეხმავლები არიან, არა დაგიდევენ ელემენტარულ წესრიგს და ხშირ შემთხვევაში სწორედ ფეხმავლები ქმნიან საშიშს ვითარებას ჩვენს გზებზე. ხო და აი ამ ჩვენმა ნაკებმა ფრანგებმა და აგერ ვიდეოც ადგენენ და ასეთ ურჩ ფეხმავლებს, რომელთათვის არც შეგნება და არც გაგება არ არსებობს, ესეთი მოუფიქრეს და კარგადაც გამოსცადეს და მოდი ახლა ერთად ნახოთ ეს ვიდეო. მოკლედ მთელი ამბავი ამ ვიდეოში გახლავთ, რომელსაც ახლა თქვენ უყურებთ, რომ ფეხმავლები, რომლებიც წითელ ნიშნულზე არ ჩერდებიან, დამონტაჟეს სპეციალური ბილბორდი, რომელიც გამოსცემს ავარიის იმიტირებულ ხმას და შემდგომ დამონტაჟებული ფოტოკამერის საშუალებით უღებს პირდაპირ აი ამ დამხტურ ფეხითმავალს. და შემდგომ იქვე ხდება ამ ადამიანის ფოტოს გამოსახულება ბილბორდზე, რომ დაიცავი საგზაო წესები და ნუ გახდები მორიგი მსხვერპლი ავტოკატასტროფისა. თქვენ ახლა უყურებთ შოკირებულ ფრანგებს და იმედია გესმით ყველანაირი ხმა, რომელიც არის ალბათ მთავარი და გამსაზღვრელი, რომელიც იმდენად გამაყრუებელია იმ ქუჩაზე, სადაც ეს ურჩი ფეხმავლები გადადიან, რომ წარმოდგენაც არ მინდა უბრალოდ რა ეფექტი აქვს ეს ამ ადამიანებისთვის, რომლებიც აი მართლა შოკს იღებენ და გონიათ, რომ ეს არის და მანქანა დაეჯახება. ერთ შანსსაც პირდაპირ გეუბნებით, ერთ შანსსაც არ გაუშვებდი ხელიდან და დარწმუნებული ვარ, ბიზნესიც აქტიურად დაყვებოდა ამ ინიციატივას და იმედია ჩვენი ქალაქის მესვეურნი დაინტერესდებიან ამ თემით, ვინძლო უამრავი რესპონდენტი ეყოლება ამ ჭკვიან ბილბორდს. აი ეს კი ის მანქანაა, რომელიც ნამდვილად არ შეგიქმნით დედამიწაზე ყოველ შემთხვევაში არანაირ საფრთხეს, რადგან იგი პირველი ავტომობილია, რომელიც დაფრინავს და პირველია, რომელიც გაყიდვაში
რომელიც გაყიდვაშია, დატკბით და მოდი ერთად გავაკეთოთ მისი მცირედი აღწერილობაც. მიესალმეთ და შეეგებეთ პალვის თავისუფლებას, აი ესე ქვია მას, მანქანა ჰაერშიც და დედამიწაზეც 112 მილს ფარავს საათში. კილომეტრებში რომ გადავიყვანოთ, ეს არის დაახლოებით და ზუსტადაც 180 კილომეტრი საათში. 60 მილი საათის განვითარებისთვის კი პალვის არც მეტი არც ნაკლები 8 წამი სჭირდება. 60 მილი კი დაახლოებით 96 კილომეტრია. სამბორბლიანი ავტომობილის მართვის სტილი, აი ძალიან გავს მოტოციკლის ტარებას, დახრის კუთხით, როცა მძღოლი თქვენ წარმოიდგინეთ ფრენისთვის ემზადება და ჰაერში აწევას თავისი თქვა დასაკეცი პროპელერი უზრუნველყოფს. ფრინავ ავტომობილს 220-დან 315 მილის დისტანციაზე შეუძლია ფრენა და კილომეტრებში 354-დან დაახლოებით 506 კილომეტრამდე. ანუ ბათუმამდეც მშვენივრად და ყოველგვარი პრობლემის გარეშე ჩაფრინდებოდით და შეიძლება თამუნია საფლავზე ერთი იების და ვარდებით დაგეყარათ. მოკლედ მოდელი, მფრინავი მანქანის მოდელის წარდგენა ჟენევაში 2018 წლის ავტო შოუზე მოხდა. Metro Production იღებს Nike-ის რეკლამას. მსოფლიოში ცნობილ რეჟისორ დენიელ ვულფთან, სააგენტო Wyden plus Kennedy-სთან, Wyden Kennedy. სამსაჯ სარეკლამო პროდაქშენ კომპანიასა ზემილთან ერთად, რომელიც გრაფიკასა და ფერების კორექციას უზრუნველყოფს, როგორც Metro Production-ის აღმასრულებელი პროდიუსერი სანდრო გაბილაია მარკეტერთან საუბრისას აღნიშნავს, კომპანიის სახელი ჯერ კონფიდენციალურია, კამპანიის სახელი არის ჯერ კონფიდენციალური, თუმცა ის ფაქტი, რომ Nike-ის ვიდეორგოლზე მუშაობის პროცესში ისეთ აღიარებულ რეჟისორსა და ცნობილ სააგენტოებთან უწევს მუშაობა, ვიდეორგოლები იქმნება რამდენიმე დაახლოებით 9 ქვეყნის ბაზრისთვის. ვეძებდით პოსტსაბჭოთა სივრცეებს, ისეთ ადგილებს, სადაც ჯერ კიდევ შენარჩუნებულია ძველი იერი, ანუ საუბარია პოსტსაბჭოთა იერზე, ისეთივე პოსტსაბჭოთა სივრცეებიდან ჩამოვიყვანეთ რამდენიმე სპორტსმენი, ისეთი ადამიანები, რომლებმაც თავად მიაღწიეს ყველაფერს. გადავიღეთ მათი ბავშვობა, სიზმრები, ცოტა სიურეალისტური მიმართულების ვიდეო სერიალები გამოგვიყვეს, ეს ვიდეორგოლები და სლოგანი, რომელსაც ჯერ ვერ ვამხელთ, იქნება Nike-ის ახალი კამპანიის დასაწყისი. აი ამას ამბობს სანდრო გაბილაია. მოდი ახლა დავუბრუნდეთ საქართველოს და აქაურ ამბებს. გუშინას დუღდა და გადადუღდა მედია და თემები და იმედია ნებებიც კომერციულ ბანკთან დაკავშირებით, რომელმაც დასაბამი ჯერ კიდევ 2 კვირის წინ აიღო და გასულ კვირაში სრულიად ერთაზროვანი შეხედულება გამოითქვა ამ თემაზე ფინანსთა მინისტრის მხრიდან, რომელსაც გუშინ ბანკებთან შეხვედრის გარდა ასევე ჰქონდა ვალდებულება დასწრებოდა შეხვედრას სავალუტო ფონდის მისიის ხელმძღვანელთან. ამ მისიას მერსედეს ვერა მარტინესი ხელმძღვანელობს კვლავ. ქალბატონი მარტინესზე ოდნავ მოგვიანებით, აი რაც შეეხება საქართველოში დაბრუნებულ პირველ ვიცე-პრემიერს, საქართველოს მთავრობის ერთ-ერთმა ხელმძღვანელმა დიმიტრი კუმსიშვილმა განაცხადა, რომ მთავრობას და ხელისუფლებას აქვს ამბიცია საშუალებადი ამ პერსპექტივაში განახორციელოს ყველაზე მნიშვნელოვანი რეფორმები, როგორიც არის საპენსიო და კაპიტალის ბაზრის რეფორმები, საჯარო და კერძო სექტორის გამჭვირვალე და თანეფექტური თანამშრომლობის ფორმატების შექმნა, მიწის რეფორმა. შთამბეჭდავი ჩამონათვალი იყო. კეთილი და პატიოსანი ჩვენც ეს გვინდა და სწორედ ეს შეკითხვები გვაქვს, ასევე გვაქვს შეკითხვები მის ვიზიტებზე ჩინეთსა და არაბეთის გაერთიანებულ საემიროებში, რომელსაც იმედია მალე გაგვაცნობს ჩვენს პირდაპირ ეთერში. აი რაც შეეხება სავალუტო ფონდს და ქალბატონ მერსედეს ვერა მარტინს, აქ შუამავალი ნამდვილად არ გვჭირდება. მას არც მეტი არც ნაკლები პირადად ჩვენი რეპორტიორი ერთ-ერთზე, დიახ, ნინო კვინტრაძე შეხვდა, რომელმაც დააინტერვიუა ფონდის მისიის ხელმძღვანელი და ძალიან ბევრი საინტერესო კითხვაც დასვა. ნინო კვინტრაძე უთენია უკვე პირდაპირ ეთერში გვერდდება და მოგვიყვება, რითი არის კმაყოფილი ფონდის მისია.
და რა შენიშვნები რჩება საქართველოს მთავრობის ხელისუფლების მიმართ. ნინო, დილამშვიდობის პირდაპირ ეთერში ვართ. დილამშვიდობისა გიორგი, ჩვენ მაყურებელს ახსოვს, რომ ნებათაღელვა არ აკლდა საქართველოში სავალუტო ფონდის პროგრამის დამტკიცებასაც. სწორედ ამიტომ პირველ რიგში ფონდის მისიის ხელმძღვანელს ვკითხეთ, ამოიწურა თუ არა ის პრობლემები, რის გამოც IMF-ის წინა პროგრამა საქართველოში შეჩერდა. როგორც ჩანს, რამოდენიმე აუცილებელი მოთხოვნის შესრულების შემდეგ სავალუტო ფონდი საქართველოში მიმდინარე პროგრამის დღეს კმაყოფილია და შედეგად ქვეყანა დადებითი მიმოხილვის გარდა 44 მილიონ დოლარამდე თანხასაც მიიღებს. პროგრესი, რომელსაც ქვეყანა მიაღწია, აღნიშნული პრობლემის კუთხით დამაკმაყოფილებელია. საკონტროლო სამიზნეს მივაღწიეთ. ამ დროისთვის ძირითადი სტრუქტურული რეფორმები უკვე იმპლემენტირებულია. რა თქმა უნდა, ინტერვიუს ერთ-ერთი მთავარი თემა უკავშირდებოდა ბოლო 2 კვირის განმავლობაში საქართველოში საბანკო სექტორის ირგვლივ განვითარებულ მოვლენებს. ჩვენ ვთხოვეთ მერსედეს ვერამარტინს შეეფასებინა ფინანსთა მინისტრის მიერ გაკეთებული განცხადებები და ის თუ რამდენად ადეკვატურია მამუკა ბახტაძის მხრიდან ბანკების მისამართით გაკეთებული შეფასება. IMF-ი აღნიშნავს, რომ დაკრედიტების ზრდა საქართველოში ხელს უწყობს ეკონომიკის განვითარებას, იმას, რომ ფინანსებზე ხელმისაწვდომობის კუთხით საქართველოში გარკვეული სისუსტეები ამას სავალუტო ფონდით ცალსახაც ეთანხმება, თუმცა აქვე აღნიშნავს, რომ რისკები, რომლებიც მსგავს კრედიტებს ახლავს თან, აუცილებლად გასათვალისწინებელია. Yes, and I think I have to comment on the authorities' commitment. This measure will facilitate. There is a problem with access to finance. ჩვენ უნდა ვიმუშაოთ იმ რისკის შემცირებაზე, რომელიც თან ახლავს ბიზნესის დაფინანსებას. ასევე მეტი სამუშაოა გასატარებელი იმ მიმართულებით, რომ ბანკებმა მეტად შეძლონ ამ რისკების შეფასება. ბიზნესმაც თავის მხრივ ბიზნესის მდგრადობაზე უნდა იმუშაოს. საქართველოში საბანკო სექტორის საკმაოდ მაღალი კონცენტრაციით გამოირჩევა. ამიტომ დაფინანსების ალტერნატიული წყაროების გაჩენა ძალიან მნიშვნელოვანია. სავალუტო ფონდის მისიის ხელმძღვანელს უჭირს პასუხისგაცემა კითხვაზე, რეალურად აქვთ თუ არა დღეს ბანკებს შესაძლებლობა, რომ შეამცირონ საპროცენტო განაკვეთები ბიზნეს სესხებზე, რაც ასევე კრიტიკის საგანი გახდა ქართული ბანკებისთვის. მერსედეს ვერამარტინი ამბობს, რომ ამის გამოსავალით შესაძლოა ბაზარზე კონცენტრაციის შემცირება და კონკურენციის ზრდა გახდეს. It's an interesting question. რომ ხედავთ მაღალ კონცენტრაციას მათ შორის საბანკო სფეროში, კონკურენციის ზრდა კი მისცემს პისკს განაკვეთების შემცირების კუთხით. ინიციატივები, როგორიცაა სესხის უზრუნველყოფის შეფასება, ასევე გადახდის უუნარობის შესახებ ჩარჩო დოკუმენტის შემუშავება არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს ყველაფერი შეამცირებს სესხის ღირებულებას. საქართველოსთვის სამთავარ გამოწვევად კი კვლავ რჩება ინფრასტრუქტურა, განათლება და ქვეყნის კონკურენტუნარიანობა. კითხვები სავალუტო ფონდთან საკმაოდ ბევრია, თუ გავითვალისწინებთ, რომ მათი პროგრამის დამტკიცება არ დამტკიცების საკითხი, გარკვეულ პერიოდში მთავრობას რამოდენიმე მიღებული გადაწყვეტილების თუ დამტკიცებული კანონის გაუქმებადაც დაუჯდა. პროგრამის გაგრძელებისთვის საქართველოს რამოდენიმე დათქმის შესრულება წინ აქვს, რომელთა შესახებ ვრცლად მაყურებელს უკვე საქმის კურსის ეთერით დღეს შუადღის 3 საათზე მოვუყვებით. და უნდა დაელოდოთ ნინო კვინტრაძეს თავის კოლეგებთან ერთად. მადლობა მას საინტერესო ჩართვისთვის, ექსკლუზივისთვის. გასულ წელს კი კიდევ ერთ სექტორს დაუბრუნდეთ, რომელიც საკმაოდ მნიშვნელოვან წილს იკავებს ქართული ეკონომიკის, ჩვენი ეკონომიკური ზრდის, მცირედი ზრდის, მაგრამ მაინც ზრდის საერთო მარაქაში, მოდი ესე ვიტყვი, საქართველოში უძრავი ქონების ბაზარი 2016 წელთან შედარებით 10.6%-ით არის გაზრდილი. TBC ბანკისა და ICT-ის კვლევის მიხედვით ჯამში გაყიდული უძრავი ქონების 40%-ზე მეტი თბილისზე მოდიოდა და მას მოსდევს შემდგომ აჭარა 11.6%-ით და მესამე ადგილზე არის კახეთი. წლიურად უძრავი ქონების რეალიზაცია ყველაზე მეტად აჭარაში გაიზარდა და სხვათა შორის ზრდა, მაგერ გრაფიკაზე ხედავთ 34.1% შეადგინა. თბილისში კი უძრავი ქონება 15.6%-ით გაიზარდა, უძრავი ქონების გაყიდვების გარიგებები საქართველოს რეგიონების მიხედვით აი შემდეგნაირად გადანაწილდა. თბილისი 39.801 ერთეული, როგორც მოგახსენეთ, ეს არის მთლიანი მოცულობის 40%. აჭარა 11.471 ერთეული, რაც გახლავთ 11.6% მთლიანი მოცულობიდან. კახეთი 9.790 და შესაბამისად დაახლოებით 10%, ქვემო ქართლი 9.188, იმერეთი 7.260, აი მცხეთა მთიანეთი კი 5.163.
რაც ჯამში მთლიანი მოცულობის 5.2%-ია. როგორ გავატარებდით ისე რომ თბილისში სამი ყველაზე აქტიური უბანი არ გამოვყოთ ამ გაყიდვებიდან გამომდინარე. შემდეგნაირად გადავაგდა საბურთალო, მინდა გითხრათ, 9995 ერთეული და მთლიანი მოცულობის 25.1% გახავთ. ვაკეში 7292 ერთეული და მთლიანი მოცულობის 18.3% და სამგორი თითქმის 4000 მთლიანი მოცულობის 10%. კვლევის მიხედვით თბილისში გასულ წელს 804 ახალი შენობა დასრულდა. საცხოვრებელი ფართების გასაყიდი ფასი კვადრატული მეტრის მიხედვით თბილისის უბნების მიხედვით შემდეგნაირად არის გადანაწილებული. მთაწმინდაზე ფასი აბატონო, ეგერ არის წარმოდგენილი, სტაბილურად საშუალო ფასს ინარჩუნებს $1000, $1012. მთაწმინდა ამ შემთხვევაში ეს არის კოლექტიურად თავად მთაწმინდა, ვერა და სოლოლაკი. ვაკე $9924. ვაკელებო უნდა იჩქაროთ ხო და წანისი $809, საბურთალო $855, ჩუღურეთი $756, დიდუბე $715, ისანი $660, ნადალაძევი $568, ეს არის საშუალო ფასები კვადრატულზე და გლდანი ნადალაძევი $568, გლდანი $535, სამგორი $556. აი რაც შეეხება საცხოვრებელი ფართების გაქირავებას, ამ შემთხვევაში ფასი ყველაზე მაღალი მთაწმინდაზეა ისევ. და ის კვადრატულ მეტრზე დაახლოებით $8.5 შეადგენს 1 კვადრატულ მეტრზე. მას ცხადია კუჩი მოსდევს ვაკე და შემდგომ უკვე არის საბურთალო $6.8, ანუ $1.7 და 7 ცენტი კიდევ ვაჭრობა შეგიძლიათ. ძალიან გამიგრძელდა. მიუხედავად იმისა, რომ ნინო კვინტრატემ შეავსო თუნდაც შორიახლო ჩვენი სტუდიიდან ჩემი აკაური საქმიანი დილის მარტოობა დროა უკვე ანალაპიაშვილი შემოგვიერთდეს და თავისი ჩვეული ნარატივით შეავსოს დღევანდელი საქმიანი დილა. ანა დილა მშვიდობის. უძრავ ქონებაზე გექნება დარწმუნებული ვარ რაღაც. აუცილებლად, მით უმეტეს ამ სტატისტიკაშიც და პრინციპში უფრო დაზუსტებულ რიცხვებში კარგად ჩანდა პრინციპში ჩადებული ინვესტიცია რამხელა მოგებას იძლევა, ანუ ხარჯები რამდენად არის უკუგების პროპორციული და მთაწმინდის და ვაკის მაგალითზე მარტივად შეგვიძლია ვთქვათ, რომ სხვებთან შედარებით ეს ყოველ შემთხვევაში მარცხდება. აი, რაც შეეხება უკვე მსოფლიო მასშტაბით ამ ნაწილს, დაზუსტებით შეიძლება ვერ მოვიცვა, მაგრამ ძალიან საინტერესო სტატისტიკა მაქვს ასევე დღევანდელი საქმიანი დილის ეთერისათვის. უძრავ ქონებას ყველა ქვეყანაში განსხვავებული ფასი აქვს. მაგალითად, თუ სან-პაულოში $1,000,000-ად 173 კვადრატული მეტრის ფართის ბინის ყიდვა შეძლებთ, მხოლოდ 16 კვადრატული მეტრის ბინას იყიდით მონაკოში. მონაკო პატარა ქალაქ სახელმწიფოა, შემოსავალი ერთ სულ მოსახლეზე $100,000-ია და კიდევ უფრო მეტი. სამაგეროდ მაღალია ფასებიც და 1 მილიონის ქონა სიმდიდრე სულაც არ არის. კომფორტის მოყვარულებისათვის 1 მილიონი ჰონკონგშიც არასაკმარისია, რადგან ამ ფასად მხოლოდ 22 კვადრატული მეტრი ფართის შეძენაა შესაძლებელი. საუკეთესო ბინის შესაძენად 1 მილიონი არც ნიუ-იორკში გეყოფათ და არც ლონდონში. 25 და 28 კვადრატული მეტრი ძალიან ცოტაა რეალურად კომფორტული საცხოვრებლის მოსაწყობად. თანხა არასაკმარისია პარიზშიც, თუმცა დამატებაზე ფიქრი აქ უკვე შეიძლება. ამ ფასად საფრანგეთის დედაქალაქში 46 კვადრატულს იყიდით. ეს მაჩვენებელი ბერლინში 77 კვადრატულ მეტრამდე იზრდება. სიმდიდრის მიუხედავად ფასები დუბაიში არც ისე მაღალია. როგორც ჩანს, სიცხეში დიდხანს ცხოვრება ბევრს არ უნდა. 1 მილიონად აქ 138 მეტრ კვადრატის რეზიდენციის ყიდვასაც შეძლებთ. მოკლედ, რა ღირს ვერონაში ბინა ამ ჩამონათვალის მიუხედავად ძალიან რთული სათქმელია. სიუჟეტის წარდგენისათვის, რომელიც სულ ახლახანს ნანუკა ჯოხაძემ ქალების ნარატივის მაყურებელსაც გაუზიარა, გადავწყვიტე, რომ ამ სტატისტიკიდან გამომდინარე, სწორედ ვერონაში უძრავი ქონების საშუალო ფასის დადგენას მეცადა. თავშივე ცხადი იყო, რომ სანდო შედეგს ვერ მივიღებდი უბრალოდ იმ საიტებიდან მიღებული ინფორმაციით, რომელსაც ამ შემთხვევაში ინტერნეტ სივრცე გვაწვდის, მაგრამ ნუ მაინც ვცადე. მოკლედ, ერთი რაც შემიძლია დაზუსტებით გითხრათ, ის არის, რომ გიორგი ჟევიძე, ოპერატორი, ძალიან კარგად არის იტალიიდან დაბრუნების შემდეგ. კარგად არის ანუკა ჯოხაძეც და გვიან ცალაღიძეც, გუშინ არაჩვეულებრივი ჩართვა ჰქონდათ ქალების ნარატივში. ანუკა კალცედონიას გრანდიოზულ შოუზე იყო ქალების ნარატივის დესპანად წარგზავნილი გვაცასთან ერთად და ჩვენი ეთერების მაყურებლისათვის
გამოსვლისათვის ხელდამშვენებლებით დაბრუნდნენ. წინ კიდევ რამდენიმე სიუჟეტი გელოდებოდა და არც საქმიანი დილის მაყურებლებს დავტოვებთ ამ არაჩვეულებრივი ხედების თუ პრინციპში ღონისძიებების უნახავს და მოდით დღეს ვნახოთ რა ხდებოდა კალცედონიის შოუს კულისებში და თავად შოუზე. Calcedonia, Angela Ruiz. Calcedonia, Livia Pirveli. Calcedonia. იტალიური ბრენდი კალცედონია და მის შოუები მსოფლიოში მრავალი ადამიანისთვის უკვე ცნობილია. წელს კი პირველად მას ქალების ნარატივი ესტუმრა. ეხლა ჩვენ ვიმყოფებით შოუს კულისებში, სადაც მოდელები უკვე ემზადებიან საცურაო კოსტიუმების გრანდიოზული შოუსთვის. კულისები ის ადგილია, სადაც ბრენდ კალცედონიას შოუში მონაწილე მრავალ საინტერესო და საქმიანად მოსიარულე პერსონაჟს წააწყდებით. ამ შემთხვევაში არც ჩვენი გადამღები ჯგუფი ყოფილა გამონაკლისი, რომელიც ამ სამზადისის მომსწრე თავადვე გახდა და მრავალ პროფესიონალთან გასაუბრებაც მოახერხა. ქალების ნარატივი, რა თქმა უნდა, გვანცალაღიძის გარშე წარმოუდგენელი, რომელიც კულისებში ეხლა იმყოფება და ათვარიელებს სხვადასხვა სასაცურაო კოსტიუმებს. Guantam. Oh! It's TV from Georgia. Say hi to camera. Hello. ეს არის backstage-ი, როგორც ხვდებით, ვემზადებით შოუსთვის. არაჩვეულებრივი მოდელი უკვე მეოთხედ არის კალცედონიას შოუზე და მის გამოცდილებას ვიზიარებ ახლა სანამ ავა სცენაზე. გრანდიოზული შოუ გველოდება, საცურაო კოსტიუმების შოუა, როგორც უკვე მოვიძიე ინფორმაცია, ბევრი მოდელი გავიცანი, ასევე აქ მომუშავე დიზაინერი, სტილისტი, არაჩვეულებრივი ადამიანები, გუნდი მთლიანად არის სულისკვეთება კარგი, დადებითი განწყობა და დარწმუნებული ვარ, მაგარი შოუ გამოვა. ამას მე უკვე შევაფასებთ ერთად. I only have good things. კალცედონიას ხსენებისას მხოლოდ კარგი რაღაცები მახსენდება. პირველ შოუში მონაწილეობა 2014 წელს მივიღე. ეს კი უკვე კალცედონიასთან ჩემი მეოთხე ჩვენებაა. ყველაზე კარგი ის არის, რომ გუნდი, რომელიც ამ შოუზე მუშაობს, არის ნამდვილი პროფესიონალი. მოდელები ერთმანეთს მხარს ვუჭერთ და ვამხნევთ, რაც სხვა შოუებზე იშვიათობაა. უბრალოდ მიყვარს ეს ბრენდი და ბედნიერი ვარ, რომ ამ გრანდიოზული შოუს ნაწილი ვარ. რაც შეიძლება მეტი კრეატივი და გუნდურობის განსაკუთრებული აღქმა, ეს ის მნიშვნელოვანი დეტალებია, რომელსაც კულისებში მოხვედრილი ადამიანი აუცილებლად შეამჩნევს. მოისმენთ საინტერესო ისტორიებსაც, რომლებსაც როგორც გამოცდილი, ისე ახალბედა მოდელების სცენაზე გასვლამდე ერთმანეთს უზიარებენ. ამის ერთ-ერთი დასტური ვიქტორია ვარგას ისტორიაა. I have this random story that მე დღეს თავს ძალიან საინტერესო შემთხვევა გადამხდა, რომელიც სწორედ ბრენდ კალცედონიას შოუში ჩემს მონაწილეობას უკავშირდება. გუშინდელი შოუს საყურებლად მე როგორც VIP სტუმარი მოვედი. როცა კულისებში სხვა მოდელების სანახავად შემოვედი, შევხვდი ორგანიზატორს, რომელმაც უეცრად მითხრა, რომ მე სცენის მიღმა ამ შოუზე არ უნდა დარჩენილიყავი. გამომცადე სცენაზე და მე დღეს აქ ვარ. მოახლოვდა გრანდიოზული შოუს ბოლო წუთებიც და სცენის მიღმა ღონისძიების სხვა მონაწილეებიც გამოჩნდნენ, რომლებმაც მოდელებთან ერთად მაყურებელს პატარა ქალაქ ვერონის მოდის ბოლო ტენდენციები ეფექტურად უნდა წარუდგინონ. ქალების ნარატივის ობიექტივში პროფესიონალი მოცეკვავეები და ვიზაჟისტებიც მოხვდნენ. ნამდვილად გასაოცარ გამოცდილებას ვიღებ ამ შოუსგან, რადგან ის სრულებით განსხვავდება სტანდარტული მოდის ჩვენებებისგან. როდესაც ამ შოუსთვის მაკიაჟს ვაკეთებ, ყოველთვის ვფიქრობ იტალიელი ქალების ვიზუალზე, რომლებიც დახვეწილი სტილით გამოირჩევიან. წელს პირველად ჩამოვედი კალცედონიის შოუზე, 2 კვირის წინ მომივიდა კომპანიისგან მოწვევა. რაზეც უარის თქმა ნამდვილად რთულია, მით უმეტეს, როცა ეს ბრენდი გიყვარს. მოდასთან დაკავშირებულ ჩვენებებზე ცეკვების დადგმა სრულად განსხვავდება ჩვეულებრივი ქორეოგრაფიისგან, რაც საინტერესო გამოცდილებაა. საორგანიზაციო ჯგუფი მზადაა, საქმეები გადანაწილებულია, იწყება შოუც. ბრენდმა საცურაო კოსტიუმების ჩვენება მოცეკვავების სხვადასხვა ორიგინალური დადგმებით დაიწყო, რომელიც კალცედონიას მოდის უახლეს ტენდენციებს იდეალურად მოერგო. დარბაზიც ოვაციებს არ აყოლებს ყოველი ახალი ლუკი მაყურებელში ზაფხულის მოახლოების განცდას კიდევ უფრო აღვივებს. ნახევარსაათიანი პროგრამის შემდეგ ამაღლებული განწყობით სრულდება შოუც.
კალცედონია, ბრავა, ძალიან კაშკაშა შოუ იყო, თავადაც ნახეთ დარწმუნდით. შევადარებდი რამდენიმე შოუს სახელს არ დავასახელებ, მაგრამ კიდევ უფრო მეტად კაშკაშა იყო, მე ვფიქრობ, არ ვიცი ეს პირდაპირ რომ ნახეთ და ლაივში რომ ნახეთ, იმიტომ მქონდა ასეთი ეფექტი თუ მე ვფიქრობ, რომ ტელევიზიითაც აღიქმება კარგად როგორი ეფექტური შოუ იყო, თავისი საცეკვაო დადგმებით, თავისი კოსტიუმებით, არაჩვეულებრივი ახალი კოლექცია ნამდვილად. ბრავა კალცედონია! The show was really impressive. შოუ მართლაც რომ გასაოცარი იყო, საცურაო კოსტუმების ახალი კოლექცია, მოცეკვავეები, მუსიკა, ეს ყველაფერი მართლაც რომ კარგად ეწყობოდა ერთმანეთს. ერთ-ერთი საუკეთესო შოუ იყო. რაც შეეხება ახალ კოლექციას, ის ყოველთვის ორიგინალური და განსხვავებულია. შოუზე წელს მამაკაცი მოდელებიც იყვნენ, რამაც დამატებითი ეფექტი შემოიტანა. დასრულდა შოუ, თუმცა კიდევ უფრო გამძაფრდა ინტერესი თუ სად და როდის შეძლებენ ბრენდის ერთგული მომხმარებლები ახალი კოლექციის შეძენას. ახლოვდება ზაფხულით შესაბამისად ამ შემთხვევაში არც ქართველი მომხმარებელი გამორჩენია იტალიურ ბრენდს. ამ კოლექციის ნაწილის ნახვა თბილისში არსებულ 6 მაღაზიაში უკვე შესაძლებელია. კოლექციები კი პერიოდულად ახლდება. როგორც ბრენდის ქართული წარმომადგენლობა აანონსებს, უკვე არსებულ 6 ფილიალს მე-7 მაღაზიაც სულ მალე შეემატება. არჩევანი ნამდვილად მრავალფეროვანია, თუ რომელი საცურაო კოსტიუმი იქნება თქვენი ამ ზაფხულის მთავარი ატრიბუტი, რჩევისთვის კალცედონიის ფილიალებში სტუმრობა ნამდვილად ღირს. მე პირადად გუშინ ჩვენი ოპერატორი გიორგი ჟივიძე შემთხვევით, მაგრამ მაინც რო არ შემხვედრო და ჩავთვლიდი რომ ვერ გადარჩა. არც დარჩა ან არაფერი, უბრალოდ ვერ გადარჩა ამ ყველაფრის შემყურე. ძალიან რთულია და ორჯერ მეტად ეთყუთ ალბათ მადლობა, რომ ეს ყველაფერი თან გადაიღო და თან ცოცხალი დარჩა. ასე რომ გიორგი ჟივიძესთან ერთად ყველა ჩვენს მაყურებელს ჯანმრთელობას და ბედნიერებას უსურვებ ამდენ ქალს ერთად ერთ გადაცემაში თავს ალბათ ვეღარ მოუყიან, თუმცა არანაკლებ საინტერესო ამბები გელოდებათ დღევანდელ ქალების ნარატივში. მორიგი ნარატივი და აქტუალური საკითხები სამშაბათს სტუმრების ბლოკში. ქეთევან ჯანაშია, გეომაგნიტოგარდიოლოგიური სამედიცინო ცენტრის დირექტორი, მედიცინის დოქტორი და გიორგი რამიშვილი, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი. ასევე ანი თეთრაშვილი, თამარ მიქელაძე, ნინი ხუნძეკიშვილი, აია ჯესის მოსწავლეები. ეს ქალების ნარატივია გვანცა ლაღიძესთან ერთად. ბათუმის საზღვაო ნავსადგურს ახალი გენერალური დირექტორი ყავს. ტრანზიტით ან ტურისტული მიზნით საქართველოში შემოსული არაქართული ნომრების მქონე ავტომობილების მიერ საქართველოს მოქალაქის ჯანმრთელობისთვის მიყენებულ ზიანს საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა აღარ დააფინანსებს. საქართველოში ჩვილბავშვთა საკვები პროდუქტების წარმოება დაიწყება. სად დაიწყება, როგორ აიძალება, ვინ არის ბათუმის საზღვაო ნავსადგურის ახალი დირექტორი? ამას ყველაფერს ანა ლაპიაშვილი გვეტყვის. დარწმუნებული ვარ. ძალიან საინტერესო კოლაჟი გამოვა, ანა მე შესვენება მჭირდება. მშვიდობის კიდევ ერთხელ მივესალმებით ჩვენს მაყურებლებს და ბიზნეს სიახლეებით სულ რამდენიმე წამში ვიქნებით ეთერში. ბათუმის საზღვაო ნავსადგურს ახალი დირექტორი ყავს სპორტის მმართველმა ყაზახმა ინვესტორმა დანიარ მუხამედ რახიმა, რომელიც მმართველის სავარძელის სპორტში დასაქმებულ და რამდენიმე დღიანი შიმშილობის შემდეგ ტოვებს კომპანიიდან ოფიციალურად უკვე გაწეულია. მუხამედ რახიმი ასევე ტოვებს ბათუმის საზღვაო ნავსადგურის სამეთვალყურეო საბჭოს და ორივე პოსტზე მას აბდიროვ ტემირხანი ანაცვლებს.
ბათუმის სპორტში დასაქმებულებსა და დირექტორს შორის ურთიერთობა რეორგანიზაციის გამო დაიძაბა. პორტის მენეჯმენტს დასაქმებულთა ნაწილის გათავისუფლება სურდა, რასაც მასობრივი პროტესტი მოჰყვა. ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ ბათუმის საზღვაო ნავსადგურში ტვირთებს შემცირების ტრენდი ამ დრომდე ახასიათებს. წლის პირველ ორთვეში პორტში 6,1 მილიონი ტონა ტვირთი გადამუშავდა, 200,000-ით ნაკლები ვიდრე შარშან იმავე პერიოდში. მასობრივი თავშეყრის ობიექტების მფლობელები დაზღვევის თავიდან არიდების შემთხვევაში დაჯერიმდებიან ცვლილებებს, რომელიც ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში შედის, პარლამენტი განიხილავს. საკითხზე იურიდიულ საკითხთა კომიტეტზე იმსჯელეს და დაუჭირა კანონპროექტის პლენარულ სხდომაზე იურიდიულ საკითხთა კომიტეტმა განხილვას მხარი. შემოთავაზებული ცვლილებები ადგენს მასობრივი თავშეყრის ობიექტების მფლობელების მიერ მესამე პირის წინაშე სამოქალაქო პასუხისმგებლობის სავალდებულო დაზღვევის გარეშე საქმიანობისათვის სახდელის ოდენობას. სახდელის ოდენობა კი განსხვავდება ობიექტის სპეციფიკის მიხედვით. ტრანზიტით ან ტურისტული მიზნით საქართველოში შემოსული არაქართული ნომრების მქონე ავტომობილების მიერ საქართველოს მოქალაქის ჯანმრთელობის მიყენებულ ზიანს საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა აღარ დააფინანსებს. ზიანი 1 მარტიდან ამოქმედებული სავალდებულო დაზღვევის ფარგლებში ანაზღაურდება და მას სადაზღვეო კომპანია დაფარავს. ცვლილება საყოველთაო ჯანდაცვაზე გადასვლის მიზნით გასატარებელ ზოგიერთ ღონისძიებათა შესახებ საქართველოს მთავრობის დადგენილებაშია შესული. ის რომ ღარიბ ქვეყანაში ბანკები არ უყვართ, ამაში არაფერი განსაკუთრებული არ არის, ამბობს ეროვნული ბანკის ყოფილი პრეზიდენტი. ილიანის ბიზნეს სკოლის დეკანმა ბანკებთან დაკავშირებით ბოლო დღეებში ფინანსთა მინისტრის განცხადებების კომენტირებისას გააკეთა ეს განცხადება. ის რომ ღარიბ ქვეყანაში ბანკები არ უყვართ, ამაში არაფერი რაღაც განსაკუთრებული არ არის. საქართველოზე გაცილებით უფრო განვითარებულ ქვეყნებში ანტისაბანკო განწყობები არის პოლიტიკური დღესასწაულის მნიშვნელოვანი შემადგენელი ნაწილი. თუმცა ამავე დროს აუცილებლად მინდა აღვნიშნო, რომ წარმატებული კომპანიები არ ამაყობენ მოგების სიდიდით. წარმატებული კომპანიები ამაყობენ მაღალი სოციალური პასუხისმგებლობის სტანდარტით, წარმატებული კომპანიები ამაყობენ იმ ცვლილებებით, რაც ცვლილებებით, სასიკეთო ცვლილებებით, მათ მოაქვს საკუთარი მომხმარებლებისთვის და ზოგადად საკუთარი ქვეყნისთვის. ამ მიმართულებით, CSR-ის მიმართულებით, ქართულ სულ ბიზნეს სამუშაო ნამდვილად ბევრი აქვს. სულ თითებზეა ჩამოსახლელი ესეთი კომპანიები, რომელთათვისაც სოციალური პასუხისმგებლობა არის მნიშვნელოვანი პრიორიტეტი საკუთარი საქმიანობის. გიორგი ქადაგიძის კომენტარის ჩაწერის საშუალება გუშინ მედიას ილიანის და საზოგადოებათა ბანკების ახალი ერთობლივი პროექტის პრეზენტაციაზე ჰქონდა. ილიანის სახელმწიფო უნივერსიტეტის ბიზნესის სკოლამ და არასამთავრობო ორგანიზაციამ საზოგადოებათა ბანკებმა ფინანსური განათლების ცენტრი დააფუძნეს. ამ ცენტრის ხელმძღვანელი გიორგი კეპულაძე მედიას ბიზნესის სკოლის დეკანმა წარუდგინა. ქადაგიძემ ეკონომიკური მედიას სკოლის კურსდამთავრებულებს ლექციას წაუკითხა განათლება და ეკონომიკური ზრდა. გვექნება სემინარები, ტრენინგები ჟურნალისტებისთვის, სტუდენტებისთვის, რა თქმა უნდა, სხვადასხვა საფინანსო ინსტიტუტების მომხმარებლებისთვის, აუცილებლად გვექნება კვლევები ეკონომიკურ თემაზე და მნიშვნელოვანია ის თუ რატომ გადავწყვიტეთ ჩვენ ფინანსური განათლების ცენტრის დაფუძნება, იმიტომ რომ ძალიან პრობლემატურია დღეს ეს თემა საქართველოში, ძალიან ბევრ ადამიანს აქვს სესხი, არ იცის როგორ მართოს ეს სესხი, არის ჭარბვალიანობის პრობლემაც, რასთან საბრძოლველად და ჩვენი აზრით ყველაზე მნიშვნელოვანია სწორედ განათლების მიცემა მომხმარებლებისთვის, ფინანსური განათლების მიცემა. ჩვენი მთავარი ამოცანა არ არის მხოლოდ აკადემიურ შინაარსზე ზრუნვა და მუდმივი განათლება, ჩვენი ამოცანა არის ფინანსური განათლების გავრცელება სხვადასხვა სეგმენტში და ამ მიმართულებით ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი წარმატებული პროექტის მონსტრები ვიქნებით. კიდევ ერთხელ ხარს უსვავ იმ გუნდთან ერთად, რომელსაც გააჩნია ამ მიმართულებით უკვე ძალიან დიდი და პროდუქტიული გამოცდილება. ჩვენ ვფიქრობთ, რომ მოვიცვათ ყველა სფერო, ყველა მიმართულება, ეს არ შემოიფარგლება მხოლოდ ტრენინგებით და ლექციებით, იქნება ძალიან ბევრი სხვადასხვა პროექტი და ამ მიმართულებით აქვე ვიტყვი, ჩვენ იმედი გვაქვს, რომ კერძო სექტორიც გამოიჩენს აქტიურობას და კერძო სექტორთან პარტნიორობით გავაკეთებთ აი ამ ყველა მნიშვნელოვან პროექტს.
თავდაცვის სამინისტროს სატენდერო კანონმდებლობის დარღვევაში ადანაშაულებენ და დაობის საბჭოში უჩივენ. კომპანია Uniform Service-ში ამბობენ, რომ უწყებამ სატენდერო პირობები კონკრეტულ კომპანიას მოარგო, რითიც კონკურენტული გარემო შეიზღუდა. საუბარია ჯარისკაცებისათვის 25,000 წყვილი მაღალყელიანი ფეხსაცმლის შესაძენად გამოცხადებულ 2,300,000-იან ტენდერზე. Uniform Service-ის საჩივარში აღნიშნულია, რომ სატენდერო დოკუმენტაცია პირდაპირ მითითებას ფეხსაცმლის შესაძლებლად მოდელსა და მწარმოებელზე შეიცავს. საქართველოში ჩვილ ბავშვთა საკვები პროდუქტების წარმოება დაიწყება, რომელიც ბაზარზე კულას ბრენდით გაიყიდება. BMG-თან კომპანიის დირექტორი აღნიშნავს, რომ საწარმოს გახსნა 2019 წელს გორში იგეგმება, რომელიც საბავშვო წვენებს და ხილფაფებს გამოუშვებს. პროდუქცია კი 3 თვის ასაკიდან ჩვილებისათვის იქნება განკუთვნილი. აი ეს თემები ქონდა ბიზნეს სიახლეების პირველ ნაწილში, წინ სავალუტო მიმოხილვა გველოდება და სულ რამდენიმე წუთში უკვე ამინდის პროგნოზსაც გავიგებთ. როგორც ვივარაუდეთ, დოლარი შედარებით გამყარდა. ლარი დოლართან მიმართებაში 2 ლარი და 41 თეთრი ღირს გამყარდა ევრო. შეძენა 2 ლარად და 98 თეთრად შეგიძლიათ. გაუფასურდა თურქული ლირა ლართან მიმართებაში, იგი 59 თეთრი ღირს. ფუნტ სტერლინგი 3 ლარი და 45 თეთრია. დიდი ალბათობით დღეს დაახლოებით იგივე ნიშნულზე 2.41-ზე, 2.42-ზე. დაასრულებს დღეს ქართული ლარი. აი საზღვარგარეთ დასაქმებულთა მიერ საქართველოში გადმორიცხული თანხები მარტში გასული წლის მარტთან შედარებით მინდა გითხრათ 19 მილიონი დოლარით, ნეტა მილიარდით. 19 მილიონი დოლარით გაიზარდა, ეს 17%-ია. მარტში სულ 131 მილიონი დოლარი გადმოირიცხა. იდეაში არა, ეს რეალურად მარტისთვის რეკორდული მაჩვენებელია. არასდროს მარტში საქართველოში 131 მილიონი და მასზე მეტი თანხა არ გადმორიცხულა. მარტში საქართველოდან საზღვარგარეთ 31 მილიონი დოლარის ტრანზაქცია განხორციელდა, ანუ საქართველოდან სხვადასხვა ქვეყნებში, რაც ჯამში 4 მილიონი დოლარით მეტია. შარშანდელ მაჩვენებელზე. მოკლედ ჯამურად 354 მილიონი დოლარი გადმოირიცხა, რაც 2017 წლის იანვარ-მარტის მაჩვენებელზე 22%-ით მეტია. ეს თანხაში გამოხატული, როგორც ჩვენ გრაფიკაზე ხედავთ, 65 მილიონი დოლარით მეტია. საზღვარგარეთიდან ფულადი გზავნილების და მნიშვნელოვანწილად სხვათა შორის იტალიიდან, ისრაელიდან, საბერძნეთიდან, თურქეთიდან და შეერთებული შტატებიდან გადმორიცხვამ განაპირობა. ამინდის პროგნოზი და გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციები, მათ ამას ყველაფერს EU დეველოპმენტი და ანა ლაპიაშვილი წარმოგიდგენთ. ამინდის პროგნოზის სპონსორია EU დეველოპმენტი. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით ამინდი საქართველოში ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთით მდგარი ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით იქნება განპირობებული. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღობლიანობის მომეტება, უმეტესად უნალექოდ ზოგან აღმოსავლეთის მიმართულების ქარი იქროლებს. 20 გრადუსი იქნება სოხუმში, ბათუმში 21, ქობულეთში 22, ფოთში 22 გრადუსი დაფიქსირდება და ქუთაისში 25, ზუგდიდში 23 გრადუსია მოსალოდნელი, ისევე როგორც ოზურგეთში. ონში 20 გრადუსი იქნება, გორში 19, ცხინვალში 18 და მარნეულში 16. რუსთავში 17 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ახალციხეში 20 გრადუსამდე, ბორჯომში დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა 18 გრადუსი იქნება, ბაკურიანში 13 და ახალქალაქში 11. სტეფანწმინდაში კი ტემპერატურული მაჩვენებელი მხოლოდ 5 გრადუსს მიაღწევს. თელავში 16 გრადუსი დაფიქსირდება, თბილისში დრო გამოშვებით ღობლიანობა მოიმატებს, მაგრამ მაინც უნალექოდ ჩაევრის უმეტესად დღე. სუსტი ქარი მაინც იქროლებს და მაქსიმალური ტემპერატურა იქნება 16 გრადუსი. Pirvelis ეთერში რეკლამაა, ანა მადლობა. სულ რამდენიმე წუთში ელიზაბეთ ბლექველის კლინიკის ქირურგიული დეპარტამენტის ხელმძღვანელი ლევან წამალაიძე შემოგვიერთდება, ასე რომ დაგველოდეთ რეკლამა სწრაფად კი გაივლის, მაგრამ ისიც ძალიან საინტერესოა, ამიტომ ერთად უყუროთ როგორ შეივსებს თავის ფინანსურ ხურჯინს Pirveli. მეტი რეკლამა ჩვენ.
რეკლამის შემდეგ, როგორც გიორგიმ დაანონსა, ელიზაბეთ ბლექოლის ჰოსპიტალის ექიმთან ერთად, ლევან წამალაიძესთან ერთად ბრუნდებით. ძალიან საინტერესო ისტორიების მერია ჩვენს მაყურებლებს ელიზაბეთ ბლექოლის ჰოსპიტალის შესახებ, მაგრამ დიდი პაუზა გქონდა, როცა მათ შესახებ ინფორმაციას პრინციპში აღარ უზიარებდით. ბატონ ლევანს არ ვიცნობდით და ეხა პირველი სტუმრობა მისი საქმიან დილაში მოგესალმებით ბატონო. პირველ რიგში თქვენი და ჰოსპიტალის ურთიერთობის შესახებ მოგვიყევით, რა მიმართულებით მუშაობთ და რა სიახლეები აქვს ჰოსპიტალს. დიდი მადლობა პირველ რიგში სტუდიაში მოწვევისთვის, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. მე გახლავართ როგორც მოგახსენეთ ელიზაბეთ ბლექოლის ჰოსპიტალის ქირურგიული დეპარტამენტის ხელმძღვანელი, ზოგადი ქირურგი, ტელეპირველი კარგად იცნობს ტელეპირველის მაყურებელი კარგად იცნობს ჩვენს ჰოსპიტალს. ელიზაბეთ ბლექოლის ჰოსპიტალი 24 საათის განმავლობაში ეწევა როგორც სტაციონარულ, ასევე ამბულატორიულ მომსახურებას. აღჭურვილი არის თანამედროვე აპარატურით, შესაძლებლობას იძლევა ასევე 24 საათის განმავლობაში დროულად განახორციელოს დიაგნოსტიკური კვლევები, შესაბამისად შემდეგ ჩაუტაროს მკურნალობა. ასევე მინიჭებული აქვს ISO-ს საერთაშორისო სერტიფიკატი, რაც ინდიკატორია იმის, რომ როგორც თბილისის, ასევე მთლიან საქართველოს მოსახლეობას შეუძლია ისარგებლოს დაუყოვნებლივი თუ გეგმიური სამედიცინო დახმარებით, მაღალი ხარისხის დახმარებით და საერთაშორისო სტანდარტებთან გათანაბრებული სამედიცინო დახმარებით. საბუძველის პრინციპში ეს ერთ-ერთი განსაზღვრელი არის, როდესაც ასეთ ხარისხის შეთავაზება ხდება. დღეს რა სიახლეებია, იმიტომ რომ წინა პერიოდის განმავლობაში ჩვენ მაყურებელს არაერთხელ გავაცანით, რა ხდებოდა პრინციპში არაერთი მიმართულებით. თქვენ სფეროში რამე სიახლეები ხომ არ არის და ჰოსპიტალს ხომ არ აქვს რამე დამატებითი სიახლეები? დიდი მადლობა შეკითხვისთვის, ძალიან კარგი შეკითხვა არის. ელიზაბეთ ბლექოლის ჰოსპიტალის ადმინისტრაცია მუდმივად პერმანენტულად ცდილობს განაახლოს ის მატერიალურ-ტექნიკური ბაზა, რომელიც აუცილებელია თანამედროვე ქირურგიული ჩარევების განხორციელებისთვის და აქედან გამომდინარე ჩვენ გეგმავთ მომავალში განახორციელოთ მაღალი სირთულის მცირე ინვაზიური ქირურგიული ჩარევები რთულ ანატომიურ თუ ფიზიოლოგიურ უბნებზე. ეს ცოტა გასაგებია გითხარით, რას ნიშნავს? კი ბატონო, ეს არის მცირე ინვაზიური ქირურგია, ეს არის ლაპარასკოპიული თუ არაკოსკოპიული ქირურგია, მცირე განაკვეთებით, რომლის შემდეგაც პოსტოპერაციულ პერიოდში არის ნაკლები ტკივილი პაციენტებისთვის, არის გაადვილებული ოპერაციის შემდგომი რეაბილიტაცია, შესაბამისად უკეთესი შედეგები, ღია ოპერაციასთან გათანაბრებული და კიდევ უფრო შემცირებული ოპერაციის შემდგომი გართულებები და ეს ანუ მცირე ინვაზიური, ეს არის ქირურგიული მიდგომა, ხდება ჩარევების განხორციელება მუცლის ზღვის ისეთ ორგანოებზე, როგორიც არის კუჭი 12-ღოჯა ნაწლავი, წვრილი მსხვილი ნაწლავი, ელენთა, ღვიძლი, სანაღლო გზები, პანკრეასი და ასე შემდეგ. ყველაზე ხშირად რა მიმართულებებით ინტერესდებიან პაციენტები? ციფრები და რიცხვები გვიყვარს და შეიძლება თუ არა, რაიმე სტატისტიკის მოყვანა, ლევან, ყველა ხშირად მაინც რა ტიპის ოპერაციები ხორციელდება თან თქვენ ამ მიმართულებას განსაზღვრავთ? ძალიან კარგი შეკითხვა. ყველაზე ხშირად ხორციელდება ისეთი პრინციპში ბანალური დღეს უკვე რუტინული ლაპარასკოპიული ოპერაციები, როგორც არის აპენდექტომია, ეგრეთ წოდებული ჭიანა ნაწლავის ამოღება, მოკვეთა ქირურგიული წესი. აპენდიციტი, ხო? აპენდიციტი, დიახ, ბრმა ნაწლავს რო ეძახიან, დიახ, ეგრეთ წოდებული, თუმცა არ არის ბრმა ნაწლავი, თიაქრები, ნაღლის ბუშტის მოკვეთა, და ყველა ის გადაუდებელი და პრინციპში გეგმიური ნოზოლოგია, რომელიც ზოგადად გავრცელებული არის ჩვენს პოპულაციებში. თავად თქვენი დეპარტამენტი უფრო მეტად კიდევ რაზე აკეთებს ლევან აქცენტს, ქირურგიული დეპარტამენტი და რა მიმართულებებია, როგორ თქვა, პრიორიტეტული არა, განვითარებისთვის იგივე მნიშვნელოვანი. გამოწვევებს რას ისახავთ ამ შემთხვევაში, ეს უნდა იყოს. მადლობა შეკითხვისთვის. ჩვენი პრიორიტეტი არის, როგორც უკვე მოგახსენეთ, ნაკლებად ტრამული ოპერაციები. ეს არის ჩარევები მომავალში დაიგეგმება ღვიძლის, პანკრეასის, სანაღლო გზებზე. აქამდე ხორციელდებოდა და ხორციელდება, როგორც უკვე მოგახსენეთ, კუჭზე, 12-ღოჯა ნაწლავზე, წვრილ ნაწლავზე, მსხვილ ნაწლავზე და ასე შემდეგ, ნაღლის ბუშტზე და აპენდიციტებზე უკვე გესაუბრეთ და ასევე ბარიატრიული, ეგრეთ წოდებული მეტაბოლური ქირურგია, რომელიც პაციენტებს ეხმარება ქირურგიული წესით წონის დაკლებაში, როდესაც სხვა მეთოდები თავის რესურსს ამოწურავს. ამ
შემთხვევაში გაიდლაინებს რომელი ქვეყნის თქვათ პრაქტიკისაგან იყენებთ ან რა არის ის მიმართულებები რომელსაც თქვათ ფიქრობთ რომ თქვენი კლინიკა ამ შემთხვევაში დანერგავს და მომავალში კიდევ უფრო თქვათ გააძლიერებს. გამომდინარე იქიდან რომ მე პირადად მქონდა საშუალება და იმის ბედნიერება რომ დაახლოებით 2 წლის განმავლობაში მე მუშაობ ამერიკის ერთ-ერთ წამყვან კლინიკაში, ეს არის მეიოს ჰოსპიტალი. მაქსიმალურად პირადად მე ვეცდები და ვცდილობ რომ რა თქმა უნდა 100%-ით ვერ მოხერხდება ჩვენი რეალობიდან გამომდინარე ჯერჯერობით იმ ყველაფრის გადმოღება, მაგრამ მიახლოებული სტანდარტები, გუნდური მუშაობის პრინციპი, ტექნოლოგიები განსაზღვრავს. არა, სხვადასხვა ტექნოლოგიები არა, ეს არის შეწყობილი გუნდური მუშაობა, ანუ გადაწყვეტილებებს როგორც თქვენ ქირურგი ღებულობს გუნდთან ერთად, სადაც შედიან რადიოლოგები, რეანიმატოლოგები, ონკოლოგები, შემადგენლობა სრული შემადგენლობა, დიახ, და თითოეული პაციენტის განხილვა ხდება ეს გუნდის მიერ გაიდლაინებზე დაყრდნობით და შესაბამისად ოპტიმალური ქირურგიული თუ არაქირურგიული ჩარევის დაგეგმარება. ლევან, ტევპიროლისგანაც თქვა თავადაც აღნიშნეთ, რომ საკმაოდ სერიოზული ინტეგრაციაა ორ კომპანიას შორის. იმ აქციის შესახებ, იმ შეთავაზების შესახებ, რომელსაც კლინიკა აპრილის მიწურულისკენ 25-26 აპრილს გეგმავს, თუ შეიძლება ცოტა უფრო მეტი მიღმა იმ ბანალური რეკლამებისა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, ცხადია, პაციენტებისთვის, ჩვენ ყველას ლევანთან ერთად ჯანმრთელობას უსურვებთ, მაგრამ მეორეს მხრივ ყველამ უნდა იცოდეს იმ შესაძლებლობების შესახებ, რომელსაც ელიზაბეთ ბლეკველის კლინიკა იძლევა. დიახ, როგორც თქვენ ახსენეთ, 25-26 აპრილს კლინიკა ახორციელებს აქციას, ეს არის უფასო ქირურგის კონსულტაცია, მე და ჩემი გუნდი გავუწევთ მოსახლეობას, ვინც მომართავს ჩვენს კლინიკას, უფასო კონსულტაციას, შესაბამისად მოხდება პაციენტების დამენეჯმენტება, თუ რაიმე კვლევა ჭირდება, ასევე ელიზაბეთ ბლეკველის ჰოსპიტალი სთავაზობს ჩვენს მოსახლეობას 25-26 აპრილს 50%-იან ფასდაკლებას ეკოსკოპიურ კვლევებზე და გარკვეულ ფასდაკლებას 30%-ამდე ლაბორატორიულ კვლევებზე გამომდინარე. ვის თქვენთან შემოაბიჯებს? ზოგადად ქირურგიული პროფილის, თუმცა მოსახლეობისთვის სადიფერენციაციო არის პრინციპში ნებისმიერი პროფილის, იმიტომ რომ ჩვენ კლინიკა არის მულტიპროფილური. რატომ შეარჩიეთ? ანუ რაღაც გაზაფხულის პერიოდიდან გამომდინარე, ჩათვალეთ რომ ეხლა საჭირო არის თქო შემოწმების ჩატარება და ასე შემდეგ, თუ მოთხოვნა იყო მაღალი ამ პერიოდისას? პრინციპში ქირურგიული თვალსაზრისით გაზაფხულზე არის გარკვეული ნოზოლოგები, სადაც ხდება გამწვავება ქრონიკული დაავადებების, შესაბამისად თავს იჩენს აუცილებლობა ექიმთან მიმართვის, კონსულტაციის და აქედან გამომდინარე შევარჩიეთ ეს თარიღები. დიდი მადლობა ლევან წამალაიძე, ელიზაბეთ ბლეკველის ჰოსპიტალის ქირურგიული დეპარტამენტის ხელმძღვანელი და დირექტორი იყო ჩვენთან ერთად. მადლობა მას ნომრობისთვის, საინტერესო საუბრისთვის, მას გავაცილებთ, ცოტა ჩაის კიდევ მივირთმევთ და სულ მალე დაგიბრუნდებით რეკლამის შემდეგ. მადლობა. საერთაშორისო სავალუტო ფონდის მისიამდე საქართველოს ხელისუფლებამ შეთანხმებას მიაღწიეს. კომერციული ბანკების პირველ პირებს მამუკა ბაღტაძე საგნობრივი საუბრისთვის შეხვდა. დახურულ კარს მიღმა გამართული შეხვედრა და დახურულ კარს მიღმა ჩაწერილი კომენტარები. ფინანსთა სამინისტროს და საბანკო სექტორის წარმომადგენლების პოზიციები სამინისტროს პრესსამსახურის კამერასთან დაფიქსირდა. საერთაშორისო სავალუტო ფონდის პროგრამა წარმატებით მიმდინარეობს. ასეთი IMF-ის მისიის ხელმძღვანელის შეფასება საქართველოს პროგრამის მეორე მიმოხილვის დასრულების შემდეგ. სანამ მერსედეს მარტინი კონკრეტულ შეფასებებს გააკეთებდა, ეკონომიკის და ფინანსთა მინისტრმა იმ ეკონომიკური რეფორმების მიმდინარეობებზე ისაუბრეს, რომელთა უმრავლესობაც გაწერილია პროგრამაში სავალუტო ფონდთან. დიმიტრი ქუმსიშვილმა გუშინ ეკონომიკური ზრდის მთავარ ფაქტორებზე ისაუბრა, მათ შორის აქცენტი გაკეთდა მოგების გადასახადის რეფორმის შედეგად გაზრდილ რეინვესტირების მოცულობაზე. მინისტრმა აღნიშნა, რომ დადებითი ტენდენცია თითქმის ყველა მიმართულებით, მათ შორის გაზრდილია როგორც ექსპორტი, ისე ტურიზმიდან მიღებული შემოსავლები და ფულადი გზავნილები. მაღალი ეკონომიკური ზრდა, რომელიც 2017 წელს დაფიქსირდა საქართველოში და გრძელდება 2018 წელს,
მტკიცე საფუძველს იძლევა იმისთვის, რომ შესრულდეს მთავრობის მიერ აღებული ყველა ვალდებულება და შენარჩუნდეს წარმატებული პროგრესი რეფორმების იმპლემენტაციის მიმართულებით. 2017 წელი ჩვენ 5%-იანი ეკონომიკური ზრდით დავასრულეთ, რაც მნიშვნელოვნად აღემატება პროგრამის დაწყების პერიოდისათვის არსებულ პროგნოზებს. ეკონომიკურ ზრდაში წარმართულ როლს კერძო სექტორი ასრულებს. ბიზნესმა 2017 წლის განმავლობაში 39,000 ახალი სამუშაო ადგილი შექმნა. იმავე პერიოდში ბრუნვები კერძო სექტორში ძლიერად 19%-ით გაიზარდა. სურს აღვნიშნო ის ძირითადი ფისკალური მიზნები, რომელიც დავისახეთ საერთაშორისო სავალუტო ფონდთან პროგრამის პარგლებში. პირველი, ეს გახლავთ მიმდინარე ხარჯების კონტროლი, მეორე, კაპიტალური ხარჯების დაჩქარება და მესამე, დეფიციტის შემცირება. ამ მიზნებმა უნდა უზრუნველყოს ქვეყნის მაკროეკონომიკური სტაბილურობა, მისი გაძლიერება და მნიშვნელოვნად დააჩქაროს ინკლუზიური ზრდა. გაუმჯობესებული ინფრასტრუქტურით, გაზრდილი შემოსავლებით, ნაკლები დამოკიდებულებით იმპორტზე, გაზრდილი საექსპორტო პოტენციალით და შემცირებული მოწყობილობით ჩვენ აუცილებლად შევძლებთ აღნიშნული მიზნების მიღწევას. სავალუტო ფონდთან გაწეული მუშაობა ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა შეაჯამა. კობაგონეტაძემ აღნიშნა, რომ საქართველოს წარმატებით შეასრულა მონეტარული და ფისკალური რეფორმების ყველა კრიტერიუმი. შედეგად ყველა ძირითადი მაკროეკონომიკური მაჩვენებელი გაუმჯობესებულია. ჩვენ განვიხილეთ ინფლაციის დინამიკა. კერძოდ 2017 წელს ინფლაცია მიზნობრივ მაჩვენებელზე მაღალი იყო ერთჯერადი მიზეზების გამო და როგორც მოსალოდნელი იყო და როგორც განვაცხადეთ 2018 წლის დასაწყისში ინფლაცია მნიშვნელოვნად შემცირდა ეროვნული ბანკის მიზნობრივ ნიშნულამდე 3%-მდე. საერთაშორისო სავალუტო ფონდის პროგნოზით ინფლაცია მიმდინარე წელს 3%-დან ახლოს შენარჩუნდება. საერთაშორისო სავალუტო ფონდმა ასევე ხაზი გაუსვა გაცვლითი კურსის რეჟიმის, მცურავი გაცვლითი კურსის რეჟიმის მნიშვნელობას ეკონომიკის საგარეო შოკების დასაცავად. იქიდან გამომდინარე, რომ ეროვნული ბანკის საერთაშორისო რეზერვების არსებული დონე ჯერ კიდევ ჩამორჩება საერთაშორისო სავალუტო ფონდის კომპოზიტურ მაჩვენებელს, აუცილებელია გავაგრძელოთ რეზერვების დაგროვების პოლიტიკა. სავალუტო ფონდის მისიის ხელმძღვანელმა გაწეული სამუშაოს შესახებ ისაუბრა. საქართველოს მთავრობამ სავალუტო ფონდთან პროგრამის მეორე მიმოხილვის დასრულების შემდეგ კონკრეტულ შეთანხმებას მიაღწია. მიმოხილვის დასრულებისას საქართველოსთვის ხელმისაწვდომი 30 მილიონი SDR გახდება, შესაბამისად პროგრამის ფარგლებში მთლიანი ჩამორიცხვები 90 მილიონ SDR-ს გაუტოლდება. პროგრამა წარმატებით მიმდინარეობს. დეკემბრის ბოლოსთვის განსაზღვრული კრიტერიუმები შესრულებულია, ხოლო მიმდინარე ხარჯებთან დაკავშირებული გეგმიური ინდიკატორი მხოლოდ მცირედით გაირღვა. რეფორმების პროგრამა კარგად ხორციელდება და პროგრამით გათვალისწინებული კრიტერიუმების უმეტესობა შესრულებულია. ფისკალური დისციპლინა გაგრძელდება. ფისკალური დეფიციტი 2017 წლის 2.9%-დან 2018 წელს 2.8%-მდე შემცირდება. გაგრძელდება DGG ზედმეტობების ანაზღაურება და კაპიტალური ინვესტიციები. მონეტარული პოლიტიკა შესაფერისია და მართებულადაა მიმართული ფასების სტაბილურობის უზრუნველყოფაზე. 2018 წლის ბოლოს ინფლაცია სამიზნე მაჩვენებლის შესაბამისი იქნება. მოქნილი გაცვლითი კურსის შენარჩუნება უაღრესად მნიშვნელოვანია ქვეყნის ეკონომიკის დასაცავად გარეშე შოკებისგან. არის ბევრი თემა, რომელიც შეიძლება უკეთ გაკეთდეს, მაგრამ საბანკო სექტორი ნამდვილად ეკონომიკის ფლაგმანია. ეს შაგიძემ ჟურნალისტებს ფინანსთა სამინისტროში ბანკებსა და ფინანსთა მინისტრ მამუკა ბახტაძეს შორის გამართული 1 საათიანი დახურული შეხვედრის შემდეგ განაცხადა. BMG-ს კითხვას, როგორ ესმით ფრაზა ფინანსთა მინისტრი ახალი სამართლიანი თამაშის წესებისათვის და ნიშნავს თუ არა ეს იმას, რომ ბანკები უსამართლო თამაშის წესებით მოქმედებენ, ის ასეთ პასუხს გცემს. ჩვენ რა თქმა უნდა ვთვლით, რომ არის ბევრი თემა, რომელიც შეიძლება უკეთ გაკეთდეს, მაგრამ საბანკო სექტორი დღეს არის ნამდვილად ფლაგმანი ეკონომიკის ყველა მიმართულებით. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ის ინიციატივები, რაც ფინანსთა მინისტრმა გააჟღერა განსაკუთრებით სტარტაპების მიმართულებით, არის ძალიან მნიშვნელოვანი საქართველოსთვის. მაგალითისთვის იგივე მსოფლიო ბანკის რეპორტში access to loans, ანუ რაც გულისხმობს იმას, რომ სესხის აღების შესაძლებლობა
შესაძლებლობაში ჩვენ ვართ 54 ადგილზე, ლიტვის წინ რომ გვესმოდეს, მაგრამ რაც შეეხება access to equity-ს, ანუ დაპროგრამებას რა ქვია, კაპიტალის მიღწევადობის მაჩვენებლით ვართ 131 ადგილზე. ბუნებრივია ასეთი ტიპის ინიციატივები საქართველოში კიდევ უფრო გაადვილებს ფინანსებზე საზოგადოდ ხელმისაწვდომობას. ეს არ ნიშნავს, რომ ფინანსებზე ხელმისაწვდომობის არ ქონა დღეს არის ბანკების ბრალი. ეს კომენტარი ფინანსთა სამინისტროში მიმდინარე შეხვედრის პარალელურად მოსაცდელში მომლოდინე მედიის წარმომადგენლებმა შეხვედრის დასრულების შემდეგ ჩაწერეს. თუმცა მოგვიანებით გაირკვა, რომ შეხვედრის შემდეგ კომენტარები საბანკო სექტორის წარმომადგენლებმა ფინანსთა სამინისტროს კამერასთან ჯერ კიდევ შენობაში ყოფნისას გააკეთეს. უწყება მასალა გამოაგზავნა. კომენტარების სერია კი ფინანსთა მინისტრის პოზიციით იხსნება, სადაც მამუკა ბახტაძე იმ ორ ძირითად საკითხს ასახელებს, რა თემაზეც შეხვედრა გაიმართა და სამკვირვაში დაგეგმილ კიდევ ერთ შეკრებასაც აანონსებს. მინისტრი ამბობს, რომ სასტარტო კაპიტალის რეფორმაში ბანკების ჩართულობა მნიშვნელოვანია. იყო ჭარბვალიანობაზე საუბარი, რომელიც ასევე ქვეყანაში სერიოზულ პრობლემად შეიძლება ჩამოყალიბდეს და უკვე მიიღო ის მასშტაბები, რომელზედაც სახელმწიფომ უნდა მიაქციოს ამას ყურადღება და ბუნებრივი არის საბანკო სექტორი ამაში აქტიურად იქნება ჩართული ამ პრობლემის მოსაგვარებლად. ჩვენს ინტერესებშია შედის ეს ბუნებრივი არის, რა თქმა უნდა, რომ დროულად იქნეს გამოვლენილი ის პარამეტრები, თუ რის გამო, როგორ და რანაირად შეიძლება ამას ყველაფერს მიხედოს საბანკო სექტორმაც, სახელმწიფომაც ერთობლივად. ძალიან საინტერესო შეხვედრა ჰქონდა ფინანსთა მინისტრთან და მინდა ვთქვა, რომ ეს ინიციატივა, რომელიც მიმართულია სასტარტო კაპიტალის და მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარებისკენ, მინისტრმა თქვა, რომ სასტარტო კაპიტალის რეფორმაში ბანკების ჩართულობა მნიშვნელოვანია. პროექტში ჩართვას ადასტურებენ ის ბანკირებიც, რომელთა კომენტარებით სამინისტროს პრესამსახურმა შემოგთავაზა. კონკრეტულ შეთანხმებაზე სამკვირვაში ისაუბრებენ. რაც შეეხება ჭარბვალიანობის თემას, რომელიც ასევე ერთ-ერთი საკითხი იყო, ამაზე ეროვნული ბანკის ჩართულობასაც ველოდებით. კიდევ ერთხელ ნათლად დავაფიქსირეთ, რომ საქართველოს მთავრობის მთავარი პრიორიტეტია მცირე და საშუალო მეწარმეობის წახალისება და საქართველოს მთავრობა ამ გზაზე აუცილებლად გადადგავს პრინციპულ ნაბიჯებს. შესაბამისად, საფინანსო სექტორის ადეკვატური ჩართულობა ამ პროექტის საკეთილდღეოდ არის მნიშვნელოვანი და ამაზე ჰქონდა ძალიან პრინციპული და საგნობრივი საუბარი. მეორე პრობლემა, რომელიცაც ჰქონდა ჩვენ კომუნიკაცია, შეეხება ჭარბვალიანობის პრობლემას ჩვენს მოსახლეობაში. აქაც საბანკო სექტორს აქვს საშუალება, რომ მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადადგას. ჭარბვალიანობა ზოგადად არის კომპლექსური პრობლემა და მას შესაბამისად ჭირდება სისტემური მიდგომა ამ პრობლემის აღმოსაფხვრელად. ყვარელში ილიას ტბასთან სასტუმრო სასაშენებლად სახელმწიფო უძრავ ქონებას ყიდის. სახელმწიფო ქონების ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით კი ელექტრონულ აუქციონზე ყვარელში ილიას ტბის მიმდებარედ არსებული 29962 კვადრატული მეტრი არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთი გაიყიდება. უძრავი ქონების საწყისი საპრივატიზებო ღირებულება 150000 ლარია. საპრივატიზებო პირობების მიხედვით უძრავ ქონებაზე დაინტერესებულმა მხარემ უნდა უზრუნველყოს სულ მცირე 5 მილიონი ლარის ინვესტიცია 40 ნომრის მქონე სასტუმრო შექმნა და 40 ადამიანის დასაქმება. ხატრობასთან ერთად ნინი ლონგურაშვილმა ამჯერად არქიტექტურული პროექტების შეფასების გაცნობა გადაწყვიტა და მიმდინარე წელს საუკეთესო არქიტექტურული პროექტების წოდების მოსაპოვებლად გამორჩეული ლიდერები 55 ქვეყნის 227 პროექტ შორის საქმიანი დილისთვის შეკრიბა. რანჟირება მთლად მისი გემოვნებით არ შედგენილა, ამისთვის სანდოს სააგენტო გამოიყენა და მოდით ნახოთ რა გამოვიდა. 2018 წლის საუკეთესო არქიტექტურულ პროექტებს შორის სამრეწველო და ლოჯისტიკურ პროექტებში პარიზში საერთაშორისო ლოჯისტიკურმა ცენტრმა კაპელემ გაიმარჯვა. მან სარკინიგზო ტერმინალი, საწყობები, მონაცემთა ცენტრი და ოფისები გააერთიანა. მომავლის საუკეთესო პროექტად ყატარის ეროვნული მუზეუმი დასახელდა. მუზეუმი 1912 წელს აშენებულ შეიხ აბდულა ბინ მუჰამედის ყოფილი სასახლის შენობაშია განთავსებული. იგი რამდენიმე განყოფილებისაგან შედგება: სახელმწიფო მუზეუმი, საზღვაო მუზეუმი, ლაგუნა, აკვარიუმი და ბოტანიკური ბაღი. ჯანდაცვის სფეროში საუკეთესო პროექტად კოპენჰაგენის დი მარკს თაუერი დასახელდა. კოპენჰაგენის უნივერსიტეტისა და დანიის კვლევითი ინსტიტუტის შენობები.
საუკეთესო ინოვაციურ მწვანე შენობა სინგაპურის მარინა ვან დასახელდა. კომპლექსი 400,000 კვადრატულ მეტრს მოიცავს, რომელიც მწვანე ტროპიკული ფლორით არის დაფარული. შენობა 20 სართულიან კოშკს აერთიანებს. კომპლექსში ასევე საოფისე ფართები და ბოტანიკებიც არის განლაგებული. განახლებულ შენობებს შორის ანტვერპენის პორტის შენობა დაწინაურდა. ეს ყოფილი სახანძრო სადგურის შენობაა, რომელზეც ფუტურისტული მინის კოშკი აშენდა და 2016 წელს განახლებული სახანძრო სადგურის შენობა პორტის შტაბ-ბინა გახდა. საუკეთესო სავაჭრო ცენტრის ნომინაციაში კი ბოლონიის ფიკო იტალი ვორლდმა გაიმარჯვა. ეს არის მსოფლიოში ყველაზე მსხვილი აგროგასტრონომიული პარკი, რომლის შექმნასაც 4 წელი და 100 მილიონი ევრო დასჭირდა. აგროპარკში მრავალფეროვანი სოფლის მეურნეობის პროდუქციაა წარმოდგენილი. წლის საუკეთესო საოფისე შენობად მილანის პროექტი ფელტრინელის ფონდის შენობა აღიარეს. შენობა მილანის ცენტრში ისტორიულ პორტა ვოლტის რაიონში მდებარეობს. იგი მოქმედებს როგორც საგანმანათლებლო და კულტურული ცენტრი, სადაც გამოფენები, სემინარები და კულტურული ღონისძიებები იგეგმება. ამასთანავე შენობა მკითხველთა ლამაზ დარბაზს მოიცავს. ესეთი ამბებია, საკმაოდ საინტერესო სიუჟეტი მოამზადა ნინი ლონგურაშვილმა, მაგრამ მთელი ამ ხნის განმავლობაში ძალიან საინტერესო დისკუსია მიდის სტარტაპებთან დაკავშირებით. სტარტაპები, რომლებიც ქვეყნის ნებისმიერი ქვეყნის ბიზნეს გარემოზე ძალიან მნიშვნელოვან გავლენას ახდენენ. ჩვენთვის მაინც მნიშვნელოვანი იყო გამოვხმაურებოდით გარკვეულ кейსებს სხვადასხვა მიმართულებებიდან, რომ გაგვეკეთებინა ერთგვარად შედარებითი ანალიზი. და მათ შორის ეს ბოლო 10 დღიანი კაკაფონია, რაც ხდება სტარტაპებთან მიმართებაში, რომელსაც ღრმა თუ ძალიან ხილული პოლიტიკური ფესვები აქვს, ჩვენ წავდექით და პროფესიულად მივუდექით, როგორც ყოველთვის, მიუხედავად იმისა, რომ ბიზნეს მედიასთან პირდაპირ ინტერვიუებს განსაკუთრებით ხელისუფლების წარმომადგენლები გაურბიან, ჩვენ გადავწყვიტეთ სტარტაპებთან დაკავშირებით ერთგვარი ანალიტიკა გაგიმზადოთ თუ pro rating-იც, მოდი მე ესე ვიტყოდი, იმიტომ რომ კონკრეტულად წარმოდგენები და ავტორები ამ ჩართვისა არიან უკვე საკმაოდ კარგად გამეცადინებული ამ თემაში და პირველი რამდენიმე თვის განმავლობაში ის სტარტაპები, რომელთა შემოსავლებმა არც მეტი არც ნაკლები ყველაზე მეტად გაიზარდა და რამდენიმე თვის განმავლობაში $1 მილიარდსაც მიაღწია. ეს დუეტი შემდგარია და სწორედ აი ამ ახალ გამოჩეკილ იუნიკორნებს მარიამ ადამიანს და ანუკა ჯოხაძის არჩეულებრივი ტანდემი წარმოგიდგენთ, გოგოებო დილა მშვიდობის, აბა რა ინფორმაციას ფლობთ, რომელი სტარტაპები გამდიდრდნენ ყველაზე მეტად მიმდინარე წელს. დილა მშვიდობისა, გიორგი, უპირველეს ყოვლისა მინდა აღვნიშნო, რომ განსაკუთრებით მომგებიანი რეიტინგის მიხედვით სექტორულად თუ ჩავშვრით, იკვეთება, რომ მედიცინა, ტრანსპორტი და გართობა ყველაზე მომგებიანი სფეროები, ხოლო სტარტაპთა უმრავლესობა ძირითადად ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ჩინეთში არის თავმოყრილი. რაც შეეხება უკვე ლიდერებს, Business Insider-ის ამ რეიტინგში პირველი ადგილი გრაფიკული დიზაინის კომპანია Canva-მ დაიკავა სტარტაპმა მსოფლიო ბაზარზე. წლიანი მოღვაწეობის შემდეგ 2018 წელს თანხები 96 მილიონით გაზარდა და მთლიანმა შემოსავალმა $1 მილიარდს გადააჭერბა. ალბათ გაინტერესებს თუ როგორ მოახერხა კომპანიამ თავისი სტარტაპისათვის ამ ოდენობის თანხის მოზიდვა. პასუხი მარტივია რთულად. როგორც კომპანიის ერთ-ერთი დამფუძნებელი მელანი პარკინსი ამბობს, თანხების მოზიდვა ერთ-ერთი ყველაზე რთული პროცესი იყო მუშაობის დროს. მათ კომუნიკაცია 100-ზე მეტ ინვესტორთან ჰქონდათ, საბოლოოდ კი დაფინანსება ავსტრალიელი ბიზნესმენისა და ჰოლივუდელი მსახიობი ბებისაგან მოიპოვეს. საინტერესო არანაკლებ საინტერესოა ასევე ჩინური სტარტაპის მეინჩაის ისტორიას. კომპანიამ 2014 წლის შემდგომ 2.8 მილიარდი ამერიკული დოლარის შემოსავლები მიიღო. თუმცა არც 2018 წელი აღმოჩნდა წამგებიანი კომპანიისთვის, პირიქით მან თანხები 477 ამერიკული დოლარი გაზარდა. ინფორმაციის სახით მოკლედ გეტყვით, რომ სტარტაპი ეხმარება ფერმერებს სხვადასხვა მცენარეების თესლების გაყიდვაში. ხოლო რაც შეეხება იმას, თუ რის ხარჯზე მოახერხა მეინჩაიმ გამდიდრება, ეს ძირითადად სხვადასხვა საინვესტიციო კომპანიებს უკავშირდება. მათ
შორის Tiger Global Management-ს და China Media Capitals. ამ ორი კომპანიის წყალობით სტარტაპ კომპანიამ შეიძლება ითქვას, რომ თავისი სიტყვა ნამდვილად თქვა საერთაშორისო ბაზარზე. კიდევ ერთ ჩინურ კომპანიაზე, სტარტაპ კომპანიაზე მინდა ყურადღების გამახვილება, ეს არის კაო ზუანჩე, რომელიც უცნაური სახელის მიუხედავად საკმაოდ მნიშვნელოვან საქმიანობას ეწევა და მართავს ელექტრონული და ჰიბრიდული ავტომობილების ავტოპარკს. შესაბამისად, მომხმარებლები მათი საშუალებით სარგებლობენ სხვადასხვა მომსახურებით, მათ შორის არის ტაქსები, მანქანის გაქირავება და ასევე უზრუნველყოფს საქალაქთაშორისო ტურებსაც. ფილიალები ჩინეთის 17 სხვადასხვა ქალაქში აქვს განთავსებული, ჯამში 12000 მძღოლ თანამშრომელს აერთიანებს და დღის განმავლობაში დაახლოებით 150000 შეკვეთას იღებენ. ასეთია 3 წლის კომპანიის ანგარიში, რომლის ღირებულება დღესდღეობით $1.6 მილიარდი ამერიკული დოლარია, წლიური მატება კი 380 მილიონს შეადგენს. ხოლო რაც შეეხება ერთ-ერთ სტარტაპს, რომლის ავტორიც ასე ვთქვათ ამბობდა, რომ ჩვენი სიმდიდრე დამოკიდებული იყო ესპანეთის საზღვრებს გარეთ მუშაობაზე და თუ არ გავიდოდით ამ ქვეყნიდან, ეს კომპანიის დასასრული იქნებოდა. სწორედ ამ ციტატით არის ცნობილი Cabify-ის გენერალური დირექტორი, სტარტაპის მთავარ დამფინანსებლად ადგილობრივი ბიზნესები მოიხსენიებიან, რათა თავიანთი საქმეობა კიდევ უფრო მასშტაბური გაეხადათ, ამიტომ ხშირად უწევდათ მათთან კომუნიკაცია, ასევე მარტივი აპლიკაციით მათ შეძლეს ავტომობილების დაქირავება. ისეთ ქვეყნებში გაეხადათ შესაძლებელი, როგორიცაა ესპანეთი, ჩილე, პერუ, მექსიკა და კოლუმბია. Cabify წელს 410 მილიონით გამდიდრდა, ხოლო მთლიანმა შემოსავლებმა $1.4 ტრილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა. შემდეგი სტარტაპი Snowflake არის. ალბათ გქონია რომ თოვლზე ვისაუბრებ და სახელს ალბათ თოვლის ასოციაციამდე მიყავხართ, თუმცა სტარტაპ კომპანიის დანიშნულება გეტყვით, რომ სრულიად სხვა მიმართულებით არის ოპერირებული. ეს არის კორპორაცია, რომელიც ინახავს, ანალიზებს, უკეთებს ანალიზს და არქივებს მონაცემებსა და მნიშვნელოვან ინფორმაციებს, ასევე ეხმარება მსხვილ კომპანიებს მნიშვნელოვანი დოკუმენტების სარეზერვო კოპიების შექმნაში, მათ უსაფრთხოებასა და ხელშეუხებლობაში. ჯამში ღირებულება 1.8 მილიარდ ამერიკულ დოლარს აღემატება და მატება კი ამ კომპანიის 470 მილიონ ამერიკულ დოლარს აჭარბებს. რეიტინგში ასევე მედიცინის თემაზე მომუშავე სტარტაპიც მოხვდა, Heartflow ექიმებს გულსისხლძარღვთა და დაავადებების აღმოჩენაში ეხმარება. კომპანიამ დაფინანსება ისეთი ინვესტორებისგან მიიღო, როგორიცაა US Venture Partners and GE Ventures. რაც შეეხება Heartflow-ს, ის Business Insider-ის რეიტინგში მე-6 ადგილს $1.5 ტრილიონი ამერიკული დოლარით იკავებს, 2018 წელს კი სტარტაპი 467 მილიონით გამდიდრდა. ალბათ არ გაგიკვირდებათ თუ გეტყვით, რომ სიაში მოხვდა კიდევ ერთი წარმატებული სტარტაპ კომპანია, რომელიც საკუთარ 57 მილიონ დოლარიან მოგებას ისიც მხოლოდ 1 წლის მონაცემებით მარიხუანას უკავშირებს. MedMen-ი ასე უწოდეს სამხრეთ კალიფორნიაში 2010 წელს დაფუძნებულ მარიხუანას უმსხვილეს რიტეილერ კომპანიას, რომლის ჯამური ღირებულება ზუსტად $1 მილიარდია. საქმიანობის არეალი კი გარდა კალიფორნიისა, ლას-ვეგასა და ნიუ-იორკსაც ფარავს. Orcam Technologies კი უსინათლო ადამიანებისთვის ქმნის ტექნოლოგიებს, რომელიც მათ გარემო საქმეში უფრო უკეთესად ეხმარება. სტარტაპი დაფინანსება სხვადასხვა ადგილობრივი ჰოლდინგებისგან იღებს. 2010 წლიდან დღემდე კომპანიის ანგარიშზე მთლიანობაში 1 მილიარდი ამერიკული დოლარი იკიცხება. სტარტაპის უახლესმა ტექნოლოგიებმა განსაკუთრებული ინტერესი 2018 წელს დაიმსახურა, შესაბამისად დამატებით კიდევ 130 მილიონი ამერიკული დოლარის მოზიდვა შეძლო. სიაში მოხვდა ასევე ამერიკული საჭმლის მიმტანის სერვისის კომპანია DoorDash-იც, რომელსაც ფინანსური დახმარება დასაწყისში SoftBank-მა გაუწია, თუმცა წარმატების მთავარი სტიმულატორი დამფუძნებლების თქმით, მაინც მომხმარებლის ნდობა, სწრაფი და რაც მთავარია ხარისხიანი მომსახურებაა. სწორედ ამ კრიტერიუმების გათვალისწინებით კომპანიამ წელს 722 მილიონ დოლარიანი მოგება აჩვენა, ხოლო ჯამურმა ღირებულებამ $1.4 მილიონს გადააჭარბა. ათეულს დავასრულებ რეიტინგს, ასე ვთქვათ, დავასრულებ ბრაზილიის საფინანსო კომპანიით Nubank-ით, რომელიც თავის მომხმარებელს უპროცენტო საკრედიტო ბარათებს თავაზობს. ბარათი ასევე დაკავშირებულია მისივე აპლიკაციას და რაც კლიენტებს ფინანსების მართვას კიდევ უფრო უმარტივებს, საფინანსო კომპანიას სახსრების მოძიებას გლობალური საინვესტიციო კომპანიებისგან ახერხებს. უფრო კონკრეტულად კი მისი პარტნიორები არიან Redpoint Ventures და Ribit Capital. თქვი შედგა მეთქი. ტანდემი, მადლობა დიდი ანუკას და მარიამს, ძალიან საინტერესო მიმოხილვისთვის. ჯერ კი გალტენ დაგარზე დგება, სულ რამდენიმე წამში გიბრუნდებით. რუსული კომპანია რუსალის აქციების ფასი ორშაბათს ჰონგ-კონგის ბირჟაზე თქმის 25%-ით გაუფასურდა.
მანამდე კომპანიის ძირითადი მფლობელი დერიპასკა შეერთებული შტატების სანქციების სიაში მოხვდა და ლიდერობდა როგორც ერთ-ერთი ყველაზე გაღარიბებული უმდიდრესი Forbes-დან. ამჟამად რუსალის აქციების ფასი $1 და 62 ჰონგკონგური ცენტია, რაც მინიმუმია, ასე ვთქვათ, 2010 წლის შემდეგ. მას შემდეგ რაც კომპანიის აქციები ჰონგკონგის ბირჟაზე განთავსდა, მაშინ კომპანიის აქციის საფასური ფასი უკაცრავად 10.8 ჰონგკონგური დოლარი გახდათ. ოლეგ დერიპასკა ამერიკის ფინანსთა სამინისტროს წინა კვირის დასაწყისში გამოქვეყნებული სანქციების სიაში მოხვედრისთანავე ფაქტია, რომ უყურებს თავისი კომპანიის აქციების თითქმის განახევრებას. ვრცელდება ინფორმაცია, რომ იმ პერიოდში კომპანია კლიენტებს თხოვდა საფასური ევროში აენაზღაურებინათ. შეერთებული შტატების ელჩმა ნიკი ჰეილიმ კვირას განაცხადა, რომ ვაშინგტონი ახალ სანქციებს უმზადებს მოსკოვს კრემლის მიერ სირიაში ბაშარ ასადის რეჟიმის მხარდაჭერის საფასუროდ. და რატომ ეს შესავალი სამშაბათ დღეს, როცა საკმაოდ საინტერესო ეკონომიკური ნარატივია, მიზეზი მარტივია. გოგა მელიქიძე, გალტენდაგარდის საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი, მზად არის უკვე თავისი ტრადიციული ჩართვისთვის, როცა იგი საერთაშორისო ბირჟებს, ინდექსებს და ტრენდებს მიმოიხილავს. მე იმაზე მეტად ვარ დარწმუნებული, რომ გალტენდაგარდის და პირადად გოგა მელიქიძის ყურადღების ცენტრში დღეს რუსეთიც მოხვდება, თუმცა მსოფლიოს სხვა კონტინენტებისთვის და ქვეყნებისთვისაც არანაკლებ საინტერესო გასული კვირა გახდათ. მოდი მოусმინოთ გამორჩეულ ანალიტიკას და გოგა მელიქიძე გალტენდაგარდიდან გვერდება პირდაპირ ეთერში. გოგა, წარმატებული ეთერია. მშვიდობისა გიორგი, მივესალმები ტელემაყურებელს. გასული კვირა საკმაოდ საინტერესო იყო და აუცილებლად შევეხები რუსეთის ბაზარს, მაგრამ რომ მოვიხილოთ ძირითადი ეკონომიკები და რეგიონები. ამერიკაში გასულ კვირას ზოგადად სოფლიოში ყველგან დავინახეთ საფონდო ინდექსების, აქციების და ესე ვთქვათ commodity ბაზრების, ანუ სასაქონლო ბაზრების და ამერიკაში ძირითადი საფონდო ინდექსები გაიზარდნენ, Dow Jones ინდექსი, S&P 500, Nasdaq-ი და Nasdaq-ზე კიდევ ოდნავ უფრო მეტად ვისაუბრებ. Dow Jones-ი და S&P 500 დაახლოებით 1.4-1.5% გაიზარდნენ, თუმცა წლის დასაწყისთან დღემდე ისევ ესე ვთქვათ ნეგატიურ ტერიტორიაში რჩებიან. Dow Jones შემცირებულია დაახლოებით წლის დასაწყისთან დღემდე პირველ კვარტალში 2018 წლის 1.5%-ით, ხოლო 0.5%-ა შემცირებული S&P 500 და საკმაოდ კარგი შემოტრიალება გააკეთა Nasdaq-მა, დაახლოებით გასულ კვირას 2.5% გაიზარდა და წლის დასაწყისთან დღემდე 3.5% არის გაზრდილი. Nasdaq-ი შეიძლება ითქვას მსოფლიოს ესე ვთქვათ საფონდო ინდექსებში განვითარებადი ინდექსებთან ერთად, განვითარებადი ეკონომიკების ინდექსებთან ერთად ერთ-ერთი ინდექსია, რომელიც ისევ ზრდის ტენდენციას ინარჩუნებს მიმდინარე წლის მანძილზე, კიდევ ერთხელ 3.5% არის გაზრდილი. გასულ კვირას შეიძლება ითქვას ნავთობის აქციების ნავთობის კომპანიები, რომელიც ნავთობის წარმოებაში არიან ჩართულები, მათი აქციები საკმაოდ კარგად იზრდებოდა, იმიტომ რომ ნავთობის ფასი გაიზარდა დაახლოებით 5%-ით კვირის განმავლობაში და წლის დასაწყისთან დღემდე 8% არის გაზრდილი. ნავთობზე ზოგადად მოგვიანებით ვისაუბრებ. რაც შეეხება ეკონომიკურ ამბებს, გასულ კვირას მთავარი ეკონომიკური ასე ვთქვათ კონცენტრაცია და ზოგადად ინფორმაციების ფლოუ იყო სირიასთან მიმართებაში, როცა მაგალითად მანამდე ძირითადად განიხილებოდა ესე ვთქვათ ტრამპის საგარეო ვაჭრობის პოლიტიკა სხვადასხვა ეკონომიკასთან როგორ იქნებოდა, გასულ კვირას ძირითადი საუბარი იყო რამდენად როგორ ესე ვთქვათ გადანაწილდებოდა სირიაში მიმდინარე პოლიტიკური ამბები. თუმცა ჩვენთვის უფრო საყურადღებო იყო ეკონომიკურ ნიუსებს უფრო ადევნებდით ხალხურს, რაც შეეხება სავაჭრო რეჟიმებს, რომელიც კიდევ ერთხელ თქვენ მნიშვნელოვანი განხილვისაგანია. კარგი არის ის, რომ ჩინეთის ხელა მსხვილი ეკონომიკა და ამერიკის ეკონომიკა, როგორც ეკონომისტები იძახიან და ასე ვთქვათ აქტივების მმართველები როგორც ჩანს, მე მგონი ჩამოყალიბდნენ და ამერიკასა და ჩინეთს შორის სავაჭრო რეჟიმი მნიშვნელოვნად არ დაიძაბება, რაც ძალიან კარგია, იმიტომ რომ ამ ორ ეკონომიკას შორის ასე ვთქვათ სავაჭრო ომი უხეშად რო ვთქვათ საკმაოდ დარტყმას მიაყენებდა სხვადასხვა ეკონომიკურ ტენდენციებს და საკმაოდ დააწვევდა საფონდო ბირჟებს, ამიტომ ეს ძალიან კარგია. გასულ კვირას კიდევ ერთხელ რომ Nasdaq-ის ინდექსი საკმაოდ მოტრიალდა, რაც განაპირობა Facebook-ის აქციების ზემოთ სვამ. ჩვენ ვიცით, რომ Zuckerberg-ი გასულ კვირას წარდგა სენატის წინაშე და მისი ინტერვიუს და ასე ვთქვათ 5 საათიანი ინტერვიუს დასრულების შემდეგ Facebook-ის აქციების სადღაც 5% გაიზარდა. ამ ყველაფერმა საკმაოდ დადებითი ტენდენცია შეეძინა ზოგადად ტექნოლოგიურ ინდუსტრიას და Nasdaq-ის ინდექსაზე. ამან გამოიწვია ძირითადად Nasdaq-ის ინდექსის მოტრიალება. რაც შეეხება სხვა ეკონომიკური ინფორმაცია,
განხილვებს ამერიკაში უმუშევრობის მაჩვენებელი კიდევ მორიგზის შემცირდა პირველი კვარტალის მანძილზე. ამან კიდევ უფრო მეტად გაამყარა ის მოლოდინი, რომ ამერიკაში იმის გამო რომ ინფლაციური ფონი არ შეიქმნას, ფედი, ანუ ამერიკის ასე ვთქვათ ცენტრალური ამერიკის ასე ვთქვათ ეროვნული ბანკი ესე რომ უწოდოთ, კიდევ უფრო მეტად გაზდის ესე ვთქვათ მინიმალურ საპროცენტო განაკვეთს 3 მონეტარული პოლიტიკაა დარჩენილი მიმდინარე წლის მანძილზე. მოლოდინი არის რომ როგორც მინიმუმ 2 მონეტარული პოლიტიკის განხილვისას მინიმალური საპროცენტო განაკვეთი აუცილებლად ოდნავ მაინც დაკორექტირდება და გაიზრდება. რაც შეეხება სხვა ეკონომიკებზე გადავალ, მანამდე ერთ-ერთი თქვი ნავთობზე, ნავთობის ფასი როგორც აღნიშნა 5% გაიზარდა გასული 5%-მდე გაიზარდა გასული კვირის მანძილზე და 10%-ზე მეტად არის გაზრდილი მიმდინარე წლის მანძილზე. როგორც საინვესტიციო აქტივების კლასებს რო გადავხედოთ, ნავთობი ყველაზე კარგად არის გაზრდილი მიმდინარე წლის მანძილზე. ოქროსაც შეეხება, ოქროს ფასი გაიზარდა დაახლოებით 0.5% წლის განმავლობაში 3%-ზე მეტად არის გაზრდილი. ან ოქროს საკმაოდ კარგ პერფორმანსს გვაჩვენებს. ევროზონაზე რო ვისაუბროთ, ევროზონაში დავინახეთ ძდები საფონდო ინდექსების, ძირითადი ევროზონის ინდექსები, როგორც არის STOXX 600, DAX-ი, DAX 30, CAC 40, FTSE 100, FTSE 250 ის არის ბრიტანული ინდექსები ბოლოს რაც ვახსენე. ყველა მათგანში დავინახეთ საკმაოდ კარგი ძდები იყო, ანუ კვირის განმავლობაში 1%-მდე გაიზარდნენ ევროპული ინდექსები და ისეთი ზონისთვის როგორც ევროზონა 1%-იანის და კვირის განმავლობაში საკმაოდ კარგი ზდა არის და ძირითადი განპირობებელი მიზეზი არის ის, რომ ევროზონაში როგორც წინა მიმოხილვებში მითქვი, ეკონომიკური გამოცოცხლება შეინიშნება, გაზრდილია ესე ვთქვათ ევროზონის მიერ ნაწარმოები პროდუქციის იმპორტი ჩინეთში, ასევე გაზრდილია საცალო მოხმარება და ესე ვთქვათ დანახარჯები ეკონომიკაში და ეს ყველაფერი აჩესინის გასასვლელად ევროზონაში შეიძლება მოტრიალდეს ეკონომიკა და ზოგადად ესე ვთქვათ გამოცოცხლების ტენდენცია, თუმცა ევროპის ცენტრალურმა ბანკმა საკმაოდ სწორად მიანიშნა მასზე, რომ გამომდინარე იქიდან რომ ამერიკაში ესე ვთქვათ სატარიფო რეჟიმები მკაცრდება და იზრდება, ეს შეიძლება იყოს გამოწვევა ევროზონისთვის და ევროპაში დაწარმოებული პროდუქციისთვის და ეს შეიძლება დააწვეს ევროზონის ინდექსებს და ამავდროულად გამყარებულია ევრო, გამყარებულია ფუნტ სტერლინგი და როგორც ასე გამყარებული ვალუტა საკმაოდ აწვება იმ ეკონომიკის ექსპორტის პოტენციალს, ასე რომ ცენტრალური ბანკი იძახის, რომ გამყარებულმა ევრომ და შეიძლება მოულოდნელად გაზრდილმა სავაჭრო ტარიფებმა ევროზონის ეკონომიკის გამოცოცხლება შეიძლება საკმაოდ შეაფერხოს, ასე რომ ეს გარკვეულწილად საფრთხეს წარმოადგენს. ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები. ზოგადად ევროზონაში მიუხედავად გასული კვირის საფონდო ინდექსების დღისaan დღემდე დაახლოებით 3%-იან შემცირებაში არიან, ანუ ესე ვთქვათ კლების ტერიტორიიდან ჯერ არ გამოსულ ევროპული ინდექსები. რაც შეეხება იაპონიაშიც პატარა ზდები დავინახეთ ინდექსების, ზოგადად შემიძლია თქვა თუ განვითარებულ ეკონომიკებს და განვითარებულ ზონებს შევხედავთ, იაპონია ყველაზე მეტად არის კლებაში, დაახლოებით 4%-ზე მეტ ესე ვთქვათ უარყოფით პერფორმანსს აჩვენებენ. იაპონური ძირითადი საფონდო ინდექსები გასულ კვირას ოდნავ გაიზარდა ნიკეი, ოდნავ გაიზარდა ძირითადი საფონდო ინდექსები, მაგრამ კიდევ ერთხელ აღნიშნავ, ესე ვთქვათ ნეგატიურ ტერიტორიაში არიან. ოდნავ შესუსტდა იენა დოლართან მიმართებაში, დაახლოებით 107 იენას ფარგლებში ივაჭრება, თუმცა წლის დასწრებიდან დღემდე გამყარებას ინარჩუნებს, სადაც 4.4% არის გამყარებული. ზოგადად იაპონიასაც შეეხება, იაპონიაში ესე ვთქვათ იაპონიის ცენტრალურმა ბანკმა საკმაოდ კაფიოდ მიანიშნა მას, რომ იგი არ აპირებს გამკაცებას მონეტარული პოლიტიკის, ჩვენ ვიცით, ყველაზე შერბილებული მონეტარული პოლიტიკა იაპონიაში და ზოგადად ეს რაც სოფლიოში უარყოფითი საპროცენტო განაკვეთები დაიწყო რამოდენიმე წლის წინ, ზოგადად იაპონიიდან დაიწყო. იაპონიის ცენტრალურმა ბანკმა თქვა, რომ ესეთი შერბილებულმა ეკონომიკამ მათ მისცათ 8 კვარტალი შეუცევადი ეკონომიკური ზრდა, ამოდროულად შეუმცირათ უმუშევრობა, კომპანიებმა საკმაოდ კარგი მომგებიანობა აჩვენეს, ეს სიტყვით საკმაოდ კარგი ეკონომიკური პერფორმანსი აქვს, მიმდინარე ინფლაცია 1%-მდეა, ასე რომ 2%-იანი ტარგეტირებული ინფლაცია აქვს, შესაბამისად იაპონიის ესე ვთქვათ ცენტრალური ბანკის ხელმძღვანელი იძახის, რომ მათ სადღაც დაახლოებით 1%-იანი კიდე ესე ვთქვათ სივრცე აქვს მასზე, რომ მონეტარული პოლიტიკა არ გაამკაცონ, ინფლაციის ნაწილში 1%-იანი სივრცე აქვს, არ გაამკაცონ მონეტარული პოლიტიკა და ესე ვთქვათ ეს ზდები შეინარჩუნონ. რაც შეეხება ჩინეთში, როგორც ვახსენე, ამით ამერიკა და ჩინეთის ეკონომიკები ერთმანეთში ჩამოყალიბდნენ, რომ სავაჭრო ესე ვთქვათ გამკაცრებაში არ გადავლენ და სავაჭრო ომი მათ შორის სატარიფო ომი, ვთქვათ ვაჭრობასთან დაკავშირებული სატარიფო ომი არ დაიწყება. ამან ორივე ეკონომიკას დადებითად იმოქმედა, ჩინეთის ძირითადი ინდექსები, შანხაი კომპოზიტი და სხვა მსგავსი ინდექსები გაიზარდნენ მნიშვნელოვნად და ეს ზოგადად სოფლიოსთვის საკმაოდ დადებითი ნიუსი იყო და ეკონომისტები იმედოვნებენ, რომ აქ მნიშვნელოვანი ცვლილებები არ იქნება. ამავდროულად ჩინეთის პრეზიდენტმა თქვა, რომ იგი მიესალმება ამერიკულ ესე ვთქვათ ფინანსურ ინსტიტუტებს, ბანკებს, ჩინურ კომპანიებში ინვესტიციების განხორციელების თვალსაზრისით და ამავდროულად სხვა უცხოურ ინვესტიციებს მიესალმება ჩინურ სხვადასხვა ესე ვთქვათ ეკონომიკის სხვადასხვა ინდუსტრიებში და სექტორებში
ინვესტიციის განხორციელების თვალსაზრისით ნახოთ რამდენად გაიხსნება ჩინეთის ეკონომიკა უცხოური ინვესტიციების მიმართ და საბოლოოს ვიტყვი განვითარებად ეკონომიკების ინდექსი 0.5% გაიზარდა წლისთან დღემდე 1% არის გაზრდილი გასულ კვირას მნიშვნელოვნად დააწვა განვითარებად ეკონომიკების ინდექსი რუსეთში განვითარებული მომენტები გასული კვირის დასაწყისში რუსეთში ძირითადი საფონდო ინდექსები 9-10%-ით შემცირდნენ რუბლი გაუფასურდა დაახლოებით 6%-ით საგარეო ესე ვთქვათ სუვერენული ობლიგაციებიდან უცხოური ინვესტორები გამოვიდნენ და ეს ტენდენცია ისე გრძელდება და ელოდებიან მაკროეკონომისტები და აქტივების მმართველები როგორი რეიტინგები გამოქვეყნდება რუსეთის საგარეო ესე ვთქვათ ვალზე ანუ S&P Fitch და Moody's რა რეიტინგებს დადებენ და ესე ვთქვათ სოფლიო მოლოდინის რეჟიმშია რუსეთს შეიძლება ითქვას სამმა ტალღამ გადაუარა ბოლოში არის სანქციები ბოლოში იყო სირიასთან განვითარებული მომენტები მანამდე იყო ეს სანქციებთან დაკავშირებული პრობლემები და რუსეთი განვითარებად ეკონომიკების მნიშვნელოვანი ესე ვთქვათ განვითარებად ეკონომიკას წარმოადგენს ყველა ძირითად განვითარებად ეკონომიკის ინდექსში შედის შეიძლება ითქვას შესაბამისად იქ განვითარებულ მომენტებმა როგორც წესი საკმაოდ დიდი ზეგავლენა და დაწყოლა განიცადა განვითარებად ეკონომიკების საფონდო ინდექსების ძირითად ტენდენციებზე ოგა დიდი მადლობა ძალიან საინტერესო ჩართვისთვის მე წარმატებულ დღეს გისურვებ თქვენ კალტენტაგარტის მთელ გუნდს და დავჭეთ ერთმანეთთან აზრს საიმისოთ რომ საკმაოდ ოპერატიულად კალტენტაგარტის BMG საშუალებით მივაწოდოთ ინფორმაცია სოფლიოში მიმდინარე ტენდენციების შესახებ როგორც ბირჟებზე და მის ძირითად ინდექსებზე ასევე სხვა მიმართულებით. კარგი, მოდი გავიდეთ მოკლე რეკლამაზე, ასე ჯობს ახლა და შემდგომ უკვე ალბათ ამ კვირის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი თემით მე ვერ ვიტყოდი რომ ის ძირითადი თემაა, თუმცა მაინტერესებს რომ კარგად და რაც თავია ძალიან საინტერესო რესპონდენტებთან ერთად გავარჩიოთ ეს თემა. ზაზა აბაშიძე შემოგვიერთდება და სულ მალე რამდენიმე წუთში ვისწრებთ. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. იონიშვილი დაკავებულია ქართული ოჯახების ბანკების მოვალეებად ქცევით 2012 წელთან შედარებით ბანკების მოგება 6-ჯერ არის გაზრდილი. ეს მიხეილ სააკაშვილის ფრაზაა, რომელიც ფაქტ-მეტრმა შეამოწმა და პირველად ისტორიაში განსხვავებული ვერდიქტი დადო. ამ ვერდიქტის გამოცხადების პრივილეგიას ზაზა აბაშიძეს დაუთმობ. გვექნება შესაძლებლობა რომ თათია ჩაფუჩაძის სიუჟეტიც ნახოთ, რომელიც ფინანსურ მაჩვენებლებს მიმოიხილავს, თუმცა წარმოადგენს ზაზას და ჩვენ სტუმრებს, რომელიც დღეს სტუდიაში შემოგვიერთდნენ. ზაზასთან ერთად მას ვინცლობთ მიხეილ
მიხეილ დუნდუას, ეკონომისტს და ზვიად ხორგუაშვილს, აგრარული უნივერსიტეტის ლექტორს, დილა მშვიდობის. ასეთი პატივი დაგითმე. დიდი მადლობა მიმოსალმების სტუმრებს. პრინციპში თავშივე შემიძლია უთხრა მე ტელემაყურებლებს, რომ მიხეილ სააკაშვილის ეს ცნობილი გამოსვლა, რომელიც მწვანემდელოდან ცხენებისა და პონების ფონზე ჩაიწერა, ფაქტ-ჩეკმა შეაფასა პოპულიზმად და ამ ვერდიქტს ბოლო ხანებში აქტიურად ნელ-ნელა უკვე აქტიურად იწყებს ფაქტ-ჩეკი ამ ვერდიქტის გამოყენებას და ერთ-ერთი სწორედ მიხეილ სააკაშვილი გახდა, რასაც თუ კი გადახედავთ ფაქტ-ჩეკის სტატიას, ნახავთ, რომ სრულიად სამართლიანად იმსახურებს. ასევე მე გავაგზავნე ფონაშენის ნადგომს და დღევანდელ პრინციპში ამ რუბრიკაში გვერდს ვერ აუვლით, ასევე მამუკა ბახტაძის განცხადებასაც, რომელმაც გასულ კვირას ასევე შეგვიძლია ვთქვათ, რომ იერიში მიიტანა ბანკებზე და იშვიათად თუ შევხვდებით ასე გაერთიანებულ ხელისუფლებასა და ნაციონალურ მოძრაობას რაღაც საკითხის ირგვლივ. პრინციპში ჩვენ შეგვიძლია გადავიდეთ სტუმრებთან თუ ჯერ სიუჟეტის დავიწყოთ სტუმრებით და ამ კვირის განცხადებები შევაჯამოთ, დავუწყოთ სტუმრებს შესაძლებლობა საკუთარი პოზიციები გამოხატონ. იყო ერთის მხრივ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლის მხრიდან გაკეთებული განცხადება და მეორე მამუკა ბახტაძის კომენტარების რამდენიმე სერია, როდესაც მან ჯერ ტექნოპარკში ისაუბრა, მერე სხვადასხვა ტელეკომპანიების ეთერში შეცვალა განსხვავ პოზიციები, შეხვდა ბანკირებსაც. თქვენი შეფასება და შთაბეჭდილებები ამ გამოსვლებიდან გამომდინარე, რომ შეგვიძლია მიხეილ სააკაშვილის განცხადებით დავიწყოთ, ვინაიდან ფაქტ-ჩეკის სტატიაც ამას ეხება და ბატონო მიხეილ პირველ რიგში თქვენ გისმენთ ამ ნაწილში, რამდენად იზიარებთ, ხომ არ არის ისიც უცნაური დრო, როდესაც მიხეილ სააკაშვილს შეიძლება რამეში დაეხმაროთ, დაეთანხმოთ, ვინაიდან ბანკების მიმართ თქვენს მრავალი წელია კრიტიკულად ხართ განწყობილი. ნამდვილად გეთანხმებით, რომ დემაგოგია და პოპულიზმია, იმიტომ რომ ყველა ნაგლოვანი მხარე, რასაც მე ვაკრიტიკებ მოკლედ საბანკო სექტორში, რასაც გვაქვს პრეტენზია, ჩამოყალიბებული, შექმნილი და დაკანონებულია სწორედ მისი მმართველობის პერიოდში. ამიტომაც არის დემაგოგია და პოპულიზმი. რა თქმა უნდა, სერიოზული ნაკლოვანი მხარეები არის საბანკო სექტორში, რომელიც ამ გამოსწორებას ექვემდებარება და სწორი იყო ბატონი ფახტაძის პათოსი, რომ უნდა იქცეს საბანკო სექტორი ეკონომიკის განვითარების ლოკომოტივად და არ უნდა ამოხჭირდეს საკუთარ შემთხვევებში საუბარია მცირე საშუალო მეწარმეების ხელმისაწვდომაზე და მთელ რიგ საკითხებს, რომელიც მოსახლეობას აწუხებს, რაც პრობლემურია. მაგრამ საკითხი ჭარბვალიანობის პრობლემის შემსუბუქების თვალსაზრისით საბანკო სექტორის მოდერნიზაცია აუცილებელია, თუმცა სააკაშვილის განცხადება და მთელი პათოსი წინააღმდეგობები, რომელსაც საუბრობდა, არის პოპულიზმი და დემაგოგია, იმიტომ რომ ყველა ის ნაკლოვანი მხარე, რომელიც ზოგი ტყუილი თქვა, მაგრამ ზოგი სიმართლე თქვა, არის მის მიერვე ჩამოყალიბებული პროცესი. სიმართლე არის საინტერესო რა ნაწილში ფიქრობთ, რომ ან ტყუილი თუნდაც, ანუ მიხეილ პრინციპში რომ დავშალოთ ეს განცხადება, შეგვიძლია ვნახოთ, რომ ერთი არის მოგებები, როდესაც მის პერიოდში 130-114 მილიონი იყო, ხოლო 870 მილიონი დღევანდელი მონაცემებით, ამას მიხეილ სააკაშვილის განცხადებას ვციტირებ და ასევე მან მართლობის სტილზე გაამახვილა ყურადღება და მაღალ საპროცენტო განაკვეთებზე. აი ამ სამი ძირითადი პოსტულატიდან თუ ეთანხმებით რომელიმეს და რომელიმე ნაწილში თუ ამახლებთ ექს-პრეზიდენტს ამ შემთხვევაში. არა, იმიტომ რომ სულ მის პერიოდში ჩამოყალიბებული ამაკლედ დავიწყოთ თუნდაც მოგებების და საუბრის დროს, ახლა 2004 და 2012 ერთმანეთს რო შევადაროთ, დაახლოებით 30 მაგი დაგვექნება როგორც შემოსავლისა მოგების, ახლა ამ კუთხით თუ წავიყვანთ საკითხს. თუ წავიყვანთ საკითხს არაპროფილური აქტივების მართვასთან დაკავშირებით მონოპოლიზაციაზე, არაპროფილური აქტივების მართვა როგორც ასეთი დაკანონდა და ნორმატიულად ეს შემოვიდა როგორც წესი 2008 წლიდან და მოგება ცუდი არის, ანუ რო გაიზარდა ეს ხო იდეაში პირიქით ამ შემთხვევაში მე პოპულიზმი და დემაგოგიაზე ვისაუბრობ და ამიტომაც ამას მე საკითხი შემოვიდა თქო. თუნდაც ისეთ საკითხებს, რასაც ქვია მოსახლეობის დატერორება, თქვენ გახსოვთ პრაქტიკა და ასეულობითაა შემთხვევა ისეთი და მგონი არაერთი განხილულა მედია სივრცეში ისეთი შემთხვევა, როდესაც აი სახელმწიფო რეკეტის დროს, აი იმ პერიოდში რეჟიმის სააკაშვილის რეჟიმის დროს, როდესაც ატერორებდნენ ან მეწარმეს, ან მოქალაქეს ეუბნებოდნენ მოიტანი 100.000 ლარი, ამდენი მილიონი გადაიხადე. საპროცესო შეთანხმება და შემდეგ. მე ფული არ მაქვს. კარგი, მიდი ბანკში, ამ და მისამართზე, ამ და კრედიტობისთან მოგცემენ ცეცხლს და უზრუნველყავ. მივიდოდა სწორედ იმ მისამართზე, მიიღებდა შესაბამის თანხას, ჩადებდა თავის ქონებას და მთელი სანათესავოს ქონებას და თუ ვერ გაისტუმრდა შემდგომ კრედიტს, ბანკი დაეფლობოდა ის ქონებას. ეს იყო ჩვეულებრივი პრაქტიკა და არაერთი შემთხვევა ამასთან დაკავშირებით. როდესაც ეს სისტემა ჩამოყალიბდა მაშინ, სწორედ მაშინ ჩამოყალიბდა ესეთი არანორმალური ვითარება, როცა სესხი გაიცემოთ, სწორედ ამ პერიოდში და სწორედ ამ საბაბით შემოვიდა პირველად ასეთი ნორმა სესხის გაცემა შემოსავლის დადასტურების გარეშე. იმ ადამიანებს, რომ შემოსავალს არ უდასტურებდნენ, ისე აძლევდნენ სესხს.
და შემდგომ ეს პრაქტიკა გავრცელდა საყოველთაოდ შემოსავლით დადასტურების გარეშე სესხის გაცემასთან დაკავშირებით. ამიტომაც არის პოპულიზმი და დემაგოგია, სისტემა, რომელიც მას შექმნა, ის ნაკლოვანი მხარეები. პრინციპში თქვენ რაღაც კუთხით იზიარებთ, რომ დღეს საბანკო სექტორს აქვს პრობლემები და აკრიტიკებთ, თუმცა მიხეილ სააკაშვილს არ თანხმებით, იმიტომ რომ ეს მიიჩნევთ, რომ მის პერიოდში მოხდა ხალხის სისტემის ჩამოყალიბება. მე კონკრეტული შენიშვნები საბანკო სექტორთან დაკავშირებით, ამასთან დაკავშირებით ვეცადებ რომ ვისაუბროთ და არ მგონია დამემთხვეთ მე და სააკაშვილი თემით შეფარდეს. პირველი ნაწილის მოკლე რეზუმირებისთვის სწორედ ამიტომ გამოყენა ზვიად. ერთ-ერთი მთავარი ნაწილი პრინციპში შეგიძლია ბატონი მიხეილის განცხადების კომენტირებას, თუმცა ერთ-ერთი მთავარი ნაწილი იყო საპროცენტო განაკვეთების, ასე ვთქვათ, სიდიდე, თუმცა მოგვიანებით ინტერნეტშიც გავრცელდა ამას არ ჭირდებოდა დიდი რომ სოფლიო ბანკის მონაცემების მიხედვით საქართველოში სულაც არ არის ჩვენ სამეზობლოში ყველაზე მაღალი საპროცენტო განაკვეთი, თავის მხრივ საქართველოში არსებულ საპროცენტო განაკვეთს აქვს თავისი მიზეზები და ეს პირველ რიგში არის თავად ეკონომიკური სიტუაცია, რომელიც ქვეყანაში არის და აქედან გამომდინარე შეუძლებელი არის ბევრი ექსპერტის თქმით სხვა რაიმე საპროცენტო განაკვეთის დადგენა რაღაც ბაზარმა სხვანაირად რო დაარეგულოს. შენ როგორ მიიჩნევ ამ შემთხვევაში 12.6 არის მაგალითად ამ მხრივ საქართველოს მაჩვენებელი და იგივე რუსეთი, აზერბაიჯანი, სომხეთი და უკრაინა ჩამოგრჩება მაგალითად ამ ნაწილში. მოგესალმებით, პროექტში მადლობა მოწვევისთვის. თუ შეიძლება თავიდან შევეხები, ხო, გავყვები ორივე განცხადებას, ეს ორივე ძირითადი განცხადებას ექს-პრეზიდენტისაც და ფინანსთა მინისტრისაც. ანუ საქართველოში არის ესეთი რაღაც, რომ გავრცელებული და ძალიან ის მიღებული პოლიტიკურ წრეებში, რომ რაღაც მოსაზრება თუ გავრცელდება საზოგადოებაში, იქნება ეს მცდარი თუ რაღაც ნაწილით მართალი თუ სულ მართალი, პოლიტიკოსები არიან მტაცებლებივით რომ ეგრევე აქციონი პოპულიზმად და ეგრევე ანუ ამას უწოდებდი უფრო უსინდისო ქმედებებს იმ მხრივ რომ ხალხზე რაც შეიძლება იყენებენ მათ გაჭიროებას და მათ ეს ცუდად ყოფნას იმაში რომ მათ დაიწერონ პოლიტიკური ქულები და შექმნან მტრის ხატი და ეს პირველი არ არის რომ წლებია რომ ბანკებისგან იქნება მტრის ხატი რაღაც სხვადასხვა მიზეზების გამო. დაწყებული კურსის გაუფასურებიდან დამთავრებული ხა თუნდაც მაღალ ჭალებში მაღალ საპროცენტო განაკვეთებამდე. ის განაკვეთი თქვენ კითხვას რო დაუბრუნდეთ, ის განაკვეთი რაც დღეს არის საქართველოში მაღალია თუ დაბალი ეს არის სუბიექტური, კაი, ჩემი აზრით თქვა მაღალი საპროცენტო განაკვეთებია, კი. მაგრამ ყველაფერს აქვს თავისი მიზეზი და თქვენ როგორც ახსენეთ, ერთ რეგიონში კი ყველაზე დაბალი საპროცენტო განაკვეთი გვაქვს, მაგრამ ამის მიუხედავად არ შეიძლება, ანუ ეს არ ნიშნავს, რომ ეს კარგია ან ცუდია, ანუ ამ კარგზე და ცუდზე არ არის საქმე. ხო, აქ საუბარი იმაზეა, რომ რაც უფრო მეტად განვითარებულია ქვეყანა, რაც უფრო მეტად, რაც უფრო ნაკლებად რისკიანია ქვეყანა, რაც უფრო მაღალი საკრედიტო რეიტინგი აქვს და ასე შემდეგ, მით უფრო დაბალია საპროცენტო განაკვეთები. ანუ რო შევხედოთ ქვეყნების განვითარებასთან ერთად იწევს ქვემოთ საპროცენტო განაკვეთი. სანამ ამ ნაწილზე ვარ ჩაგიჭრები და მე შეგიძლია გავიგზავნო. ამ შემთხვევაში გასესხებული კაპიტალის მოცულობა და კონკურენტულობა არის თუ არა ეს ის ძირითადი ორი პარამეტრი, რაც შეგვიძლია ვთქვათ, რომ ადგენს ამ პროცენტსაც და მათ შორის ბევრ სხვა ფაქტორსაც და ამ შემთხვევაში თუ შევადარებთ საქართველოს და ევროპის ქვეყნებს. დიახ, ცალსახად ეგრეა, რომ ერთი გასესხებული კაპიტალი, მეორე კონკურენცია და მესამე ბაზარზე არსებული მოთხოვნა განსაზღვრავს და მაყურებელთვის გასაგები იყოს უფრო. ავიღოთ ესეთი რაღაცა, პროცენტი არის იმ ფულის საფასური, ანუ ქირა დავარქვათ, რასაც იღებ ბანკიდან, მაგალითად საქართველოში თქვათ, თბილისში ვიღაც ქირაობს სახლს, იხდის რაღაც თვეების მანძილზე რაღაც თანხას და შემდეგ სახლს აბრუნებს, ხო? აი, დაახლოებით ესეთი ვარიანტი, ხო, ну, რა თქმა უნდა, სხვა ტიპის არის, რომ ფულს ქირაობ, ამ ფულს აქვს თავისი ფასი და ამ ფასში ხელოვნური ჩარევა იგივეა, რაც ბინის ქირაში ჩაერიოს მაგალითად ვიღაც, მაგალითად თავრობას ხშირად ითხოვან ხოლმე. და სიტუაციის მეორე ნაწილია, არის თუ არა ეს ჩარევა ეფექტური, ასე ვთქვა და იმ შემთხვევაში თუ ჩაერიოს, კი, აი მანდამე ახდება მოსახლეობის ნაწილის სურვილი, რაც მივიღებთ შედეგი. კი, მანდამე მივდიოდი, ანუ ფასების კონტროლს ყოველთვის მივყავართ ცუდ შედეგებამდე. ფასების კონტროლი იყო საბჭოთა კავშირში, როდესაც სახელმწიფო ადგენდა ფასებს, ფასების კონტროლი იყო ნაცისტურ გერმანიაში, ფასების კონტროლი არსებულა მათ შორის შეერთებულ შტატებშიც, მაგალითად ქირა ამიტომ ახსენე, ხო, ნიუ-იორკში იყო ესეთი кейსი, როდესაც ქირა მაღალია ამბობენ და უნდა ფასები ვაკონტროლოთ, ანუ დავაწესოთ ფასი, რომ არ გააქირაო ბინა რაღაც თანხაზე ძვიად. იგივეა საპროცენტო განაკვეთები, ვთქვათ, ვეუბნებით ბანკებს, რომ არ გასცეს ესხი, რაღაც X%-ზე უფრო ძვირად. რა ხდება ამ დროს? ხო, ამ დროს
ხდება ის, რომ მიმწოდებელი სხვა რაღაცეებში აძვირებს თავის პროდუქციას. ერთი ის ნაკლებ ცეცხლს გასცემს, ანუ ვიღაცები უბრალოდ ცეცხლს ვერ აიღებენ, იქიდან გამომდინარე, რომ აი წარმოვიდგინოთ ესეთი რაღაც, რომ ვიღაც ყიდის რაღაც პროდუქტს 5 ლარად და ეყიდება 100 პროდუქტი. თუ მთავრობა ეტყვის, რომ შენ არ დაგინახო 3 ლარზე მეტად გაყიდო, ის რას იზავს, ხო? ის გაყიდის უფრო ნაკლებ პროდუქტს. დაახლოებით ესეთი დაახლოებით რა ზუსტად იგივე ვარიანტია ბანკების შემთხვევაშიც და არ მარტო ბანკების შემთხვევაში ჩვენ ნახეთ, რომ მიკროსაფინანსოებს სერიოზული პრობლემები შეუქმნა მთავრობამ. გასესხებული ლარების რაოდენობა მკვეთრად შემცირდა იმ პერიოდის შემდეგ. მოდი მე პირველად ვაძლევ ზაზას, როგორც თანაწამყვას, რომ მხოლოდ 3ჯერ ჩავერევი, 2ჯერ აქედან იქნება სიუჟეტის წარდგენა, რომელიც თათია ჩაფიჩაძემ და სალომე მეცხვარიშვილმა გაგვიმზადეს ამ თემიდან გამომდინარე და მხოლოდ ერთი კითხვა მექნება ჩვენი გადაცემის მეორე ბლოკში ჩვენ ცხადია ვაგრძელებთ მასპინძლობას მიხეილ დუნდუასის და ზვიად ხორგუაშვილის, თუმცა მოდი მანამდე ნახოთ თათია ჩაფიჩაძის მიმოხილვა რამდენად შეიცვალა ბანკების საქმიანობის ფინანსური მაჩვენებლები. 2012 წელს ჩემი მთავრობის ბოლო წელიწადს ბანკების საერთო აქტივები იყო 12 მილიარდი ლარი. ეხა არის 30 მილიარდზე ბევრად მეტი, 3ჯერ და მეტჯერ გაიზარდა, მაგრამ დააკვირდით ამავე დროს ბანკების სუფთა მოგება გაიზარდა 136 მილიონი ლარიდან 900 მილიონ ლარამდე. ეს ვიდეო მიმართვა საქართველოს ყოფილმა პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა რამდენიმე დღის წინ გავრცელა. 11 წუთიან მიმართვაში ექს-პრეზიდენტი ბანკების მეშვეობით ქართული ეკონომიკის ჩამონგრევაზე საუბრობს და ამის დასტურად იმ აბსოლუტურ მაჩვენებლებს იშველიებს, რომლის მიხედვითაც 2012-დან 2017 წლამდე ბანკების წმინდა მოგება რამდენჯერმე გაიზარდა. თუმცა მომგებიანობის შეფასების დაფუძნება აბსოლუტური მაჩვენებლების ანალიზზე შეცდომა, მსგავსი მიდგომის საფუძველზე მიღებული შედეგები კი არარელევანტურია. ბანკების მომგებიანობაზე მსჯელობა მიღებულია ისეთი ფარდობითი მაჩვენებლების ანალიზის საფუძველზე, როგორებიცაა მოგების ფარდობა სააქციო კაპიტალთან და მოგების ფარდობა აქტივებთან. საქართველოს ეროვნული ბანკის მონაცემების მიხედვით, თუ 2012 წელს 134 მილიონი მოგების გამომუშავებაში საბანკო სექტორის 13.5 მილიარდის ღირებულების აქტივები მონაწილეობდა, 2017 წელს აქტივების საშუალო წლიური ოდენობა 31.3 მილიარდ ლარამდე არის გაზრდილი. შესაბამისად, გაზრდილი მოგება გაზრდილი ინვესტირების, რეინვესტირების პირობებშია გამომუშავებული. ეკონომისტი აკაკი ცომაია ამბობს, რომ დღეს არსებული საბანკო პროცენტები და ბანკების მოგების მაჩვენებლები ეკონომიკის მდგომარეობასთან სრულ თანხვედრაშია. ბანკები, რა თქმა უნდა, არის საკრედიტო ინსტიტუტი და როდესაც ალტერნატივა სხვა არ არის საზოგადოებაში და ხდება სხვა ტიპის საინვესტიციო მექანიზმები, რომელიც ორიენტირებული იქნება თუნდაც სტარტაპების დაფინანსებაზე, მთელი სიმძიმე ეკონომიკის განვითარების გადადის საბანკო სისტემაზე. ამდენად მსჯელობა იმაზე, რომ საბანკო სისტემა დღეს ეკონომიკის მუხრუჭია, ერთის მხრივ ეს არის ძალიან დიდი აბსურდი და მეორე შეცდომა, რომელიც ყოფილი პრეზიდენტი დაახლოებით იგივეს იმეორებს, მაგრამ სხვა კონტექსტში და ამას აბრალებს რაღაც ოლიგოპოლიურ გაერთიანებას. გარდა საბანკო სექტორის აქტივებისა მნიშვნელოვანი ფაქტორია საკრედიტო პორტფელის ცვლილებების გათვალისწინებაც, რომელიც კომერციული ბანკების შემოსავლებზე პირდაპირ გავლენის მატარებელია. 2012 წლის ბოლოს ეკონომიკაზე გაცემული სესხების ჯამური ოდენობა 8.8 მილიარდ ლარს შეადგენდა. 2017 წლის მდგომარეობით კი აღნიშნული მაჩვენებელი 22.4 მილიარდ ლარამდე არის გაზრდილი. ფინანსისტი ვასილ რევიშვილი ამბობს, რომ აბსოლუტური მნიშვნელობების ურთიერთშედარება შინაარს მოკლებულია. ბოლო პერიოდში ბანკების მისამართით გამოთქმული მოსაზრებები კი პოპულისტურ ხასიათს ატარებს. ბანკების მოგება გამოირჩევა თავისთავად ძალიან დიდი ცვალებადობით. რატომ? ვინაიდან ბანკები, როგორც ასე ვთქვათ, ეკონომიკის გამტარი და ეკონომიკის მამოძრავებელი ძალა ხასოსა, ფაქტიურად მიყვება ეკონომიკას. როდესაც ეკონომიკაში მცირედი სირთულეებია, იზრდება რისკიანობა, ბანკების რისკის შეფასება, ბანკების მიერ რისკის შეფასება და შესაბამისად რეზერვები იზრდება, შესაბამისად მოგება მცირდება. როდესაც ვთქვათ, გვაქვს შედარებით სტაბილური ფაზა, როდესაც ეკონომიკის რისკიანობა, ასე ვთქვათ, დაბალია და მცირდება, რა თქმა უნდა, ეს რეზერვებიც მცირდება, შესაბამისად მოგება იზრდება. საქართველოს ეროვნული ბანკის განმარტებითვე 2012 წელს მომგებიანობის არსებითი შემცირება რამდენიმე ფაქტორით იყო გამოწვეული. მათ შორის არჩევნებთან დაკავშირებული გაურკვევლობის ფონზე წლის მეორე ნახევარში საკრედიტო რესურსებზე მოთხოვნის შემცირებით, რაც მომდევნო პერიოდებისათვის დამახასიათებელი არ ყოფილა. როგორც გრაფიკიდან ჩანს, 2012 წლის მანძილზე სესხების წლიურმა ზრდამ მხოლოდ 12.9% შეადგინა,
რაც 2004-2017 წლების მანძილზე მხოლოდ 2009 წლის მონაცემს აღემატება. სააკაშვილის მიერ გავრცელებულ მიმართვას არასერიოზულად აფასებს, თუმცა საბანკო სექტორის სიჯანსაღესთან დაკავშირებით შეკითხვები აქვს ანალიტიკოს ანდრია გვიდიანს. გვიდიანი თვლის, რომ აუცილებელია ბანკებს ისეთი რეგულაციები დაუწესდეთ, რითაც ეკონომიკის გაზრდისთვის მიმართული სესხები წახალისდება. დღეს ბანკები დაკავებულები არიან ძირითადად ფიზიკური პირების მომსახურებით და აბსოლუტურად ურისკო, ასე ვთქვათ, სასესხო პროდუქტებს გაცემენ, რაც ცხადია არ არის სწორი და სამახმარებელ სესხებზე დგას პრაქტიკულად დღეს მთლიანი საბანკო სისტემა. საბანკო სისტემა არ აფინანსებს დღეს რეალური ეკონომიკის განვითარებას, არ არის მომართული იქითკენ, რომ გაჯასახდეს ზოგადად ეკონომიკური გარემო და ძირითადად საბანკო სექტორი არ იღებს, ასე ვთქვათ, აქტიურ მონაწილეობას ეკონომიკის გაზრდაში. ანტისაბანკო განწყობები არ უკვირს ეროვნული ბანკის ყოფილ პრეზიდენტს. გიორგი ქადაგიძე აქცენტს მათ სოციალურ პასუხისმგებლობაზე აკეთებს და თვლის, რომ ამ მიმართულებით მდგომარეობა ნამდვილად არასახარბიელოა. ის რომ ღარიბ ქვეყანაში ბანკები არ უყვართ, ამაში არაფერი რაღაც განსაკუთრებული არ არის. საქართველოზე გაცილებით უფრო განვითარებულ ქვეყნებში ანტისაბანკო განწყობები არის პოლიტიკური დღესასწაულის მნიშვნელოვანი შემადგენელი ნაწილი. თუმცა ამავე დროს აუცილებლად მინდა აღვნიშნო, რომ წარმატებული კომპანიები არ ამაყობენ მოგების სიდიდით. წარმატებული კომპანიები ამაყობენ მაღალი სოციალური პასუხისმგებლობის სტანდარტით, წარმატებული კომპანიები ამაყობენ იმ ცვლილებებით, რაც ცვლილებებით, სასიკეთო ცვლილებებით, მათ მოაქვს საკუთარი მომხმარებლებისთვის და ზოგადად საკუთარი ქვეყნისთვის. ამ მიმართულებით, CSR-ის მიმართულებით, ქართულ მსხვილ ბიზნესს სამუშაო ნამდვილად ბევრი აქვს. აღსანიშნავია, რომ სესხებზე მოთხოვნის შემცირების პარალელურად 2012 წელს საბანკო სექტორის მომგებიანობაზე უარყოფითად სესხებისა და აქტივების შესაძლო დანაკარგების რეზერვებზე გაზრდილი ხარჯები და მოგების სპრედის შემცირება მოქმედებდა. ამ სიუჟეტის შემდეგ ერთი წინადადება მინდა შემოგთავაზოთ. ავტორები დავიწყოთ ამ ფრაზები და კონკრეტულად საბანკო სისტემაზე ვისაუბროთ, მათ შორის ჭარბვალიანობის ნაწილზე, რომელზეც გუშინაც გაკეთდა აქცენტი, თქვენც ისაუბრეთ. ხარვეზებს ხედავთ დღეს საბანკო სისტემის მოქმედებაში, კონკრეტული საკითხები მინდა რომ განვიხილოთ, რაში მდგომარეობს თქვენი გადმოსახედიდან პრობლემა, რაც თქვათ ჭარბვალიანობას, როგორც ამბობენ ხოლმე, დღეს წარმოქმნის და რამდენად შეიძლება ეს ფინანსთა მინისტრის და საბანკო სექტორის დიალოგით მოგვარდეს. ეროვნული ბანკის როლი დღეს, ანუ თუ ბანკებს აქვს შესაძლებლობა, მაშინ როგორ შეიძლება რამე ავუკრძალოთ, ან როგორ შეიძლება აუკრძალოთ და ეროვნულმა ბანკმა სადამდე შეიძლება ზღვრები დააწესოს. დიდი მადლობა. ძალიან საინტერესო, ძალიან სწორი და თანამედროვე ეპოქის შესაბამისი საკითხია ჭარბვალიანობის პრობლემა. ეს 2008 წლიდან მსოფლიოში გამოიკვეთა. და შეიძლება თქვენი განმარტება მინდა ასე მოვისმენთ. ჭარბვალიანობა როდიდან დგება, რის ფარდობით დგება, რითი აფასებთ ჭარბვალიანობას საქართველოში? 2008 წლის კრიზისის შემდეგ, როდესაც მთელი საბანკო სექტორი ძლიერი მოთამაშეები გაკოტრდა, სერიოზული ფინანსური პრობლემა შეექმნა. ბენ ბერნარკი იყო მაშინ ამერიკის შეერთებული შტატების ფედერალური სარეზერვო სისტემის ხელმძღვანელი. იმ პერიოდიდან დაიწყო მოდერნიზაცია ბაზელის 3-ზე მუშაობა, მოდერნიზაცია რეგულაციის სისტემის და შემოვიდა ახალი მიმართულება საბანკო, ასე ვთქვათ, რეგულაციაში, ეროვნული ბანკის კომპეტენციაში და მაკროპრუდენტული პოლიტიკა. თუ ადრე იყო მაკროეკონომიკური პოლიტიკა და ზედამხედველობა საბანკო, ახლა შემოვიდა მაკროპრუდენტული პოლიტიკა, როგორც ცალკე მიმართულება ფინანსური სტაბილურობის უზრუნველყოფისა და მაკროეკონომიკური განვითარების საფსახურში. რა ეს მაკროპრუდენტული პოლიტიკა და ჭარბვალიანობასთან რა კავშირი? გაირკვა თავარი ფილოსოფიური ხაზი, რაც ნეოკეიზიანური, ნეოკლასიკური სინთეზის ბერნანკესეული ინტერპრეტაციით შეიძლება ვთქვათ, რომელიც დამკვიდრდა ევროატლანტიკურ სივრცეში და საბანკო სექტორში მთლიანად. ეს რას გულისხმობს? თავარი ფილოსოფიური ხაზი არის შემდგომი. მოთხოვნა, ჩვენ ვიცით, რომ კრედიტის ფასი არის მოთხოვნისა და მიწოდების ურთიერთგადაკვეთა. ერთი შეხედვით სამართლიანი ფასი დგება, თუ არსებობს მოთხოვნა, თუ არსებობს მიწოდება, მათი გადაკვეთის წერტილი იქნება სამართლიანი ფასი, როგორც საპროცენტო განაკვეთის, ისე მოცულობების. თავარი ხაზი წამოვიდა შემდგომ მიმართულებით. მოთხოვნა უნდა განთავისუფლდეს არაკვალიფიციური და გადახდის უუნდარო მოთხოვნილებისაგან. რაში მდგომარეობს ეს? შემოსავლის დადასტურების გაშეცება არ შეიძლება და სესხის მომსახურება უნდა იყოს შემოსავლის ადეკვატური. ასე მაგალითად, თუ ადამიანს აქვს შემოსავალი ვთქვათ 1000 ლარი, თუნდაც 1 მილიონი აიღოს სესხად, პრობლემა არ არის, პრობლემა როგორ არის, თუნდაც 1 მილიონი აიღოს სესხად, თავისი შემოსავლის წელი უნდა მისცე. თუნდაც 1 მილიონი აიღოს, თუნდაც 100.000 გინდა 2.000 მნიშვნელობა არ აქვს, თავისი შემოსავლის 30%-ზე მეტი არ უნდა იყოს ყოველთვიური სახით, ანუ 300 ლარზე მეც არ უნდა იხდიდეს ვალის მომსახურება.
მომსახურებისათვის. ეროვნულ ვალუტაში ეს ლიმიტი უნდა იყოს 30%, ხოლო უცხოურ ვალუტის შემთხვევაში ეს უნდა იყოს 20%. სხვა შორის ეს მონაცემი ეროვნული ბანკის ანგარიში ოფიციალურად წერია, რომელიც 2010 წელს გამოქვეყნდა რეკომენდაციის სახით, რომ ეს მიმართულება აუცილებელი, თუმცა არ გაკეთდა. რატომა ეს მნიშვნელოვანი? ამ პერიოდიდან დამკვიდრდა სწორედ პრაქტიკა შემოსავლის დადასტურების გარეშე სასახლის გაცემასთან დაკავშირებით და ეს ლიმიტები აბსოლუტურად მოირღო. ახლა წარმოიდგინეთ თქვენ, შეუძლია თუ არა საბანკო სექტორს თქვენ მოგცეთ 10%-ად ცესხი ეროვნულ ვალუტაში. რა თქმა უნდა შეუძლია, მაგრამ რატო არ გაძლევთ? იმიტომ არ გაძლევთ, რომ გეუბნებოდ, აგერ თქვენ 10%-ად უნდა მოგცეთ ცესხი, მაგრამ 1000 კაცია დგას რიგში, რომელიც მზადაა, არა აქვს შემოსავალი, მზადაა, მთელი თავის ქონება ჩადოს და 30%-ად გამომართოს. ცესხი, როდესაც თავად დოლარში იღებს ეს ეროვნულ ვალუტაზე ვსაუბრობთ, მოდი დავასრულებ. აი თქვენ მაგალითად შეუძლია საბანკო სექტორს მოგცეთ 10%-ad ცესხი, მაგრამ არ გაძლევთ, იმიტომ რომ 1000 კაცი დგას რიგში, რომელიც მზადაა 30%-ad გამომართვას ეს ცესხი, თან შემოსავალი არ აქვს და მთელ თავის ქონებას მიდევს. ეს მიდგომა სწორედ შეცდომა და სავალუტო ფონდი სწორედ ამაზე მიუთითებს, რომ ყოველი მესამე ცესხის ამღები პირი თავის შემოსავლის ნახევარზე მეტ სიხლის საბანკო ვალის მომსახურებისათვის და ეს უნდა შეიზღუდოს. ეს ზღვარი უნდა დაწესდეს ცესხის? ცესხის მომსახურება შემოსავალთა ლიმიტებია დასაწესებელი. ანუ თუ შემოსავალი კონკრეტული რა შემოსავალიც აქვს. ნაკლებ პროცენტში ფიქრობთ რომ არის ამის რესურსი რომ ბანკები გასაგებია თქვენ რასაც გულისხმობთ უბრალოდ სწორედ აქეთ მივდივართ. ანუ პროცენტის ზედა და ქვედა ზღვარის დაწესება არა მაკროპრუდენტული პოლიტიკის კომპეტენცია. ეს არის ცესხის მომსახურებისა და შემოსავალის პროპორციის დაცვა. თუ ადამიანის შემოსავალი არ აქვს, იმდენი არ უნდა გადაახტევინო ყოველთვიურად, რამდენსაც ვერ გაწუდება. მაგალითად სავალუტო ფონდს უნდა მოხმოვილი ასეთ მონაცემი 5% ცესხის ამღები პირის საბანკო ცესხის ამღები პირის 5% შემოსავლის 100%-ზე მეტ სიხდა ვალის მომსახურებისათვის და იყო 20%, რომელიც 80%-ზე მეტ სიხდი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. როდესაც ეს პრობლემა დარეგულირდება, ძალიან მოკითხავს გაგისურვებთ და უნდა გადავიდეთ თქვენ ციცით რომ განსაზღვრა. იმ რეალობაში, როცა საქართველოში შემოსავლების დადასტურება ძალიან რთულია. თუ კი ეს ამოქმედება ისე, როგორც თქვენ ამბობთ, რამდენად წარმოგიდგენიათ, რომ ეს იქნება მათ შორის გაჭირვებული ადამიანებს. აი ავიღოთ ყველაზე ხშირად მოიყვანენ ხოლმე ტაქსის ბრძოლების მაგალითს, რომელთაც შემოსავლების დადასტურება ბანკის შემთხვევაში ძალიან გაუჭირდება. თუ მას გაუფუჭდება მანქანა, რომელიც ერთადერთი შემოსავლის წყაროც ამ შემთხვევაში ტაქსის მძღოლობა შემოსავლებს ვერ ადასტურებს ბანკთან ურთიერთობისას, იმ სქემიდან გამომდინარე, რომელსაც თქვენ საუბრობთ, მას ფაქტობრივად ყველა გზა ჩაკეტილი აქვს. ან აქ დავამატოთ დასაქმებულთა მაღალი მაჩვენებელი, რომელიც გადის ამ კომპონენტში. ჩვენ საუბრობთ ეკონომიკურ თეორიაზე, რომელიც არის დამკვიდრებული პრაქტიკაში და რომელსაც სავალუტო ფონდი მოგვიწოდებს. ამ შემთხვევაში ამ დროს არსებობს თუ არა, მას აქვს თუ არა ისეთი მხარეები, რომელთა შეიძლება მტკივნულად იმოქმედოს რომელიმე სექტორის მიმართ. რა თქმა უნდა, თუ ტაქსიმსული შემოსავალს არ აფიქსირებს, საბანკო ანგარიში ამხახას არ ინახავს, არ აფიქსირებს, არავინ არ იცის თუ რამდენი შემოსავალი მაშინ როგორ დავწუნოთ რომ ის ტაქსიმსგოლია. ახლა წარმოიდგინეთ, მოდი ხო სხვა პრობლემა შევხედოთ. ადამიანი მიდის ბანკში, ამბობს მე ტაქსის მძღოლი ვარ, მაქვს რაღაც შემოსავალი, ვერ ვადასტურებ, მომიწის ესხი, ჩადებს საკავს და შემდგომ როცა ვერ გაისტუმრებს ესხს, მთელი თავის ოჯახი უნდა გამოსახლდეს ამ საკარის სანაცვლოდ. შეიძლება ასეთი მიდგომა. რა თქმა უნდა, იასებებს თქვენ მის არჩევანს ფიქრობთ და ბლოკავდეთ კატეგორიულად ცალსახად თუ ადამიანის შემოსავალს ვერ ადასტურებს, ცესხის აღება მას არ უნდა ეს იმ პირობებში როდესაც საქართველოს დასაქმების ძალიან მაღალი მაჩვენებელი ცესხები, რომელთა დაკავშირებით, მცირე მოცულობის ცესხები, რომელთა დაკავშირებით ეს პრობლემა არა, მაგრამ მოცულობითი ხასიათის ცესხები, იპოთეკური ცესხები, შემოსავლის დადასტურების გარეშე არ შეიძლება. მცირე ცესხებთან დაკავშირებით შეიძლება სხვა მიდგომა იყოს და ამ დროს შეღავათ. ახლა მეორე საკითხი, რომელიც უნდა გამოსწორდეს და რაც არის პრობლემატური, რომელიც ისევ 2008 წლიდან დამკვიდრდა ასეთი პრაქტიკა დავასრულებდა, რაც არის პრობლემატური. ადრე იყო ასეთი პრინციპი ცესხის აღების დროს. თუ იღებდი არაიპოთეკურ ცესხს, ანუ გირაოთი თუ არ იყო უზრუნველყოფილი ცესხი, მაშინ პასუხს აგები ბანკის წინაშე შედის შემოსავლით. და თუ იღებდი იპოთეკურ ცესხს, მაშინ იმ იპოთეკური ქონებით, რომელიც იყო გირაოთი უზრუნველყოფილი, მხოლოდ იმ ქონებით. შემდგომ ჩამოყალიბდა ხელშეკრულების ფორმულების ისეთი პრაქტიკა, რომელიც ასაკრძალია, რომ მიუხედავად იმისა, იპოთეკურია ცესხი თუ არა იპოთეკური. ცესხის ამღები პირი ცესხის მომსახურების შეფერხებისას პასუხს აგებს მთელი მისი ქონებით. უნდა იყოს რეგულაცია ასეთი.
თუ არაიპოთეკურსაც გაცემს ბანკი და იღებს ასეთ რისკს, რომ არაიპოთეკური სესხები წეს, თუნდაც შემოსავლის დადასტურების გარშემო, მაშინ სესხებელო პასუხი უნდა ააგოს მისი შემოსავლით. თუ იპოთეკურსაც გაცემს, მაშინ იმ იპოთეკური ქონები და რა მისი მთელი თავისი ქონები, მთელი თავისი რამდენიმე რაღაც კეინზიდან დაწყებული აქამდე კეინზს არ ვეთანხმებ მაყურებელს თუ არ დაუჯეროს მის, მაგრამ ანუ რაზე აქ საუბარი, ნახეთ, როდესაც სახლიდან ანუ სენსიტიურ თემებს შევეხეთ, ახლა როგორც კეინზიანურია სხვა. არა, ვიხურე. როდესაც საუბარია ამ ისეთ სენსიტიურ თემაზე, როგორც არის სახლიდან გამოსახლება, ხო? საბანკო სექტორის მიერ სახლიდან გამოსახლებულების რაოდენობა წელიწადში არის 10 ერთეულზე ნაკლები. ანუ საქართველოში სახლიდან გამოსახლება ხდება იმ სტრუქტურების იქნება თუ იმ მოთამაშეების მიერ, რომლებიც ოპერირებენ ბაზარზე, მაგალითად, კერძო მევახშეების მიერ. ჩვენ რაც უფრო მეტ რეგულაციას დაუწესებთ, რაც უფრო მეტად შევძლებთ ბანკებს, სესხზე მოთხოვნა არ ქრება, მოთხოვნა რჩება. ეს ხალხი მიდის, უფრო მეტ სტიმულს ვაძლევთ, რომ წავიდნენ ისეთ მოთამაშეებთან, რომლებიც მიმართავენ უკვე მათ შორის აბსოლუტურად ესეც მეტნაკლებად საფრთხე ზონაში გადადის. სახლიდან გამოსახლება, თუმცა რომ ნაკლები ხალხი გამოსახლდეს, სესხის გამოსახინა, ხო? ბანკებს არ უნდა შევქმნათ ამისთვის პრობლემები. ეს ერთი რის თქმაც მინდოდა. ეხლა კონკრეტულ რიცხვებზე ვსაუბრობდით რა. და იმ მოგებას შევეხოთ ყველაზე გავრცელებული მოსწრება, ეს რა სუპერ და ზემოგებაზე მუშაობენ, ხო? მოგებას არ შეიძლება უყუროთ ნომინალში, ანუ არ შეიძლება უყუროთ როგორ, ნახეთ, რომ ვიღაცამ ჰქონდა 100 ლარი მოგება, ეხლა 120 ლარი მოგება და 20% გაეზარდა მოგება. ასე მიდგომა არასწორია ფინანსებში, ასე არავინ ითვლის მოგებას. ჩვენ უნდა შევხედოთ ერთი როგორია აქტივებზე უკუგება, მეორე როგორია equity-ზე, ანუ კი ბატონო, კაპიტალზე უკუგება და ჩვენ რომ ნახოთ ხო ანუ საქართველოში საშუალოდ ეს რიცხვები ერთი დაახლოებით იგივე რიცხვზე აქტივებზე უკუგება არის 3%-ზე ნაკლები, ანუ ეს რას ნიშნავს, ნახეთ? 3.1. ხა თუ არ ვთქვი 2.8. ანუ ნახეთ რას ნიშნავს ეს? მე მაქვს რაღაც აქტივი, თქვა დაზგა მაქვს, რომელშიც გადავიხადე 1000 ლარი და ის წელიწადში მიწერს 100 ლარს. ეს ნიშნავს იმას, რომ მე მაქვს 10%-იანი უკუგება წლიური. ბანკების შემთხვევაში და სხვა ნებისმიერ შემთხვევაში, ეხლა მეორე რაღაც, დავამატე მე შედარებით პატარა დაზგა, ვთქვათ 500 ლარიანი დაზგა და შემოსავალი გამიხდა 140 შემოსავლის და არის 50%-იანი ამ შემთხვევაში. მაგრამ რომ ნახო აქტივებზე უკუგება, ხო, მე ხო ინვესტიცია გავაკეთე, ეს ხო ჰაერიდან არ მოდის ეს ფული, ხო? უკუგება აქტივებზე არის იგივე. ანუ ჩვენ პირველ რიგში უნდა უყუროთ მოგებას უყურებთ, ანუ მოგებაში ცუდი არაფერი არ არის, ღმერთს მაგას ყველა ბევრი მოგება მისცეს. აქ საუბარი და ისედაც, ანუ აქ საუბარი სხვა რამეზე, აქ საუბარი არის რაზე? არაპროპორციულია თუ არა მოგება, ან რაღაც სასწაულებს შევებიან, ფოკუსებს აკეთებენ თუ არა, რაღაც არ უნდა შევიდეთ რაღაც კონსპირაციებს. ჩვენ შევხედოთ, რომ აქტივებზე უკუგება და კაპიტალზე უკუგება არ არის რაღაც გასაოცარი რიცხვები. ხო, ნუ ეს ანამ ცოტა მეტი რეგულაციებით დაკავდებიან და მათ ამ რეგულაციებს შევაფასებთ წარმომავლობით 2008 წლის პერიოდიდან, როგორც რესპონდენტებმა აღნიშნეს, ჩვენ რო არ მივიღოთ წნეხი რეგულატორისგან რეკლამაზე უნდა გავიდეთ. და ცოტა დავკავდეთ იმით, როგორ შეივსებს ხურჯინს და პირველი და სულ მალე საზავაშიც უკვე გახსნის ჩვენი მსჯელობის მეორე ბლოკს. ჩვენი ბანკები ამ შემთხვევაში ბანკებთან დაკავშირებით მამუკა ბახტაძის განცხადებაზე გადავდივართ და მინდა ერთი განცხადება გადახსენოთ, სანამ ჩვენ რესპონდენტებთან გადავალთ კითხვით. ჩვენი ბანკები ეკონომიკის განვითარებისთვის არის სისხლძარღვები. თუ საბანკო სისტემა არ იქნება ჩამოყალიბებული და ჯანსაღი, მაშინ სხვა ბიზნესი ძალიან რთულად ან საერთოდ ვერ განვითარდება. დღეს შესაბამისად დღეს საბანკო სისტემა საამაყოდ განვითარებულია საქართველოში. ეს გახლავთ ყოფილი პრემიერ-მინისტრის ბიძინა ივანიშვილის განცხადება 29 დეკემბერს 2016 წელს. ამავე პერიოდში 9 დეკემბერს გააკეთა მოქმედმა პრემიერ-მინისტრმა ქირურგაშვილმა განცხადება და მან ყველას, ვინც ტელევიზორში მეტნაკლებად ხშირად ჩანს, აუგზავა ზედმეტი და ასე ვთქვათ პოპულისტური განცხადებები ბანკებთან მიმართებაში. შეგვიძლია ეს განცხადებაც ასევე მთლიანად ნახოთ, თუმცა აღარ წაგიკითხავთ და მან ასევე ძალიან განვითარებული უწოდა ქართულ საბანკო სისტემას, ქართული ეკონომიკის ერთ-ერთი ლოკომოტივი და ზოგადად რეგიონში თვალსაჩინო წარმომადგენელი. აქედან გამომდინარე, მამუკა ბახტაძის წინაკვირის კრიტიკის შემდეგ გვებადება კითხვა, რამდენად
მთლიანად თანხმდებიან, ასე ვთქვათ, თქვენი აზრით ხელისუფლებაში, ბანკებთან მიმართებაში და თქვენ რომელ პოზიციას იზიარებთ, ბატონო მიხეილ მამუკაბახტაძის ხარეს ხართ, ასე ვთქვათ, ჭალებში, რომელიც ბანკებს პირდაპირ ვთქვათ, რომ აკრიტიკებს ამ შემთხვევაში სასტარტო კაპიტალი იყო შეიძლება მიზეზი ამისა, თუმცა ზოგადად გლობალური ხასიათი მიიღო თუ ეთანხმებით თუნდაც მოქმედიან ყოფილი პრემიერ-მინისტრის განცხადებას და დიდი მადლობა. თუმცა ჩვენ საუბრობთ საბანკო სექტორი ძლიერი, ეს არის ფაქტი. საბანკო სექტორი ძლიერი. არის თუ არა გამორჩეული თავისი ძლიერ რეგიონში, არის გამორჩეული. არის თუ არა დავასრულებ, არის თუ არა გამორჩეული თავის მომგებიანობით რეგიონში, არის გამორჩეული. უფრო მეცაც კეთდა, კარგად ისაუბრა. მომგებიანობა უნდა განსაზღვროთ ორი პარამეტრით. როე, ანუ შემოსავლიანობა კაპიტალთან და როა შემოსავლიანობა აქტივობთან. მოდი ვნახოთ როგორია საერთაშორისო სავალუტო ფონდის რეიტინგი საქართველოს კომერციული ბანკების და საბანკო სისტემის მომგებიანობისა ევროპის და აზიის კონტინენტზე. საქართველოს კომერციული ბანკები ევრაზიის კონტინენტზე, კონტინენტურ სახელმწიფოებს შორის პირველ ადგილზეა მომგებიანობის დონე. მომგებიანობა როეზე. მომგებიანობა კაპიტალზე 23.3% და მის გვერდით არიან, ანუ ბაზაზე უკეთეს მდგომარეობაში არიან აზიის ოკეანეთის კუნძულების ქვეყნები, ჩამორჩენილი აფრიკის ქვეყნები და ჩამორჩენილი ლათინური ამერიკის ქვეყნები. სოფლიოში როესა და როას მიხედვით საქართველოს კომერციული ბანკები არის სოფლიოს საუკეთესო 20-ში მე-15 და მე-17%-ზე შესაბამის. ანუ ჩვენ საუბარი იმას რომ საქართველოს კომერციული ბანკები მომგებიანობით არის რაღაც ჩვეულებრივი არა. ქვეყნის ეკონომიკური განვითარების დონესთან შედარებით მათი მომგებიანობა არის ძალიან მაღალი. ეს ერთი ეს საკითხი, რომელიც ხაზი უნდა გავუსვათ, რომ ის 100. ერთი წამით ჩაგეჭირეთ, მიხეილ, სანამ მეორე ნაწილზე გადახვალ, ჩემი აქცენტი და მსგავსი მაყურებელსაც ვფიქრობ, ეს უფრო აინტერესებს. უტრირება რომ გავაკეთო, არის ამ შემთხვევაში ქართული ეკონომიკის განვითარების სისხლძარღვები ქართული ბანკები და ასე ვთქვათ, ლოკომოტივი თუ არის მუხრუჭი, როგორც ეს მამუკაბახტაძემ გააკეთა, წინა კვირას გავაგზავნებათოს, დიახ, და ამიტომაც, როცა ძლიერია საბანკო სექტორი, ის უნდა იქცეს ეკონომიკის განვითარების ლოკომოტივად და არ უნდა იქცეს მის მუხრუჭად. ახლა მუხრუჭთან დაკავშირებით ამასთან დაკავშირებით რატომ შეიძლება რა კონტექსტი შეიძლება დავინახოთ მამუხრუჭებელი ძალა მაშინ ხო ამასთან დაკავშირებით მე არა მაგრამ KfW გერმანიის განვითარების ბანკმა 2015 წელს გამოაქვეყნა სპეციალური კვლევა საბანკო სექტორს და საფინანსო სექტორთან დაკავშირებით სადაც ჰედლაინებს წავიკითხავ რაც მის წიგნშია ქვესათაურებად პარაგრაფებად მოხმობილი მიზერული წვლილი შეაქვს ეკონომიკურ ზრდაში ის აფინანსებს მოხმარებას მესამე და იუწყებს მცირე საშუალო მეწარმეებს განსაკუთრებით არასაქალაქო ტიპის დასახლებებში მეოთხე სესხების სამეოთხედი გაიცემა თბილისზე და ხელს უწყობს რეგიონალურ უთანაბრობას მეხუთე მართალია ერთი წუთი მას ხო KfW მარიცის ამაზე პასუხი რატო ვამბობ მაშინ და მეხუთე ფაქტორი კიდევ რამდენიმე გამახსენდი მეხუთე ფაქტორი მართალია უცხოურ ვალუტას შესხებზე განაკვეთი არის თანაბარი განვითარების ქვეყნების სადარი მაგრამ ეროვნულ ვალუტაში ბიზნეს შესხების მარჟა არის უკრაინაზე ორჯერ მაღალი და სომხეთის 265%. ამას ამბობს KfW თავის კვლევაში. და რა რეკომენდაციას იძლევა? ეჭვობს თქვენს იზიარებს რა ეს კვლევა არის? ეს აკეთებს KfW აკეთებს ამ დასკვნას და ფრანკფურტის ფინანსებისა და მართვის სკოლა და ერთი და რეკომენდაცია რა არის? როგორ უნდა მიხედოს ამ საქმეს? უნდა გაითვალისწინოს ერთ-ერთი რეკომენდაცია უნდა გაითვალისწინოს სავალუტო ფონდის რეკომენდაცია მაკროფინანსურ პოლიტიკასთან დაკავშირებით კერძოდ რა სესხის მომსახურება შემოსავალთან ანუ ის იმ დოკუმენტს მიუთითებს რომელზეც მე ვაპელირებ არ შეიძლება შემოსავლის დადასტურების გარეშე სესხის გაცემა არ შეიძლება არაკვალიფიციური სესხებისათვის ტვირთის დამძიმება ჭამვალიანობის პრობლემის დამძიმება სისხლძარღვები შუმტირება ამბავი რაღაცა თქვენი მოსაზრება ზუსტად. ჩემი მოსაზრება რომ მუხრუჭები ვარ, ფონდები. ცალსახად სექტორი, ხო ეს მე მათ შორის სამედიცინო ამბებში ვერ შევალ, ანუ ერთი ნამდვილად რაც ვიცით, არის ის რომ თუ საბანკო სექტორი რომელიმე სექტორი არის წარმატებული, არ შეიძლება ამის გამო მისგან ტრისხატი დავხატოთ. ხა რაც შეეხება, ანუ მე ვფიქრობ, ხელს არასწორი მიმართულებით ვიშვერთ თითს და პრობლემა არ არის ამას არავინ არ ამბობს, ანუ მეც არ მინდა ის გამომივიდეს, იმიტომ რომ რამდენი არ უმეც ამის საშუალება რომ მეთქვა. პრობლემა არის საქართველოში დღეს გაჭირვებაში, ანუ ეს არის ყველაზე დიდი გამოწვევა, რაც დღეს ქვეყანას აქვს და არა ის რომ რომელიმე სექტორი წარმატებით არჩევს სხვა სექტორებთან შედარებით თავს თუ არა სხვა ქვეყნებთან შედარებით. ჩვენთან მაგალითად 2016 წელს
წელს სიღარიბე გაიზარდა საქართველოში. 2017 წელს მონაცემები ჯერ არ გვაქვს სამწუხაროდ, დაახლოებით ერთ თვეში გამოქვეყნება, მაგრამ 2016-ში ვიცით რომ სიღარიბე გაიზარდა. ვიცით რომ იზრდება ვადა გადაცილებული ცეცხლების რაოდენობა კვეთად, ანუ ეს სულ იზრდება, რა თქმა უნდა, მაგრამ იზრდება არაპროპორციულად ცეცხლებთან მიმართებაში. ანუ ჩვენი მთავარი, მათ შორის ადამიანის ცეცხლის ასაღებად რომ მიდის, ხო, სამხარებულ ცეცხლს გულისხმობ გარკვეულ შემთხვევებში ისიც. ის იმიტომ კი არ არის რომ ეხალისება, იმიტომ მიდის რომ შეიძლება უჭირდეს. ხო, და არა იმიტომ რომ მესიჯი მოდის რომ გინდა ცეცხლი აიღო და ამიტომ არავინ არ მიდის ბანკში ცეცხლის ასაღებად. და არც არავინ აძლევს ეს მარტივად ცეცხლს. ჩვენთან ყველაზე მთავარი გამოწვევა არის გაჭირვება. თუ საქართველოს ჭირდება მაღალი ეკონომიკური ზრდა გაჭირვების დამარცხებით და თქვენი კითხვა რაში მდგომარეობდა საბანკო სექტორი ყოველთვის და დღესაც, ვინც არ უნდა თქვას ესეთი რაღაც, ანუ ჩვენ რიცხვები გვაქვს რა, ანუ ის იშლება მთლიანში და პროდუქტი, მათ შორის სექტორის მხრივ როგორ იზრდება. და რომ ნახოთ საბანკო სექტორი ერთ-ერთი წამყვანი სფეროა, ორნიშნა ეკონომიკური ზრდა აქვს და სხვა სექტორის, მაგალითად სოფლის მეურნეობა კლება აქვს, როცა თლიშავენ 2.7 მილიარდ დოლარზე მეტის დროს ბოლო 5 წელიწადში. და ერთსაც დავამატებ, ანუ აი პრობლემა რაც უნდა ვეძებოთ, მე ვფიქრობ გარდა სიღარიბის ამავე დროს, ხო, არის ეგრეთ წოდებულ კრონიზმში, ანუ მაყურებელს რო განუმარტოთ, არ შეიძლება მთავრობა ნებისმიერი ტიპის სექტორის წარმომადგენელს, იქნება ეს საბანკო თუ სხვა სექტორი, აძლევდეს გარკვეული ტიპის ისეთ დახმარებებს, რომელსაც არ აძლევს მის კონკურენტებს და არ შეიძლება საერთოდ ვინმეს აძლევდეს. და ამის კარგი მაგალითად უნდა საპენსიო სისტემა რო ავიღოთ, საპენსიო რეფორმას რაც ეძახიან, რომელიც ერთი გაცხადებს წევს და მეორე ძალიან ბევრ ფულს აძლევს გარკვეულ სექტორს, ჩემი აზრით დაუმსახურებლად და ამ სექტორმა განკარგოს. ანუ აი ამაში უფრო უნდა ვეძებოთ პრობლემა და არა იმაში, რომ ვიღაცები მოგებაზრუნავენ და კარგი ფინანსისტები არიან. ზუსტად, შენ შეგვიძლია თქვა, რომ ნაწილობრივ ვიზიარებ ბანკებზე საერთოდ ეს ასე ვთქვათ, ჭალებში თავდასხმა გირჩმა დაიწყო ბოლო პერიოდში, რომელმაც ამ მიმართულებიდან და ამ კუთხიდან სადა პოზიციონირება და ასე ვთქვათ, სახელმწიფოსთან უხეშად ვთქვათ, თანაშეზრდილ მოდი, ესე კითხვა ესე ვიტყვი რა, ანუ ინსტიტუციასთან, საბანკო სექტორთან არ შეიძლება არანაირი ბრძოლა, ანუ ეს უბრალოდ გაუმართლებელი და მათ შორის მე ვფიქრობ დამაზიანებელია ქვეყნისთვისაც, მაგრამ თუ ჩვენ რამეზე გვინდა რომ ან პრობლემა რაში უნდა ვეძებოთ, ხო? პირველი არის სიღარიბე და მერე უკვე იქ შემოდის ეგრეთ წოდებული მეორეხარისხოვანი პრობლემები, შეიძლება ვიღაცისთვის ეს იყოს პირველხარისხოვანი, მაგრამ მეორეხარისხოვანი პრობლემები, რომლებიც უკვე უკავშირდება კონკურენციაში პრობლემებს. კონკურენციაში პრობლემებს ქმნის პირველ რიგში ყოველთვის მთავრობა, იქნება ეს თავისი რეგულაციებით, იქნება რაღაც კონკრეტული მოთამაშეების სუბსიდირებით, პირდაპირ თუ ირიბით. აი ამაზე აქვს საუბარი, ჩვენ თუ გვინდა რაღაც გავაკრიტიკოთ, ჩემი აზრით, ხელი უნდა გავიშუროთ არა საბანკო სექტორისკენ, არამედ მთავრობისკენ. ბოლო კითხვა, იმიტომ რომ გახდათ 11-ის ნახევარი. ხომ არ არის პრობლემა 2008 წელს მიღებული გადაწყვეტილებები, რომელიც იყო კონკრეტული მიზეზებიდან გამომდინარე, ეს ძირითადად უკავშირდებოდა იმ პერიოდის კრიზისს. ეს იყო რუსეთ-საქართველოს ომი, როცა კონკრეტული სექტორები რო არ ჩამოშლილი იყო, მათ გარკვეული პრეფერენციები მიეცათ, მათ შორის პერიოდი, რომელიც თქვენ ახსენეთ, ბერნანკე პოლსონის თემა შეერთებულ შტატებში, რომელიც თვისებრივად სხვანაირად ჩანს. ამის შემდგომ შეიძლება კომერციული სექტორი გაიყურსა, ჩვენ ენაზე რომ ვთქვათ, მაგრამ მიხელ დუნდუამ, ზვიად ხორგუაშვილმა, ზაზა აბაშიძემ, ანა ლაპიაშვილმა უნდა გადაწყვიტონ ეს პრობლემა, თუ რაიმე შესაძლებელია და უკან დასაბრუნებელია, თითქმის ბატონ მიხელ საჭირო კომერციული სექტორის მიმართ, თუ უბრალოდ დასხდომა საეჭვოდ გაჩუმებული ეროვნული ბანკისა და მთავრობისა საიმისით, რომ ეს პრობლემა გადაწყვიტონ და არა რაღაცა გაუგებარი მესიჯ ბოქსებით და სააგენტოებით გამოთრახება კომერციული ბანკების. თქვენი მოსაზრება. დიდი მადლობა. ცოტა გვაქვს. ხო, ძალიან სწორად აღნიშნეთ 2008 წელი. კი ბატონო. ბერნანკეს ეს მოდელი და ეს ახალი მიდგომა სწორედ 2008 წლიდან შევიდა რეკომენდაციის სახით. არა, საერთაშორისო კუთხით. პრეფერენციებს არ შეეხება, ხო? კი ბატონო. ეს სხვა საბანკო სექტორს შეიძლება მიიღო პრეფერენციები, მაგრამ სხვა. თვითონ ბანკებმა საერთაშორისო გააკეთეს ეგ. იგივე ასეთი ტიპის პრეფერენციები არ არის, თვითონ ეროვნული ბანკი 2009 წლის ანგარიში მიუთითებს ამ ლიმიტების დაცვის აუცილებლობას. ანუ შემდგომ თანამედროვე მსოფლიო შეთანხმდა, რომ საბანკო სექტორის მართვა ასე როგორც იყო აქამდე არ შეიძლება და ახლა ეს უნდა გავამკაცროთ. ამის საწინააღმდეგოდ გადაიდგა ნაბიჯები ბანკების სასარგებლოდ, თორემ
ხარდამჭერი ზომები რო ყოფილიყო სხვა ნებისმიერი, რა თქმა უნდა, მივესალმები. ეს ერთი საკითხი. ახლა რაც შეეხება ეროვნული ბანკის როლს. მე მინდა მართლაც მინდა შევაქო ეროვნული ბანკის პრეზიდენტ კობაკონეტაძე, რომელმაც ამ 2 წელიწადში მართალია მე მას ვაკრიტიკებ, რომ 2 წელიწადი არ უნდა დაჭირებოდა ამ საქმეს, მაგრამ 2 წელიწადში მართლაც დაიწყო სავალუტო ფონდის რეკომენდაციის შესრულება, რომელზეც მე ვსაუბრობ და ამის გამო მიიღო სავალუტო ფონდისგან შექება. სესხის მომსახურება შემოსავალთა ლიმიტები იპოთეკურ სესხებში დაწესებულია. მე ვაკრიტიკებ ერთ ნაწილში უკვე ახლა და ეს უნდა გამოსწორდეს და ვფიქრობ გამოსწორდება, იმიტომ რომ ამას მალე შეებშნებინ, ეს არის სანქციების საკითხი. თუ არსებობს დარღვევა, უნდა იყოს შესაბამისი სანქცია. თუ რაიმე მოქმედებას ბანკს ჩაუწვით დარღვევად, მაგრამ არ იქნება შესაბამისი სანქცია, ამ დარღვევას ბანკი ყოველთვის გააკეთებს. მთავრობა რატომ გმოხრავს ტელევიზორიდან იმაზე, რაც უნდა გააკეთონ თვითონ მათ. მე მიხარია, რომ კობაკონეტაძეს თქვენი და სავალუტო ფონდის შექება დაიმსახურა. კარგია ეს ულოცავ კობას. მე მაინტერესებს ის, რაც უნდა გააკეთონ მათ და თუ მათ სურთ ამის გაკეთება. რატო არ აკეთებენ ამას? რატო მე ვფიქრობ, რომ ახლა სულაკეთებენ? ისინი დემონიზაციით არიან დაკავებულნი და ჩაერთნენ პოლიტიკურ რალში ბანკების წინააღმდეგ. მე ვერ გაგეთანხმებით, ვერ გავიზიარებ ამ ფაქტს. კრიტიკა სექტორის მიმართ დაკავშირებული შენიშვნები, გარკვეული რეკომენდაციები, ხედვა, კრიტიკული ხედვა, თავრობის ნებისმიერი ჩვენთაგანის მისი წევრის, მისი უფლებაა და შეხვედრა მათთან დიალოგი ეს ძალიან ნორმალურია. ასევე მეორე დღეს გადაწყდაც მისი დისკრეცია. მაგრამ ის რომ გარკვეული კონტექსტით საბანკო სექტორი გახდა ეკონომიკის განვითარების მუხრუჭი და ახსნა მინისტრმა რა კონტექსტი იყო ეს მუხრუჭი, ესეც ფაქტია. ახლა სახელმწიფოს მიერ შეთავაზებული მხარდაჭერა, რომ ეს პრობლემური მხარე როგორ მოგვარდეს, რომ მცირე საშუალო მეწარმეობას ხელი შეეწყოს, ესეც ნორმალურია. საუბარია იმაზე, რომ სახელმწიფო თანამონაწილეობით, ისე როგორც აპრობირებულია ევროატლანტიკურ სივრცეში, მოხდება მცირე საშუალო მეწარმეობის მხარდაჭერა საბანკო სექტორთან თანამშრომლობით, რომ საპროცენტო განაკვეთო იყოს არა წელში გამწყვეტი და ჭაბუალიანობის შექმნილი, არამედ სტიმულატორი მცირე საშუალო მეწარმეების განვითარებისა რეგიონებში. ამ განცხადებას რო დაუბრუნდეთ, ანუ რატო არ იძლევა ბიზნეს სესხებს? ესე დავდე გამახსენდა. ეხლა სვიადის ის 2.5 მილიარდი სოფლის კლება მაინას. მაგასაც მინდა შევეხო ეს რაღაცა. რატო არ იძლევა ბიზნეს სესხებს და საჭიროა მცირე ბიზნესის ხელშეწყობის რაღაც ღონისძიებები, მივცეთ კაპიტალზე წვდომა, ეს რაღაცები სულ ისმის რა ეს განცხადებები. და მოკლედ დედამიწაზე არ არსებობს ამის წარმატებული მაგალითი ფინანსური კუთხით. ეს რაღაც. საქართველოს რო შევხედოთ უკანასკნელი 5 წლის მანძილზე დაწყებული აწარმოეს საქართველოს განთავრებულ სტარტაპ ჯორჯია და რა ვიცი კიდე ძალიან ბევრი პროექტი, მათ შორის სოფლის მეურნეობაზე ვახსენეთ, 1.7 მილიარდი ლარი დაიხარჯა და საშუალოს და ბოლო წლების მანძილზე არის 1% ფარგლებში ბოლო წელს შემცირება გვაქვს. ანუ ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ მთავრობა ესეთ რაღაცებს მთავრობა ვერ გააკეთებს, მთავრობა არ არის ბიზნესი. მთავრობას არ აქვს კერძო ინტერესი. მთავრობაში მუშაობენ ადამიანები, რომელთაც არ ყავთ ეგრეთ წოდებული შეერჰოლდერები, არ ყავთ ადამიანები, რომლებიც იმუშავებენ მოგებაზე. ან ჩვენ თუ გვინდა და ეკონომიკური სტიმულებით იმოქმედოს ბაზარმა და მოთამაშეებმა, მთავრობის როლი ამ კონკრეტულ შემთხვევაში მან შეუძლებელია იყოს. მათ შორის თქვენ გქონდათ ხო ეს გაკეთებული რამდენიმე 1 საათის წინ თუ არ ვწდები, როდესაც ბიზნეს სესხებზე იყო შედარება სხვადასხვა ქვეყნებთან საქართველოს. ან აქაც ვნახეთ, რომ საქართველოს აქვს უფრო დაბალი განაკვეთები ვიდრე სომხეთს, რუსეთს, აზერბაიჯანს და კიდევ სხვა ბევრ ქვეყანას. რეგიონზე როდესაც ვსაუბრობთ, ან ჩვენ მათ შორის ბიზნესის მხრიდან ფულზე წვდომა, სხვადასხვა ტიპის მოქალაქეების მიერ ფულზე წვდომა და მსგავსი რაღაცეები ერთადერთი გაადვილდება მხოლოდ მაშინ, როდესაც ჩვენი ეკონომიკა იქნება უფრო მეტად წელში გამართული, იქნება უფრო მეტად წარმატებული და უფრო მაღალის დაექნება. ჩვენ ხედავთ, რომ პრობლემა არის შემდეგში. ბოლო 5 წლის მანძილზე საქართველოში ეკონომიკური ზრდა არის ძალიან დაბალი. არის დაახლოებით 3.7%. საქართველოსთვის ეს არის არაფერი. იმის მიუხედავად, რომ თქვა 2017 წელს 4.9% იყო და 3.7-ზე მეტია, ეს არაფერი არ არის. საქართველოს ჭირდება მაღალი ეკონომიკური ზრდა და მაღალი ეკონომიკური ზრდა არ მიიღწევა ბანკების შებოჭვით, დახუთვით, ხალხისთვის ცხოვრების გამწარებით. ეკონომიკური ზრდა მიიღწევა მეტი დერეგულირებით და განაცხადების შემცირებით, კერძო საკუთრების დაცულობით. ეს არის მოკლე რეცეპტი. ვერ დამისახელებთ ვერც ერთ ქვეყანას, ვერც ერთ წარმატებულ ქვეყანას.
დასავლეთში. ანუ წარმატებულ ქვეყანას დამისახებთ პროექტს ვერ დამისახებთ პროექტს. ანუ ხოლმე ბენეფიტ ან არის რომ შევხევთ დროში გაწევლოთ ამ პროექტს ვერ დამისახებთ. ქვეყანას წარმატებულს ბევრს დამისახებთ. შვედეთს დამისახებთ, რაღაცას ქვეყნებს დამისახებთ, მაგრამ ამ ძიმე დავსვიდა ხოლმე ვერც ერთ წარმატებულ ქვეყანას ვერ დამისახებთ, სადაც სახელმწიფო სექტორი ცირე და საშუალო მეწარმეობას გვერდში არ უდგას და არ ედგა ყოველთვის. ეგეთ რამე არ მithkoms ხა ისე არ მithkoms. შესაბამისად შედეგიანობას ჩვენ როგორ ვღებულობთ? შედეგიანობას ვღებულობთ აუმოქმედებელი ეკონომიკური პოტენციალის ამოქმედებით. დახარჯული 1 მილიარდი ლარიდან 700-მა რომ მიხეირო 700 რომ ამოქმედეს და 300 მოხმარებაში წავიდეს. ის 700 მილიონი არის იმას რო ქვია სარგებლიანობას პროექტისას. ეგრე არ ითვლება. მაკროეკონომიკური თვალსაზრისით უნდა შევხედოთ. რა აუმოქმედებელი სიმძლავრე ამოქმედება. ასე უყურებთ თელევიზიურ ჩვენ ასე დავუყურებთ. ცირე საშუალო მეწარმეობის ხარდაჭერის გარეშე შეუძლებელია წარმატების მიღწევა და სახელმწიფოს მთავარი ფუნქცია არის ის რომ დაეხმაროს ბანკი ამბობს ყველა ჩვენი პარტნიორი იმას მიგვითითებს რომ უნდა დავეხმაროთ მცირე საშუალო მეწარმეებს. თქვენ ამბობთ დახმარება არის დახჩობაო და დახმარება არის გაცხადების შემცირება რეგულაციას მოხსნა მე ის თქვი. დახმარება ეფექტური რეგულაციები რეგულაციები დახჩობა ადამიანს. როგორ რეგულაციები არსებობს ეს საერთაშორისო სტანდარტი რეგულაციების გარეშე არსებობს ჯუნგლები. ცივილიზაცია არსებობს რეგულაციაში. BM-ში. მოახერხა და როცა ხმაური იწყება სტუდიაში. არა მე აქედან ვარეგულებ თქვენ გუშინაც ხოტავე პირველზე იყავით. იქ ეს ტექნიკურად ვერ გეხდება ბატონ მიხეილ. და გიხშობა. დაგემორჩილება. და გიხშობა ხმა აღარ ისმის ხოლმე ან განაყოფიერებას იწყებს. გახსოვს ხო? კი. კარგი ეთერი. ზაზა მე ვთვლი რომ პირადად უნდა გადავაგდე ამ კვირაში, იმიტომ რომ ეს თემა აქტუალური იქნება და ბევრჯერ მოგვიწევს ამაზე. საინტერესო ხაზებიც მიიღოთ. საბანკო ასოციაცია, ეროვნული ბანკი, ფინანსთა სამინისტრო, ნაწილის საეჭვო დუმილის ფონზე, ნაწილის გაუგებარი კომენტარების ფონზე სასაუბრო იქნება, მით უმეტეს რესპონდენტები საინტერესო ფონს. უნდა გავაგზავნოთ აუცილებლად ჩემი აზრით ეს წარმატებები. მე მგონია რომ მაინც საინტერესო საუბარი შედგა. კი, რეზიუმირების სახით შემიძლია თქვა ამ შემთხვევაში პოლიტიკურ ნაწილზე ვიგულისხმობ მხოლოდ რომ თუკი ქართველი პოლიტიკოსების ხელისუფლებიდან ან ოპოზიციიდან არსებული წარმომადგენლების განცხადებებს გადავხედავდით ამ საკითხზე ჯორჯორული როცოცხალი ყოფილიყო ალბათ საფლავს თავისი ხელით გაითხრიდა იმიტომ რომ წარსული სულხარ ამის განახებდა ხოლმე მათი მხრიდან. სალომე მეცხვარიშვილის სიუჟეტს უკვე ხალდილით შემოგთავაზებთ. ეხლა მოკლე რეკლამა იმიტომ რომ დავეგვიანებთ მაისი გამონიძე გველოდება ძალიან საინტერესო სტუმართან ერთად მას სულ მალე კიდე მარიამ ადამიანში ჩაერთვება очень საინტერესო ჩარტი მე მადლობას ვუხდი ეკონომისტებს მიხეილ დუნდუას და ზვიად ხალგუაშვილს უგუნესი მადლობა მეგობრებო კოლეგებო მოგზანებისთვის და თქვენი საინტერესო ნარატივისთვის დაგიბრუნდებით რამდენიმე წუთში უკვე დაანონსებული მაიასი დემონტის რუბრიკის დრო არის. ჩეკინ ჯორჯია წელს განსხვავებული ფორმატით წარსდგება. პროექტი გააერთიანებს ყველა მასშტაბურ ფესტივალს, ხოლო თანხის მნიშვნელოვანი ნაწილი კი იმ ღონისძიებებზე დაიხარჯება, რომლებშიც ქართველი შემსრულებლები მონაწილეობას მიიღებენ. თუმცა კალენდარი სრულად ჯერ კიდევ არ არის ცნობილი და გამოქვეყნებული. როგორია ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური ღონისძიების გეგმები და რა ბედი ეწევა ანაკლიაში ელექტრონული მუსიკის ფესტივალს. ამაზე მარიამ ადამია შემოგვიერთება ახლა საუბრობთ პირდაპირ ეთერში. მარიამ კიდევ ერთხელ დილა მშვიდობის და გითმობთ ეთერს. დილა მშვიდობის ანა 20 მილიონი ლარის 300-მდე კულტურული ღონისძიებისათვის. ასეთია ჩეკინ ჯორჯია 2018-ის აქტივობების რაოდენობა და ბიუჯეტი. წლევანდელი პროექტის ფარგლებში ღონისძიებები აპრილში დაიწყება და წლის ბოლომდე გასტანს და გარდა თბილისისა, საქართველოს სხვა ქალაქებსა და რეგიონებსაც გააერთიანებს. წელს ჩეკინ ჯორჯიას ქოლგის ქვეშ გააერთიანდება თითქმის ყველა მასშტაბური ფესტივალი, მათ შორის ბათუმის საერთაშორისო კინოფესტივალი, სუხიშვილი რამიშვილები, თბილისის საერთაშორისო თეატრალური და ფოტოფესტივალები, საერთაშორისო სარეკლამო ფესტივალი Aid Black Sea და სხვა. თაღის მნიშვნელოვანი ნაწილი დაიხარჯება იმ ღონისძიებებზე, რომლებშიც ქართველი შემსრულებლები მიიღებენ მონაწილეობას. აქვე გეტყვით, რომ 20 მილიონი ლარიდან 13 მილიონს შეპს Black Sea არენა განკარგავს, 800,000 ლარამდე პროექტის მარკეტინგული აქტივობებისთვის დაიხარჯება, ხოლო 5 მილიონს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია განკარგავს. თემაზე სასაუბროთ თავად ადმინისტრაციის ხელმძღვანელი გიორგი ჩოგოვაძე საქმის კურსს სტუმრობდა და მკითხეთ თუ რატომ გახდა აუცილებელი და საჭირო სახელმწიფოს ჩართვა და სუბსიდირება ისეთ პროექტებზე თუ ფესტივალებში, რომლებიც წლების განმავლობაში მათი განსაკუთრებული ჩართულობის გარეშე ხორციელდებოდა. ჩოგოვაძის პასუხი კი შეგვიძლია ამ წუთებში მოვისმინოთ.
პროექტის ფარგლებში ჩვენ მივეცით მათ საშუალება, რომ კონცერტები ჩაატარონ რეგიონების მასშტაბით, იმ რეგიონებზეა, რა თქმა უნდა, ძირითადი აქცენტი გაკეთებული, სადაც ტურისტები სტუმრობენ. ეს არის ერთ-ერთი მიმართულება, როდესაც ჩვენ ქართული ფოლკლორით, ქართული ცეკვით, რაც ესე საინტერესოა ტურისტებისათვის, ამე თუ მათ ჩვენც მათ შორის, როდესაც რომელიმე ქვეყანაში მოგზაურობთ, მაინტერესებს ადგილობრივი კულტურა. შესაბამისად, ჩუხიშვილების ნაწილში, ერისიონის და რუსთავის და ქართული ხმების ნაწილში და გავაგზავნებ ამ ჩამონათვალს ქართული კულტურის კომპონენტებს, ჩვენ მათ არაფერი არ აკეთებთ, უბრალოდ ჩვენ საშუალება მივეცით, რომ სახელმწიფო სუბსიდირების ხარჯზე მათ მრავალი კონცერტი ჩაატარონ. როგორც ეკონომიკის მინისტრი დიმიტრი ქუმსიშვილი ამბობს, ჩეკინ ჯორჯიას პროექტი მნიშვნელოვანი სტიმულია საქართველოში ბიზნესის განვითარებისათვის. წლევანდელ პროექტში მსხვილი ბიზნესის გარდა მცირე მეწარმეების ჩაერთვები ამ პროექტის კალენდარი ღონისძიებებით მაქსიმალურად არის დატვირთული, ეს კი ბიზნესისათვის საკუთარი პროდუქციის წარმოჩენა რეალიზაციის მეტ შესაძლებლობებს გაზრდილ შემოსავალსა და მეტ დასაქმებულ ადამიანს გულისხმობს. მისივე მტკიცებით, პროექტი წინა წლებთან შედარებით წელს ბევრად უფრო დახვეწილია და მრავალფეროვანი გახდა და გამიზნულია იმისათვის, რომ მოვიზიდოთ მეტი ტურისტი მთელი მსოფლიოდან და ასევე მოვახდინოთ შიდა ტურიზმის წახალისება. რადგან შიდა ტურიზმს ჩვენს ეკონომიკაში მოაქვს არანაკლები შემოსავლები და ქმნის არანაკლებ სამშაო ადგილებს. ჩვენი ამოცანაა და ყოველთვის როდესაც ვემუშავებით უცხოელ ვარსკვლავებს, ერთ-ერთი წინაპირობა არის ის, რომ რაც შეიძლება სწრაფად მოგვცენ ამ ყველაფრის უფლება, თუმცა ზუსტ თარიღის დასახელება მე ამ წუთას ძალიან მიჭირს, მე ვეცდები, რომ ეს უახლოესი 2 კვირის განმავლობაში მოხერხდეს. კერძო სექტორის მთავარი პრეტენზია, რაც თავად ჩეკინ ჯორჯიას პროექტს უკავშირდება, ეს არის კალენდარი, რომელიც სასურველია, რომ რამდენიმე თვით უკეთეს შემთხვევაში კი წლით ადრე იცოდნენ იმისათვის, რომ მოასწრონ ტურისტული პაკეტების შეთავაზება და გაყიდვა ტურისტებისათვის. ეს პირობა წელსაც დაირღვა და კალენდარი მარტში გამოქვეყნდა, თუმცა ისიც არასრულად, რადგან ორი ვარსკვლავის ვინაობა და თარიღი ჯერ კიდევ დასაზუსტებელია და დღემდე ველოდებით პასუხს. დღეს კი უკვე 17 აპრილია. თვითონ ფესტივალის და ფესტივალების დანიშნულება ერთის მხრივ, რა თქმა უნდა, ეს არის კულტურული ცხოვრების გაჯანსაღება და გამოცოცხლება ამ ქვეყანაში და მეორეს მხრივ, ეს არის ასევე შიდა ტურიზმის განვითარება. შიდა ტურიზმი საერთაშორისო სტატისტიკის მიხედვით აგენერირებს მთლიანი ტურიზმის 50%-ზე მეტს, რაც ჩვენ ქვეყანაშიც საკმაოდ აქტიურად შეინიშნება. აქედან გამომდინარე, მარტო შიდა ტურიზმის მიმართულებით მე ვფიქრობ, რომ ჩვენ საკმაოდ დიდი მიღწევები გვაქვს და წლების განმავლობაში რაც უფრო მეტი და მეტად მდგრადი ხდება ფესტივალები, როგორც უკვე გამომსვლელებმა აღნიშნეს, მით მეტი და მეტი მაყურებელი ეყოლება უკვე ყველა ფესტივალს, იმიტომ რომ ყველა ფესტივალს ნამდვილად თავისი მაყურებელი და მსმენელი ყავს. რაც შეეხება ანაკლიასა და ელექტრონული მუსიკის ფესტივალს, ამ მიმართულებით წელს გარდამავალი პერიოდი გვიდგას, რომელიც გულისხმობს მოზამზადებელ პერიოდს იმისათვის, რომ კურორტმა სახელობით ღონისძიებას, ანუ ანაკლიობას უმასპინძლოს, რადგან ტრადიციულ ფესტივალ ჯენფესტ 2018 ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრომ ტერიტორიის დაქირავებაზე უარი უთხრა, თუმცა ანაკლია ჯენფესტის გარეშე არ დარჩება და სახელმწიფოს მხრიდან მიღებული უარის შემდეგ ფესტივალის ორგანიზატორები აუდიტორიაში შეჰპირდნენ, რომ ფესტივალი მაინც შედგებოდა, თუმცა უკვე კერძო ტერიტორიაზე. ფესტივალის ჩატარება 9-12 აგვისტოსთვის არის ჩანიშნული, ფესტივალის ბილეთების ძირითადი ნაწილი კი უკვე გაყიდულია. ცხადია, პოზიტიურია ის ფაქტი, რომ ახალგაზრდა კურორტი ანაკლია წელს ორ ფესტივალს მასპინძლობს, თუმცა გარკვეული საკითხები მაინც კითხვის ნიშნის ქვეშ დგას. სწორედ ამ საკითხებზე და პასუხგაუცემელ კითხვებზე სასაუბროდ მაია სიდამონიძე დღეს ჯენფესტის დამფუძნებელსა და მფლობელს გიორგი სიკუას მასპინძლობს. სწორედ მაია სიდამონიძე გააგრძელებს ახლა საქმიანი დილის ეთერს. მაია, დილა მშვიდობის, მოგესალმები, მივესალმები შენ სტუმარსაც, რომელიც ჩართვით გვერდება და გითმობთ ეთერს. დილა მშვიდობის, ანა, ჩვენ ახლა ვიხილეთ, რომ ჩეკინ ჯორჯიამ ფაქტიურად გარკვეული ტრანსფორმაცია გაინცა და ადრე თუ დამატებით უცხოელი ტურისტების მოსაზიდად იყო ეს ყველაფერი. ახლა გაცხადდა, რომ რეალურად 20 მილიონი იხარჯება შიდა ტურიზმის გასავითარებლად, თუმცა რამდენად 20 მილიონით სუბსიდირება უკვე არსებული წარმატებული ფესტივალებისა და ღონისძიებების, ასე ვთქვათ, უკვე დამოუკიდებლად არსებული ღონისძიებების სუბსიდირება არის მნიშვნელოვანი და განავითარებს ეს ნამდვილად და ხელს შეუწყობს ბიზნესს. მე პირადად ვთვლი, რომ ძალიან ბევრი კითხვები არსებობს ამის გარშემო და ვფიქრობ, რომ ნამდვილად ეს არ შეუწყობს ამ ფესტივალების განვითარებას თუნდაც, მაგრამ მოდი ვკითხოთ ბატონ გიორგი სიკუას, ჯენფესტის დამფუძნებელს. გიორგი, დიდი მადლობა, რომ ეთერში ჩაგვერთეთ. ჩემი პირველი კითხვა იქნება ბატონმა გიორგი ჩოგოვაძემაც და დიმიტრი ქუმსიშვილმაც განაცხადეს, რომ
ხელს ცდილობენ ხელი შეუწყონ მუსიკალურ ფესტივალებსა და ღონისძიებებს, მათ შორის კულტურულსაც. თქვენ შემთხვევაში ფიქრობთ თუ არა რომ სახელმწიფომ წელს ხელი შეგიწყოთ? ძალიან მაგარი კითხვა იყო ამ დილა ადრიან, დილა მშვიდობისა, მოგესალმებით მაია, მოგესალმებით თქვენს მაყურებელს. მევესალმებ ყველა იმ ადამიანს, ვინც გუშინ გულისხმანსკარით ელოდებოდა ჯემფესის ლაინაპის პირველი ნაწილის დადებას. ჩვენ დავდეთ ჯემფესის ლაინაპის პირველი ნაწილი, ან გამოვაცხადეთ 20% იმ შემსრულებლებს, თუ იქ არის 28 შემსრულებელი, რომლებიც წელს ჯემფეს 2018-ზე დაუკრავენ. სულ დაახლოებით 140 არტისტს უმასპინძლებს ჯემფეს 140 არტისტი დაიპყროს ჯემფესის სცენებს. და შეეხება თქვენს კითხვას, ხელი შეგვიწყოთ თუ არა, ჯერჯერობით ჩვენ ხელის შეშლის მეც ვერაფერს ვხედავთ და უკვე ერთადერთი რასაც ვთხოვთ სახელმწიფო სტრუქტურებს და მთავრობის წარმომადგენლებს, რომ ხელი არ შეგვიშალოთ, ეგება როგორმე დამდგომაზე პატივი და ჩვენმა მეგობრებმა ჰეშტეგის გავრცელებაც კი დაიწყეს შეგვეშვით. აუცილებლად მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო თქვენი ეთერი იმ ადამიანებს, რომელსაც ჯემფეს 2018-ის ლაინაპის პირველი ნაწილი იმ ადამიანებს, რომლებიც ჯემფეს აკეთებენ, რომლებიც არიან აი ამ იდეის ერთგული და ძალიან უყვართ ჯემფეს და გუშინ გამოჩნდა რომ ძალიან დიდი ძალა არის მართლა ეს ადამიანები და ვიცი რომ ეხლა ამ შესაძაც ტელევიზორს უყურებენ და ყველა დიდი მადლობა მინდა გადაუხადო. ფიქრობ რომ ხელის შეშლა საიდან გამომდინარე არის? როგორ ფიქრობ? 2017 წლის ჯემფესი დასრულდა თუ არა, ანუ 14 აგვისტოს იყო პირველი ბოლო ღონისძიება ჯემფესის. მეორე დღესვე 2017 წლის 15 აგვისტოს დიდი ზარზეებით ჯემფესის კომპანია ორგანიზატორ კომპანიაში შემოვიდა ფინანსური საგამოძიებო სამსახური. 3 თვის განმავლობაში თქვენ დავდიოდით დაკითხვებზე ფინანსური საგამოძიებო სამსახურში. კაცმა არის ის რას ეძებდნენ იმის გათვალისწინებით რომ სახელმწიფო ფული რომელიც რითაც დაეხმარა შარშან ჩეკინ ჯორჯია ჯემფეს ჩვენ არ მიგვიღია. დღემდე ჩვენი ქონება კომპიუტერები და სტეპლერებიც კი არის დაყადაღებული. თუმცა საგამოძიებო სამსახურის შედეგები ჯერჯერობით არ არის ცნობილი. საგამოძიებო შედეგები ის არის ცნობილი რომ ის რა დარღვევებიც თეორიულად ეგონას რომ უნდა ყოფილიყო რომ ბუნებრივია რომ ვერ იპოვეს და ვერც იპოვიდნენ. ეხლა უბრალოდ გაყინული არის ეს ყველაფერი. კი ბატონო, თუ ასე ძალიან შეიძლება ჩვენი კომპიუტერები და სტეპლერები კი ბატონო გქონდეთ, ადრე თუ გია დაგვიბრუნებენ სავარაუდოდ. შემდეგი ეტაპი ის იყო რომ გამოაცხადეს დიდი ზარზეებით რომ არავითარ შემთხვევაში არ დაუჭერდნენ ჯემფეს მხარს. არც ეს არ არის პრობლემა, უბრალოდ დღემდე ვერ მივიღეთ პასუხი თუ რატომ არ დაუჭერდნენ მხარს და საბოლოოდ მივიღეთ პასუხი რამოდენიმე დღის წინ ქონების მართვის ეროვნული სააგენტო და რომ თურმე იმ მიწაზე, სადაც 5 წელიწადია ჯემფესი ტარდება, ჩვენი ფესტივალები ტარდება, არაფერი არ გაკეთებულა არასოდეს ამ 4 და 5 წლის განმავლობაში ამ თურმე რაღაც საქმის წარმოება მიმდინარეობს და ვერ გვაძლევენ 4 დღით მიწას არენჯი. იმის გათვალისწინებით რომ ჩვენ წერილში მივუთითეთ თუ არ შეგიძლიათ რომ ეს მიწა მოგვაქირავოთ 9-დან 12 აგვისტომდე, ანუ აი ეს 4 დღე, გადავიდევთ ფესტივალის თარიღები და ჩავატარებთ ფესტივალი ნებისმიერ სხვა ვიკენდზე აგვისტოში. თუმცა ეს შეუძლებელია. თუ თქვენ აგვისტოში ყველა ვიკენდი გაქვთ დაკავებული, მაშინ მზად ვარ გავიხილოთ ნებისმიერი 4 დღე. როგორც აღმოჩნდა, ყველა დღეს აპირებს ჩეკინ ჯორჯია თუ აი ეს ადამიანები, რომლებიც გარდამავალ წლად აცხადებენ, რატომღაც ანაკლიაში და წარმოდგენა არ მაქვს, რას ნიშნავს გარდამავალი წელი, გაგანია მე-5 წელიწადი არის. ამ 4 წლის განმავლობაში 100,000 ტურისტი არის ჩამოსული, 1000-მდე არტისტი, ხალხს უსვავ, 1000-მდე არტისტი ჩამოსული არის ევრონიუსი, ჩამოსული არის CNN, ჩამოსული არის BBC, ჩამოსული ევროპული ესა და მედია. ეხლა ყოფილა თურმე გარდამავალი გაგანია გახურებული მე-5 წელიწადში. როგორ ფიქრობ, ანაკლის ფესტივალი რომლის არაფერი არ გაუკეთებია დღემდე იქ და წარმოდგენა იმაზეც არ აქვს ანაკლილა სადდებარეობს და კურორტი სადდებარეობს. კი ბატონო, არ მოხდეს მიწა, არ მოხდეს. ვიქირავეთ კერძო მიწა, ძალიან ბევრმა ადამიანმა ანაკლიაში გამოთქვა სურვილი რომ მის საკუთრებაში არსებული კერძო ნაკვეთი გადმოეცა ჩვენთვის 1 ლარა. იქ არა 7 მიწის ნაკვეთი ვიშო.
იმის გათვალისწინებით რომ შეიძლება კიდე რაღაცა სისულელე მოვიდეთ, თამაშს შეიძლება დენი გამოგვირთონ, წავედით და გენერატორი დავიბევეთ, რომ ჩვენი დენი გქონდეს. იმის გამო რომ ვიცით რომ დაცვაზეც უარს გვეთქვიან, ჩვენ საკუთარ დაცვის სამსახურს ვაკეთებთ და შარშან ყავდა ჩვენი საკუთარი დაცვის სამსახური, ძალიან მაგარი ბიჭები, ძალიან მაგარი და ჩვენი საკუთარი დაცვა გვექნება. იმას ისიც ვიცი რომ შეიძლება საზღვარზე გაჭედონ ეს აპარატურა და ის გენერატორი, რომელიც ჩემო გვაქვს ევროპიდან და მთელი ევროპის მასშტაბით მოიჭრან თავი, როგორც არაერთხელ გაუკეთებიათ ეს და არ გაუჭირდებათ ამ თავის მოჭრა, ერთი კვირით ადრე შემოვიდა. ან ციხა მეტი რა უნდა გააკეთო, ну შეიძლება დაგუბომბონ ჰაერიდან, ან დაგხოცონ, ან რა ვიცი მომზადებული გაზი გამოუშვა. ამიტომ ერთადერთი ასაზე ვთხოვ ამ ბატონებს, რომლებსაც გონიათ, რომ თურმე წელს ანაკლიაში გარდამავალი წელიწადი ყოფილა და იმ ბატონებს, რომლებსაც გონიათ, რომ ხელს გვიწყობენ თავისი აი ამ ქმედებებით, რომ ძალიან ვთხოვ, რომ შეგრეშან შესანიშნავ ფესტივალს შევატარებთ. დენიც გვაქვს, ლაინაპიც გვაქვს, აპარატურაც გვაქვს, ხალხიც გვაქვს, ბილეთებიც გვაქვს გაყიდული, თქვენ წარმოიდგინეთ, სპონსორებიც გვაქვს. თქვენ წარმოიდგინეთ, მედია მხარდაჭერა გვაქვს ქვეყნის შიგნითაც, ქვეყნის გარეთაც, მიწაც გვაქვს, ყველაფერი უბრალოდ დაგვანებეთ თავი. თქვენ მოგიყვართ წელს ქვეყანაში და რეგიონში 30000 სტუმარს, 30000 ტური. ჩვენ ჩამოვიყვართ ძალიან ბევრ პრესის წარმომადგენელს და მასმედიას ევროპიდან და მთელი მსოფლიოდან. ჩვენ ჩამოვიყვართ ეს 140 არტისტს. აბსოლუტურად თქვენ გადაგიხდით გადასახადებს, ჩვენ შეგვიძლია სამუშაო ადგილებს, ჩვენ მივიყვართ ტურის რეგიონის მაცხოვრებელს და ქვეყანას. უბრალოდ შეგრეშვი. მე ყველაფერი არ გვინდა. ღმერთმა გამომარს, გვინდა 20 მილიონი დახარჯონ და უნდა 200 მილიონი, უნდა ფესტივალი გააკეთონ, უნდა კონცერტი და უნდა გლადიატორების ბრძოლა. ეს მათი გადასაწყვეტია, რაც გაუხარდებათ ის გააკეთონ. გიორგი, ანაკლის ფესტივალი, რომელიც წელს იგეგმება სახელმწიფოს მხრიდან, ფიქრობ თუ არა სახელმწიფოს აქვს რესურსი იმისი, რომ რეალურად ჩაატაროს ელექტრონული მუსიკის ფესტივალი. რამდენად არის ეს შესაძლებელი, როცა დღევანდელ დღესაც კი არ არის ცნობილი არანაირი დეტალი, რამოდენიმე თვითადევნება უკვე. მაია, მე როდესაც გავიგე, ეს იყო თვარსები ერთი თვის წინ, როდესაც დაანონსეს ეს რაღაცა სახელი რო არ აქვს ფესტივალი, თვარსები ბატონმა დიმიტრი დაასახე ვიღაცა მე თავაზე რომ ბუჯა ფესტი დაარქვა ამ ფესტივალს ჩვენი სახელი არის აი ამ ფესტივალის დაანონსების შემდეგ ნუ ძალიან გამიხარდა იმიტომ რომ ვიგრძენი რომ იმის გამო რომ ჩვენით მივედით და რაღაცის კეთება დავიწყეთ იმის გამო რომ ჩვენი ადგილი დავაცოცხლეთ ეხლა ადამიანებმა მთავრობაში გადაწყვიტეს რომ ეს ყოფილა კარგი და მოდი ეხლა ჩვენ დავხარჯავთ სახელმწიფო ფულს გავაკეთებთ იგივე მაგას რა ჯობია ეხლა ჩვენ თუ სიტყვაზე მოხდა ისე რომ ანაკლისგან თქვა გადავედით სხვა ადგილას და განიხურში ან რომელიმე სხვა სოფელში ხო ალბათ 2-3 წელიწადი იქაც გამოვითარებთ ჩვენ მე კიდე მოვლენ ეს ბატონები და იყვნენ რომ ეხლა აქედან უნდა გავაგდოთ სიგუა ჩვენ არ გავაგდოთ ძალიან კარგია მე სვანეთში ავალთ მე იქ ამოყვებიან იქ მოიტანენ ფულს რომ იქიდან გავაგდონ და იქ რაღაცა ჩაატარონ მე აჭარაში მე კახეთში და ძალიან კარგი იქნება ასე სახელმწიფო მხოლოდ განვითარდება და არ შენდება მაგას აჯობია ეხლა ნახეთ რა ხდება ძალიან გულისხმშალი და ძალიან დიდი მოთმინებით ველოდებით თუ რას გამოაცხადებენ აი ამ სახელმწიფოს მიერ ორგანიზებული ელექტრონული მუსიკის ფესტივალზე, იმიტომ ეს არის ძალიან საინტერესო ექსპერიმენტი, მე არ მახსენდება სოფლიოში პრეცედენტი, ხა შემოვლილი მაქვს სოფლიო იცით და ფესტივალები და ამ სამყაროში ასე თუ ისე გარკვეული ვარ, მე არ მახსენდება პრეცედენტი, რომ სახელმწიფო უწევდეს ორგანიზებას ელექტრონული მუსიკის ფესტივალს. იმდენი ანეკდოტი დაიბადება მართლმადიდებელი ფესტივალის შემდეგ, რომ ყველანი ძალიან ბევრს ვიცინე, თუმცა სიცილი ცუდი არ არის, მე ამას მხოლოდ პოზიტიურად და კარგი გაგებით ვამბობ ძალიან დიდი ინტერესი ჩვენი გუნდი, ჩვენი მეგობრები ყველანი ველოდები თუ როდის რას დაანონსებენ, თანაც როგორც გითხარით, ჩვენ წერილში მითითებული მქონდა რომ შეგვიძლია ნებისმიერი 4 დღეზე გადავიდანოთ, ჩემთვის მასში ლაინაპი არ მქონდა გამოცხადებული, მიუხედავად იმისა, რომ ბილეთების გაკეთება მქონდა დაწყებული და ძალიან გაგვიხარდება თუ კიდევ რაღაცა ჩატარდება ანაკლიაში და გაკეთდება. ამასაც მივესალმებით. თუ რამეში ჩვენი დახმარება დასჭირდებათ, დავეხმარებით, ხელი შეწყობა დასჭირდებათ, შევუწყობთ კი ბატონო ამის აბა რა გითხარით? ჯერჯერობით არაფერი არ არის, თარიღებიც არ აქვს, ნათქვამი, როგორც გითხარით, ფაქტიურად ისეთი პასუხი გაქვს, რომ ყველა დღე დაკავებულია და ძალიან დიდი ინტერესით ველოდები, რომ ნახოთ თუ როგორ არის დაკავებული მთელი აგვისტო ანაკლიაში და როგორ გუგუნებს მთელი ანაკლია. ჩემზე მეტად ეს არ ვიცი ვის გაუხარდება ამ დედამიწაზე ანაკლის ყოველდღე აგუგუნება. მაგისი ექსპერიმენტი ჩვენ უკვე ჩავატარეთ დღესაც ერთი თვე გუგუნებდა ანაკლია, ეხლა კი ბატონო მათ გააკეთოთ.
გიორგი, როგორ ფიქრობ, დღევანდელ დღეს შენ თვითონ უყურებ, რომ ელექტრონული მუსიკის ფესტივალია თუ სხვა ტიპის, ასე ვთქვათ, ღონისძიებები საკმაოდ საქართველოში უკვე გავითარების გზაზე არის და ძალიან ბევრი უკვე დამოუკიდებელი ღონისძიება და ფესტივალი არსებობს, რომელიც კომერციულად არის წარმატებული. რამდენად სახელმწიფო სუბსიდირება და რეალურად სახელმწიფოს ამაში კიდე ხელოვნური ფულის ჩადება? ლაპარაკი რომ მთლიანად სახელმწიფო ჩაატაროსო. რამდენად ფიქრობ, რომ აი ეს არის საჭირო დღეს საქართველოში და არის ამისი სივრცე? ჩვენ ჯემფესტი 2015 წელს შევქმნით 100% კერძო ინვესტიციით. თავიდან ბოლომდე. 100%. 1 ლარი არ ყოფილა სახელმწიფოს. ხო? აზანტიპი ჩატარდა პირველ ჯემფესტამდე 100% კერძო ინვესტიციით. ხო? აი მესამე სეზონზე უკვე სახელმწიფო აეხმარა ჯემფეს დაახლოებით 25% ბიუჯეტის ხარჯით ნაწილს, რომ უფრო უკეთესი არტისტები ყოფილიყო და უფრო მეტი სტუმარი ყოლოდა თქვა ფესტივალს, ხო? 2017-ში დაეხმარა 20%, 2018-ში გამოაცხადა, რომ საერთოდ არ დაეხმარა. ეხლა ნახე რა ხდება. თქვენი გადაცემა არის ბიზნესზე. ხო, მოდი შევხედოთ ბიზნესის კუთხით. ეხლა ჩემთვის გიორგი სიმონოვის ჯემფესტი დანაკლია არასოდეს ბიზნესი არ ყოფილა და არც იქნება. მაგრამ რომ შევხედოთ ბიზნესის კუთხით რაც დავინახავ. მოვიდა ვიღაცა თვითონ სიგუა თავის მეგობრებთან და გუნდთან ერთად, მოიყანა ინვესტიციები, შექმნა, განავითარა რაღაცა, შექმნა ბიზნეს მოდელი, ხა მოდის სახელმწიფო, აი სიგუას ეუნება და ამ ჯემფეს და ამ ბიზნესს ზოგადად, რომ მე პანჩურნა ამოგარ აქედან გადაგდო, კაი თემა ყოფილა, კაი საინტერესო ამბავი ყოფილა და მოდის სახელმწიფოს ფულით მე გავაკეთებ იდეას, აი რა განსხვავება მაგალითად ფერმერს რომ დაუნგრიონ ფერმა სადღაც სოფელში და უყურა არა აქ მე უნდა ავაშენო ფერმა სახელმწიფოს ფულით და იგივე ღორები და ცხვრები უნდა მოვაშენო ხო იგივე არის ხო რა შეიცვალა დამოკიდებულებაში მუსიკის ფესტივალი არის რა თქმა უნდა ძალიან ბევრია და 2014 წლის შემდეგ, როდესაც მე გამომაცხადეს ქვეყნის დამაქცევა და გაყოლების იმპორტიორად და ეშმაკის მოციქულად კაზაკების ჩამოტანის გამო საქართველოში, მას შემდეგ საქართველოში კლუბური ცხოვრება და ელექტრონული მუსიკის ბუმია. ახლა ბუმია და მე ძალიან მიხარია, როდესაც თბილისის კლუბებს ატარებენ ბერქანის და ბერლინის სხვადასხვა კლუბებს, როდესაც ევროპული გამოცემები წერენ და ყვებიან იმაზე, თუ საქართველოში როგორი განვითარებულია კლუბური ცხოვრება და მე ძალიან მიხარია, რომ ყოველ შაბათ-კვირას თბილისში ჩამოდის ძალიან ბევრი ტურისტი მეზობელი ქვეყნებიდან და ევროპიდანაც კი. და ამ პირობებში სახელმწიფომ რაღაც ახალი ერთეულის შექმნას აქტიურად ამ ბიზნესების და ადამიანების კონკურენტებას წარმოუდგენა არა, მაგრამ რამდენად გამართლება და რისთვის კეთება. იმისთვის კეთდება, რომ ტურისტი ჩაიყვანოს ანაკლებში, ტურისტი ჩამხავს. ტურისტი ჩამხავს. მეუბნები გადასარევად იცის მთავრობამაც, დიმიტრიმაც, პეტრიმაც და პავლემაც, რომ ჯემფეს ყავს ჩამალი 100,000 ტურისტი ანაკლებს და განმოხდეს როგორც სამეგრელოში. ეხლა სხვადასხვა ძალიან მაინტერესებს თარიღებზე რაც მოიმოქმედებენ აი ამ ფესტივალს, რომელიც უნდა დაანონსონ. თუ დაამთავრებენ ჯემფესის თარიღებს, რაღაც ძალიან უცნაური რამე გამოვა, რომ ტარდება უკვე ერთი ფესტივალი და მოდის მთავრობა და იმავე თარიღებში კიდევ სხვა ფესტივალს ატარებს. ანუ ეს რას ნიშნავს? ის ანაკლები და განმოხური ხო რეზინის არ არის. ის ანაკლები და განმოხური საერთოდ ჯამში აძინებს 15,000 ადამიანს. ნუმერი კარობის ქალაქი კეთდება ზუგდიდი ემატება, რა 25,000 კაცი იძინებს. მეტი ვერ იძინებს ფიზე. 25,000 კაცი მე ჩავიყვა. ჯემფესი ჩაიგოს 25,000 კაცი. რა თქმა უნდა მაგას დავადე. ანუ რა გამოდის რომ ერთი რეგიონის ხალხი უნდა დარჩეს და უბრალოდ სახელმწიფოს ფულად დაიხარჯოს ზედმეტად, ხო? ოკეი, კარგი, არც ეგ არ არის პრობლემა. ეხლა თუ არ დაამთავრებენ თარიღებზე, გამოაცხადებენ სხვა თარიღებში. მაშინ ჩვენ რატო გითხეს უარი 9 აგვისტოს? რატო გითხეს მაშინ ჩვენ უარი თუ სხვა თარიღებში ატარებენ და იმ მიწაზე არაფრის გაკეთებას არ აპირებენ ამ თარიღებში? გიორგი, ჩვენ სამწუხაროდ ძალიან ცოტა დრო დაგჭირდა, უბრალოდ ბოლო კითხვას დაგისვა, მოკლედ და კონკრეტულად რომ ვუპასუხოთ. დაველოდოთ, როგორ განვითარდება მოვლენები, ალბათ გარკვეული პირადი დამოკიდებულებების გამოცხდება ეს, თუმცა გითხარი, რამდენი ბილეთია უკვე გაყიდული და სად ჩამოდიან წელს ჯემფესზე, რა ლოკაცია იქნება შერჩეული ამ ფესტივალისთვის? სხვადასხვა მე როგორც გითხარით, ლაინაპის პირველ ნაწილი დავდეთ მხოლოდ გუში. ჩვენ ჯემფეს 2018 დავაანონსეთ შარშან სექტემბერში, თარიღები დავაანონსეთ, ხოლო ბილეთების გარკვევა დავიცეთ დეკემბერში. არც ერთი არტისტი არ გვყავდა. გუშინდელ დღემდე ყიდით მხოლოდ თარიღებს.
და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ იმდენად დიდი აქვს ჩემპეს ნდობა, იმდენად დიდი აუდიტორია ყავს და იმდენად არის პოპულარული, რომ ათასობით ბილეთი არის გაყიდული აბსოლუტურად ყველანაირი ლაინაპის გარეშე. გუშინ დავდებით ლაინაპი, რამოდენიმე კვირაში დავდებით კიდე მეორე ნაწილს, მე დავდებით მესამე ნაწილს, როგორც ყოველთვის ჩემპესის ლაინაპში იქნებიან ვარსკვლავები, ჩემპესის ლაინაპში იქნებიან ტოპ დიჯეები და ტოპ შემსრულებლები მსოფლიოს ელექტრონული სცენის და მე ძალიან გამიხარდება თუ ისი ასეთივე მოხდება სახელმწიფოს მიერ ორგანიზებულ ელექტრონული მუსიკის ფესტივალზე, თუმცა როგორც გითხარით, ეს არის ძალიან საინტერესო ექსპერიმენტი, ჩვენ ძალიან დიდი ყურადღებით დავაკვირდებით ამას. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მოწვევისათვის. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა მე გადავუხადო იმ ხალხს, რომელიც ჯემპეს აკეთებს, იმ ხალხს, რომელიც უჭერს მხარს აი ამ იდეას, უჭერს მხარს ჯემპეს და არის ჩვენთან ერთად 9 აგვისტოს ჯემპესი ძალიან დიდი ხმაურდა და ძალიან გრანდიოზულად გაიხსნება შავი ზღვის სანაპიროზე. დიდი მადლობა. მადლობა გიორგი, წარმატებებს გისურვებთ. მე გემშვიდობებით შემდეგ სამშაბათამდე, თუმცა კიდევ ერთხელ მინდა დავეთანხმო იმას, რომ არ არის ხელოვნურად სახელმწიფოს ჩარევა ასეთი ტიპის საქმიანობაში მნიშვნელოვანი. არ ავითარეს ეს ნამდვილად ბიზნეს და არ ქმნის კონკურენტულ გარემოს ბაზარზე. დიდი მადლობა. მადლობა მაიასი და მოინწეს და გიორგი სილუას ჩართვისთვის ნამდვილად საინტერესო ეთერისათვის, რომელსაც სოციალური ქსელის აქტივობა და გამოხმაურებებიც მოწმობს და დარწმუნებული ვარ ტელეეთერიდან არანაკლებ საინტერესო ჭირდება ეს ყველაფერი. იმაშიც დარწმუნებული ვარ, რომ ეს თემები მომავალში კიდევ იქნება აქტუალური და ჩვენი მაყურებლისთვის არაერთ საინტერესო ინფორმაციას მოაგვდებით. საქმიანი დილას მოკლედ ამ ამბებით ვასრულებთ. საფრთხესათვის სამზადis კიდევ ფაქტურ ფაზაში შედის, თუმცა იქამდე ქალების ნაერთებისთვის უნდა გაემზადოთ და რა თქმა უნდა 3 საათიანი ეთერისათვის საქმის კურსი, რომელსაც ბექაბეციკაძე და დავით ჯალაღონია წარუძღვებიან. მე ხვალ დილამდე გემშვიდობებით და ბექნდით დღეს გისურვებთ. გადაცემის გენერალური სპონსორი